მშვიდობის 22 მარტის საქმიანი ეთერს ვიწყებთ საერთაშორისო დღეებს რადალებს და ჩვენი საქმიანი დილაც ასე მსოფლიო წყლის დღის აღნიშვნასთან ერთად საინტერესო ამბებით პარასკევის სტარტს იღებს. რუსთაველის 12-დან საიდანაც TBC ბანკზე კიფერ თავდასხმა განხორციელდა და კომპიუტერები ამოიღებს. შინაგან საქმეთა სამინისტრომ 8 თვის თავზე აცხადებს ამის შესახებ. მე და ბადრი ჯაფარიძე ვართ არა მხოლოდ პარტნიორები, არამედ ოჯახის წევრები. შესაბამისად შუამავლობაზე არ შეიძლება საუბარი იყოს, რადგან ჩვენ ვართ ერთი მხარე, ამბობს მამუკა ხაზარაძე. TBC ჯგუფის საქმეზე, რომელიც 2008 წლის ტრანზაქციას ეხება, დაახლოებით 8-9 ადამიანია დაკითხული, თუმცა რა ეტაპზეა გამოძიება, ხაზარაძეს ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით არ აქვს. ინვესტორების მოთხოვნილ საკითხებს შორის ყველაზე მძიმე პუნქტი არის ტვირთების გარანტია, რომელსაც ითხოვენ კრედიტორები და არა ანაკლის კონსორციუმი, ამბობს ეკონომიკის მინისტრი გიორგი ქობულია. ანაკლის კონსორციუმის თემა გუშინ განსაკუთრებით აქტუალური იყო 14 საათზე ზუსტად მაშინ, როცა ანაკლის განვითარების კონსორციუმი ამ წეების შემომყვან ტენდერში გამარჯვებულ კომპანიასთან შეთანხმებას ხელს საზეიმოდ აწერდა. საკანონმდებლო ორგანოში მაია ცქიტიშვილის მრავალსაათიანმა მოსმენა სტარტი აიღო. ინფრასტრუქტურის მინისტრმა ვრცელი მოხსენების შემდეგ, რომლის დროსაც ის 8 პუნქტიანი მოთხოვნები დაასახელა, რომლებიც ანაკლის განვითარების კონსორციუმს საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებმა წარუდგინეს, დეპუტატების კითხვებსაც უპასუხა. საქართველოს ბიზნეს ომბუდსმენის აპარატი ამასობაში ეკონომიკური თანამშრომლობის და განვითარების ორგანიზაციის რეკომენდაციების მიხედვით შემუშავებულ 2019-20 წლების ეროვნულ ანტიკორუფციულ სამოქმედო გეგმაში ბიზნესის კეთილსინდისიერების მიმართულებით ლიდერის როლს იღებს და აპარატი ეროვნულ ანტიკორუფციულ სამოქმედო გეგმაში ერთვება. საქართველოს საზღვაო სტრატეგიაზე იწყებს მუშაობას, დოკუმენტი ტრანსპორტის სააგენტოს ევროკავშირის ექსპერტებთან ერთად ექნება შესამუშავებელი. გურიაში კი აზიური ფაროსანას საწინააღმდეგო ღონისძიებების პირველი ეტაპი დაიწყო. პოლონელ ბიზნესმენებს ქართული ალკოჰოლური სასმელის ექსპორტზე გატანა სურთ. საუბარია ქართულ ღვინოზე, ჭაჭაზე და ბრენდზე. თემაზე ვაჭრობისა და ეკონომიკური თანამშრომლობის საკითხებში პოლონეთ საქართველოს მრგვალი მაგიდის ფარგლებში შედგა საუბარი. სოციალურმა მუშაკებმა კი თვენახევრიანი მედიაციის შემდეგ გაფიცვის შესახებ ჯანდაცვის სამინისტროს ოფიციალურად აცნობეს. გაფიცვა დღეიდან დაიწყება. დილა მშვიდობისა, საამაყუან გასახარიანების არაფერი შემიძლია გითხრათ ჯერჯერობით, მაგრამ ეს არის შემთხვევა, როცა იუმორი გადაგვარჩენს. შვეიცარიული მედიის ინფორმაციით, ქალაქ პიან-სან-ჯაკომოში საკუთარ აგარაკზე მისულ შვეიცარიელ მამაკაცს კოტეჯში მძინარე ქურდები დახვდა. ბედის ირონიის სცენარს ვიდრე წარმოიდგენდეთ და რომანტიულ დასასრულზე ან ეჭვიანობის სცენაზე ამბებს, უნდა მოვიკითხოთ და დავაზუსტოთ, რომ ეს მძინარე მამაკაცები უბრალოდ ქურდები იყვნენ. ქართველი ქურდები, რომლებიც როგორც ჩანს საქმის დროს ისე დაიღალნენ, რომ ჩაძინება იქვე გადაწყვიტეს. ქურდობისას შემოაღამდათ და რა იქნათ აბა. ჩვენი კოლეგები შვეიცარიიდან კი წერენ, რომ დაღლილი ქურდები გამოძინებასაც ახერხებენ და საქმის ბოლომდე მიყვანასაც ალბათ მარტივად შეძლებდნენ, რომ არა მეზობელი, რომელმაც საეჭვო პირების დანახვის შემდეგ სახლის მეპატრონეს მომხდარი შეატყობინა. მეპატრონესაც ყვარებია ძილით და კოტეჯში მხოლოდ დილით მივიდა, სადაც მძინარე ქურდები დაინახა. კარგ გამოძინებულ ქურდებს გაქცევაც უცდიათ, მაგრამ ეტყობა გამოფხიზლება კარგად არაცადეს და პოლიციამ ისინი დააგავა. მათ გაქცევას სცადეს, მაგრამ ვერ მოახერხეს. მთელი ეს ამბავი კი იმიტომ მოვყვევი, რომ ძირის გუდა ქურდები ქართველები იყვნენ. ჩვენი 19 და 26 წლის თანამემამულეები, რომლებსაც ბრალი რამდენიმე სახლის გაქურდვის გამო სწორედ საზღვარგარეთ წაუყენეს. პარასკევია და მართალია ახლა ცოტა ძველი ამბები უნდა გავიხსენო, მაგრამ გუშინ გადავაწყდი რამდენიმე თვის წინანდელი ამბის ვიდეოსაც და გაზიარება გადავწყვიტე. თან ამბავი ისეთია სიმპტომატური, სრულად რეალისტური და ვერც ვერავინ იტყვის, რომ ერთხელ შეეშალოთ და მერე რა მოხდაო. რუსეთში გასული წლის ბოლოს მაღალტექნოლოგიური რობოტი წარადგინეს. სახელით განსაკუთრებული აქვს ბორისი. და თავშივე გეტყვით, რომ ეს რობოტი უბრალოდ გადაცმული კაცი აღმოჩნდა. ეს უდიდესი მიღწევა ჯერ რუსეთში სახელმწიფოს მიერ დაფინანსებულ ღონისძიებაზე იყო წარდგენილი და უფრო ფართო საზოგადოების წინაშე რომ თავი მოეწონებინათ, ეს რობოტი ბორისი რუსული ტელეკომპანიის ეთერშიც გამოჩნდა, მას სიარული საუბრის და ცეკვის ფუნქცია ჰქონდა ერთდროულად შეთავსებული. თუმცა ბორისის გამოჩენიდან მალევე ჟურნალისტების უმრავლესობას გაუჩნდა ეჭვი. სოციალურ მედიაში გამოჩნდა ფოტოები, სადაც კოსტუმის მიღმა ამ ადამიანის
კისერი იყო გამოჩენილი. რობოტი რეალურად აღმოჩნდა, რომ მამაკაცია, რომელსაც 250,000 რუბლი გადაუხადეს, უბრალოდ 250,000 რუბლიანი ღირებულების კოსტუმი ჩააცვეს და ამ კოსტუმს კიდე ალიოშა ერქვა. კოსტუმი კომპანიამ Show Robots-მა დაამზადა და მართალია ტექნოლოგიური ფორუმის ორგანიზატორებს, სადაც ბორისი გამოჩნდა, არ უთქვამთ, რომ ის რობოტი იყო, მაგრამ რუსულმა ტელეკომპანიამ ბორისი მაღალ ტექნოლოგიურ რობოტად წარმოადგინა და მის გამოჩენასთან ერთად სპეციალისტებს უამრავი კითხვაც გაუჩნდათ. მათ შორის, რატომ არ ჰქონდა რობოტს გარე სენსორები? ანუ უბრალოდ როგორ მოახერხეს რუსმა მეცნიერებმა, რომ ასე სწრაფად შექმნეს ბორისი, მაშინ როცა სამეცნიერო ჟურნალებში მასზე არაფერი იყო საერთოდ დაწერილი. რატომ კეთდებოდა რობოტის ცეკვის დროს ზედმეტი მოძრაობები და ასე შემდეგ. ანუ შეუსაბამო იყო რეალობასა და კითხვებიც ლოგიკურად გაჩნდა. კომპანიის ვებგვერდზე, რომელმაც რობოტი ალიოშას კოსტუმი დაამზადა, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ძალიან მალე გამოჩნდა ფოტოებიც დამადასტურებლად, რომ ეს იყო მხოლოდ კოსტუმი და არაფერი იყო შიგნით. და მათ თქვეს, რომ ნამდვილი რობოტი უბრალოდ ჯერჯერობით არ ყავთ. მოკლედ ასეთი ამბებია და ალიოშა იქნება ეს თუ სხვა, ჯერჯერობით მხოლოდ ერთ ნაწილს წარმოადგენს სიახლეებისა და მთელ მსოფლიოსაც ასე აოცებენ. არანაირი კავშირი არ აქვს რუსეთთან მეცნიერს, რომელსაც ახლა უნდა მოგიყვეთ, აქაც ქალების წახალისებით ცვის და ფაქტია ასეთი ამბავი გჭირდება, მიუხედავად იმისა, რომ ამ დრომდე შინაგანად ცოტა ორმაგი განცდა მაქვს ხოლმე რეალურად, როცა ცალკე ქალების წახალისებას გამოვყოფთ, ან მათთვის სპეციალური პროგრამების შემუშავებაზე ხდება აქცენტის გაკეთება, მაგრამ ფაქტია, რომ ეს საჭიროა და ცხადია, ეს არ ეხება მხოლოდ საქართველოს და სტერიოტიპებს, რომელიც ჩვენთანაც მათ შორის მყარად გმულია და თლად ვერ ვიტყვით, რომ ქართული ხასიათის ბრალი შეიძლება იყოს. ტეხასის უნივერსიტეტის პროფესორმა კარენ ულბეკმა თქვა, რომ ის უბრალოდ რაღა თქვა, ასეა, ის პირველი ქალია, რომელსაც აბელის 530,000 ფუნტიანი ჯილდო გადაეცა. ულბეკმა პრიზი ისეთი მინიმალური ზედაპირების მქონე სტრუქტურების შესწავლისათვის დაიმსახურა, რომელიც მაგალითად არის საპნის ბუშტი. მისმა ნაშრომებმა მინიმალური ზედაპირების შესახებ ჩვენი ცოდნა მნიშვნელოვნად გაზარდა, ამბობს ამ დაჯილდოების კომიტეტის ხელმძღვანელი ჰანს მუნტკაასი. მინიმალური ზედაპირის მქონე სტრუქტურების კარგი ყოველდღიური მაგალითი, სწორედ როგორც გითხარით, საპნის ბუშტია და ბევრი ასეთი გვხდება დღის განმავლობაში, მათ შორის ჩვენ ცხოვრებისას. მათემატიკურად მანიპულირება და წარმოდგენა მეცნიერებს სხვადასხვა ფიზიკური მოვლენის, მაგალითად ელექტრონული ველების მოდელირებისა და შესწავლის საშუალებას აძლევს და ახალგაზრდა მათემატიკოსები მის ნაშრომებს კარგადაც იცნობენ. ისიც შეგვიძლია ვთქვათ, რომ ულენბეკი ამ სფეროთი დაინტერესებულ ახალგაზრდა გოგონებს მუდმივად ახალისებდა და თავად გახდა ამ გოგონებისათვის საბოლოო ჯამში მაგალითი. ეს ყველაფერი კი ფიზიკოსმა ჯიმ ალ ხალილმა გაგვიზიარა. იმედია უახლოეს მომავალში ჩვენებურ ამბებზეც გვექნება შესაძლებლობა, რომ ასეთი გამორჩეული სიახლეები გაგიზიაროთ ქალბატონებზეც და მამაკაცებზეც, რა თქმა უნდა. სხვათა შორის ასეთი ამბები ცვლიან მსოფლიოს და იმედი მაქვს, რომ ჩვენგანაც ბევრი იქნება საინტერესო სიახლე. სხვათა შორის საინტერესო ქალები ამ თანამედროვეობაში ნამდვილად არ გვაკლია და ამის დასტური უკვე შემიძლია რომ გაჩვენოთ. Forbes Women-იც იქნება, რომლის პირველი ნომერიც უკვე გაყიდვაშია და ძალიან საინტერესო ისტორიებს გვთავაზობს. ამავე ნომერში სხვათა შორის წაიკითხავთ ძალიან საინტერესო ანალიზს და ბოლო დღეების ძალიან აქტუალურ კითხვაზე პასუხების ძიებისათვის მნიშვნელოვან ინფორმაციასაც, რატომ აქვთ ქალებს კაცებზე ნაკლები ანაზღაურება. გაიცნობთ ქალებს, რომლებიც მსოფლიოს წამყვანი ტექნოლოგიებიდან არიან და გაიცნობთ გამორჩეულ ადამიანებს, რომლებიც დიახ, სწორედ ამ ქვეყნის თანამედროვეობაში უმნიშვნელოვანეს საქმეს აკეთებენ. ნომერი 2 ყდით არის წარმოდგენილი. პირველზე არის cover story, პირველ გვერდზე ანასტასია ბენდუკიძე არის და ისტორია ძალიან დამაინტრიგებელი სათაურით შემოგთავაზა მისმა ავტორმა ამორ ფატი. რას ნიშნავს ამას არ გეტყვით, თავადაც წაიკითხავთ. მეორე ყდის გმირი, აი ესე შემიძლია გაჩვენოთ. არის მაია გოგიბერიძე, ისტორიით რომელმაც ის ხელოვნებიდან ბიზნესამდე მიიყვანა. მოკლედ შეიძლება ძალიან სუბიექტური, მაგრამ მაინც სრულად ობიექტურად საინტერესო ამბები გელოდებათ მარტის Forbes Women-ის ნომერში, რომლის ერთ-ერთ რესპონდენტს ამავე ჟურნალის შემქმნელების დახმარებით საქმიანი დილის ჯგუფიც შეხვდა. დიახ, ეს თამუნა პაპავა, 28 წლის გოგონა საქართველოდან, რომელიც საკუთარ ისტორიას Amazon-ში წერს. ექსტრემალი თამუნა პაპავა Forbes Women-იდან საქმიან დილაში. შეგიძლია ყველაფერი იქნა, თუ გაქვს საკმარისი მონდომება და ცხადია ნიჭიც რაღაც და წაგეხმაროს. ამიტომ ჩემთვის ეს გზა იყო იმის მაჩვენებელი, რომ ვთქვათ, ვიღაც მილიარდერის შვილი, რომელიც ზის იმავე ოთახში,
იმ ოთახში ჩვენ თანაბრები ვართ, თანასწორები ვართ. მიუხედავად იმისა, რომ მე არ ყოფილვარ მილიარდერების შვილი. მონდომება ძალიან ბევრ რაღაცას ნიშნავს. ჩემი კარიერა დავიწყე TBS-ი კონსალტინგში, საკონსულტაციო კომპანიაში, სადაც ეს იყო ჩემი პირველი სამსახური და 4 წელიწად-ნახევარი გავატარე იქ. რაც იყო ძალიან კაი გამოცდილება, იმიტომ რომ საკონსულტაციო სფეროში რაღაც სულ სხვა ინდუსტრიაში მუშაობ. შემდეგ გადაწყვეტე, რომ გამეკეთებინა MBA, ანუ მაგისტრის ხარისხი ამიღო ბიზნეს ადმინისტრაციის მიმართულებით. მაშინ კარგად დაემთხვა ის ფაქტი, რომ Fulbright-ის პროგრამამ გამოაცხადა MBA მიმართულებად საქართველოს ბანკმა დააფინანსა და 2 სტუდენტი წავედით ამერიკაში MBA-ზე. ბიზნესის მიმართულებით ვინც აკეთებს მაგისტრატურას, როგორც წესი, ყველა შუალედში პირველსა და მეორე კურსს შორის აკეთებენ ხოლმე რაღაც ტიპის სტაჟირებას და მე ეს უკვე დიდწილად განსაზღვრავს შემდგომ რა პერსპექტივა გექნება, რომ დასაქმდა უკვე სრულ განაკვეთზე. ჯერ კიდევ სექტემბერი იყო სრულად ახალდაწყებული მქონდა სწავლა, რომ მოვიდა Amazon-ი ჩვენთან კამპუსზე და გააკეთა პრეზენტაცია. და პირველ სიმართლე გითხრათ, რომ შევედი პრეზენტაციაზე, უბრალოდ Amazon-ია დიდი კომპანია, მოვუსმინოთ, რას გვეტყვიან. მაგრამ რამოდენიმე რაღაც მნიშვნელოვანი შეტყობინება გამოუშვეს, რამაც ჩემზე ესეთი გავლენა იქონია და შთაბეჭდილება მოახდინა. კერძოდ Amazon-ი ხაზს უსვამდა ძალიან, რომ ისინი არ მოელიან წინასწარ კონდეს განსაზღვრული რა გინდა აკეთო მომავალში, დაგეგმილი ამდენ წელიწადში ეს და ასე შემდეგ. არამედ უნდათ რაღაც ჭკვიანი ხალხი, რომელიც თვითონ გაიკვლევს თავის გზას. ასე მოხდა ჩემს შემთხვევაშიც პირველად სტაჟირების მანძილზე ვიყავი ლოჯისტიკის Amazon Logistics-ის კომპანიაში წარმოიდგინეთ, ვთქვათ, იქაური FedEx, თავისი Amazon-ის შიდა FedEx-ი რო წარმოიდგინოთ ასეთ ტიპის განყოფილებაში Amazon-ის, თუმცა რომ დავასრულე სტაჟირება უკვე შემომთავაზეს სრულ განაკვეთზე დაბრუნება, სწავლის დასრულების შემდეგ. კიდევ სხვა განყოფილებაში მოვხვდი ამ შემთხვევაში, ეს იყო customer service management, ანუ კლიენტებთან მომსახურების სფეროში მოღვაწეობა. მან დავყავი უკვე ამ სრულ განაკვეთიან სამსახურზე დაახლოებით წელიწადზე ცოტა მეტი. და შემდეგ ისე Fulbright-ის პროგრამის და ვიზის მოთხოვნებიდან გამომდინარე, უნდა დამეტოვებინა ამერიკა, რაც პრინციპში ესე ნელ-ნელა საქართველოსკენ ნაბიჯ-ნაბიჯ წამოსვლა ყოველთვის იყო ჩემი სურვილი მაინც და მხიბლავდა, რომ ნელ-ნელა ევროპისკენ წამომეღო, ასე ვთქვათ, გეზი. სექტემბერში გადმოვედი უკვე ლონდონის ოფისში, სრულიად სხვა გუნდში. ახლა უკვე მე მათი ნაწილი ვარ. კერძოდ გაყიდვების და მარკეტინგის ორგანიზაციაში ვარ მე. მე ვერ წარმომიდგენია, რომ საქართველოში არ დავბრუნდე. ეს ძალიან დიდი იმედი მაქვს, უბრალოდ აქ საქმე არის როდის და რა სახით, რას გავაკეთებ, ხო? ძალიან ჯერა, რომ საქართველოში დავბრუნდები და აქ რაღაც ჩემს სიტყვას უკვე აქ ვიტყვი. მეორე თამუნასნაირიც გჭირდება და მინიმუმ 1-2 Amazon-ის მსგავსი კომპანია საქართველოში, მათ შორის იმისთვისაც, რომ შედეგი, რომელიც აქ-სტატმა გუშინ 2018 წლის ეკონომიკური ზრდასთან დაკავშირებით სტატისტიკურ რიცხვებში გვაჩვენა, უკეთესი იყოს. შედეგი კი ასეთია. ეკონომიკა 2018 წელს საქართველოში 4.7%-ით გაიზარდა. ამავე დროს 2018 წლის მთლიანი შიდა პროდუქტის მოცულობა მიმდინარე ფასებში 41.67 მილიონი შეადგინა, ანუ 8.5%-ით მეტი, ვიდრე 2017 წლის ამავე პერიოდში. რომელი პროდუქტები იყო ყველაზე დიდი წილით გამორჩეული დარგობრივ სტრუქტურებში, რომელმაც გავლენა მთლიანი შიდა პროდუქტის დათვლისას იქონია? ჩაშლილ მონაცემებს ახლა თათია გაგვეცნობს, თათია დილა მშვიდობის ბოლო წლების მაჩვენებელს თუ შევადარებთ, როგორია სურათი, რომელ წელს ფიქსირდება ყველაზე მაღალი ზრდა? დილა მშვიდობის 2013 წლიდან დღემდე ყველაზე მეტად საქართველოს ეკონომიკა 4.8%-ით გაიზარდა 2017 წელს. ყველაზე დაბალი კი 2015-2016 წლებში იყო და ეს იყო 2.9-2.8%. 2018 წლის წინასწარი მონაცემებით კი როგორც უკვე აღინიშნა, ზრდა 4.7%-ს შეადგენს. ხოლო თუ გადავხედავთ მონაცემებს უფრო ადრინდელ პერიოდში 2009-დან 2013 წლამდე, ვნახავთ, რომ იმ წლებში მთლიანი შიდა პროდუქტის რეალური ზრდა ბოლო წლების მაჩვენებელზე მაღალი იყო
შედარებისთვის მაგალითად 2010-ში დაფიქსირდა 6.2%, 2011-ში კი 7.2% იყო. რაც შეეხება დეფლატორს 2017-ში ეს 6.1%-დან 2018-ში ის 3.6%-მდე შემცირდა. ბოლო 10 წლის განმავლობაში ყველაზე მაღალი დეფლატორის მაჩვენებელი იყო 2011 წელს და ეს მონაცემები 9.5%-ით განისაზღვრებოდა. თათია, მთლიანი შიდა პროდუქტის დარგობრივ სტრუქტურაში ყველაზე დიდი წილი რომელი დარგებით იყო წარმოდგენილი, რომელ დარგებში იყო ყველაზე მეტი ამ შემთხვევაში? 17%-ით პირველ ადგილებს იკავებს ვაჭრობა და მრეწველობა, ამას 10.2%-ით მოყვება ტრანსპორტი და კავშირგაბმულობა, მშენებლობა 9.3%, სახელმწიფო მმართველობა 8.2%, სოფლის მეურნეობა 7.7%, რაც შეეხება ოპერაციებს უძრავი ქონებით იჯარას და მომხმარებლისთვის, მომსახურების გაწევას ამ გადანაწილებაში მას 7.4% უჭირავს. ჯანდაცვა 5.8%-ია, ხოლო სხვა დანარჩენი დარგები ჯამურად 17.4%-ში შეადგენდა. ჯამში ეკონომიკური დარგები გაიზარდა გასულ წელს. თუ არის ისეთი თქვათ მიმართულებები, სადაც კლებაა დაფიქსირებული? ასეთიც არის, თუმცა ჯერ ვისაუბროთ, სად გაიზარდა, ზრდა ფიქსირდება 13.5%-ით საფინანსო საქმიანობაში, ეს პირველ ადგილს იკავებს, კომუნალური, სოციალური და პერსონალური მომსახურების გაწევა 13.2%, ოპერაციები უძრავი ქონება იჯარა 12.1%, სასტუმროები და რესტორნები 9.7%, ტრანსპორტი 9.4%, ხოლო რაც შეეხება კლებას 2018 წელს 3.1%-იანი კლება აღინიშნებოდა მშენებლობის სექტორში. და ბოლოს აუცილებლად უნდა კითხო, როგორია ერთსულ მოსახლეზე მთლიანი შიდა პროდუქტის დინამიკა? 2018 წელს მშპ ერთსულ მოსახლეზე განისაზღვრებოდა 11.13.9 ლარით, რაც დოლარში 4.345 დოლარია 2009 წლიდან 2018 წლამდე ლარებში. ეს მაჩვენებელი ყოველ წელს მზარდი იყო, შედარებისთვის 2009-ში იყო 4.715 ლარი, 2013-ში კი 7.221.6. აქვე განმარტავ, რომ ეს არის 2018 წლის წინასწარი მონაცემები, ხოლო საბოლოოდ დაზუსტებულ მონაცემებს საქსტატი 2019 წლის ნოემბერში გამოაქვეყნებს. მადლობა თათიას. ამის პარალელურად, რაც გუშინ საქსტატის მონაცემებს ვამუშავებდით, სარეიტინგო სააგენტო ფიჩმა 2019-20 წლების მსოფლიოს მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდის პროგნოზი შეამცირა. სააგენტოს ანგარიში აღნიშნულია, რომ სააგენტოს ახალი პროგნოზით მსოფლიოს მთლიანი შიდა პროდუქტი წლის განმავლობაში 2.8%-ით გაიზრდება, აქამდე პროგნოზირებული 3.1%-ის ნაცვლად. 2020 წლის შეფასება კი 2.9%-დან 2.9%-დან 2.8%-მდე შემცირებას გულისხმობს. ფიჩი აღნიშნავს, რომ გლობალური ეკონომიკის ზრდის პერსპექტივები მნიშვნელოვნად შემცირდა წინა ანგარიშის გამოქვეყნებიდან დღემდე. თუმცა, მიუხედავად საკმაოდ ცუდი პროგნოზისა, ჩვენ მაინც ვერ ვხედავთ რეცესიასთან მიახლოვებას, აღნიშნავს სააგენტო და მათი სპეციალისტების შეფასებითაც ყველაზე მკვეთრად გაუარესდა ევროზონის ეკონომიკის პერსპექტივები. ამასთან ზრდის შენელება ჩინეთში უფრო თვალშისაცემი გახდა, საკუთარ როლს თამაშობს ასევე ამერიკის შეერთებულ შტატებსა და ჩინეთს შორის სავაჭრო ურთიერთობებში ამ დრომდე არსებული დაძაბულობა. ხოლო განვითარებად ქვეყნებში ზრდის აქტიურობა მნიშვნელოვნად შემცირდა, რაც განპირობებულია მკვეთრი მაკროეკონომიკური სიტუაციის გაუარესებით არგენტინასა და თურქეთში გასული წლის სავალუტო კრიზისების შემდეგ. ფიჩმა ეკონომიკური პროგნოზი წელს ანგარიში მოხვედრილი 20 ქვეყნიდან ჯამში 15-ს შეუმცირა. აი ასეთია მთელი მსოფლიოს მასშტაბით ფიჩის მიერ განახლებული მონაცემები ეკონომიკური ზრდასთან დაკავშირებით და ვიდრე ბიზნეს სიახლეების პირველ ბლოკს წარმოადგენენ უფრო ლოკალური ამბებით, კიდევ ერთი ძალიან კარგი ამბავი მაქვს თქვენთვის. მოსალოდსიც საერთაშორისო სარეიტინგო კომპანია Chambers and Partners-მა ბიზნეს სამართლის მიმართულებით ქართული იურიდიული ფირმების და იურისტების 2019 წლის შეფასება გამოაქვეყნა და ბევრისთვის გვაქვს მილოცვა გასაგზავნი. მოკლედ, გლობალურ შეფასებაში ჯამში საქართველოში მოღვაწე 8 კომპანიაა მოხვედრილი. კომპანიები 3 ჯგუფშია გადანაწილებული. რეიტინგის პირველ კატეგორიაში, ანუ Brand 1-ში საქართველოდან 3 კომპანია: BGI Legal, BLC Law Office და Dentons. რეიტინგის მეორე კატეგორიაში, ანუ Brand-ში საქართველოდან კიდევ 2 კომპანია მოხვდა: Business Legal Bureau და გალობლიშვილი ყიფიანი ძიძიგურის კომპანია. რეიტინგის მესამე კატეგორიაში კი 3 კომპანია წარმოდგენილი: ღვინაძე Partners-ი, ასევე ბეგიაშვილი & Co და ნოდია ურუმაშვილი & Partners-ი. რაც შეეხება ინდივიდუალურ შეფასებებს, Chambers and
პარტნერსმა წელს 21 იურისტი გამოარჩია, მათ შორის 2-მა BLC-ის პარტნიორებმა ალექსანდრე ბოლქვაძემ და დენტონს ჯორჯიას უფროსმა მრჩეველმა თედ ჯონასმა გამორჩეული პრაქტიკოსი იურისტის შეფასება მიიღეს. იურისტების ინდივიდუალური შეფასების პირველ ჯგუფში კი მოხვდნენ ავთო სვანიძე, კახა შარაბიძე, ქეთი ქვარცხავა, ლაშა გოგიბერიძე, ნიკა ღვინაძე და ვიქტორ ყიფიანი. რეიტინგის მეორე ჯგუფში საქართველოსდან ასევე 3 იურისტია მოხვედრილი, ესენი არიან გიორგი ბეგიაშვილი, ნიკოლა მარიანი და ზაზა ბიბილაშვილი. მესამე და მეოთხე ჯგუფებში კი საკმაოდ უხვად არიან ასევე იურისტები წარმოდგენილი, ირაკლი მგალობლიშვილი, ოთარ ყიფშიძე, სანდრო ბიბილაშვილი, სოფო პანჭიკიძე, თამთა ივანიშვილი, უნანა გოგოხია, არჩილ გიორგაძე, ბენჟამინ პაინე, ეფრემ ურომაშვილი და გიორგი ბატლიძე. მოკლედ წარმატებები თითოეულ მათგანს და მილოცავთ ჩვენგან უდაოდ მნიშვნელოვან შეფასებაში ისეთი კომპანიისაგან, როგორც მით უმეტეს 10% პარტნერსია. დაახლოებით 30 წელი ეს კომპანია სარგებლობს სხვადასხვა ქვეყნებში კლიენტებისა და წამყვანი ფირმების ნდობით. საერთაშორისო კომპანია თავის მხრივ დამოუკიდებელი ექსპერტების მეშვეობით ავლენს და აჯილდოებს იურიდიულ სფეროში წარმატებულ ადვოკატებს და იურიდიულ ფირმებს. და სწორედ ამიტომაც არის მნიშვნელოვანი ქართველების აღიარება ამ ჩამონათვალში გლობალური რეიტინგის გარდა სხვათა შორის 10% პარტნერსმა ევროპის 2019 წლის შეფასებაც განაახლა და ევროპის რეგიონში გარდა ბიზნეს სამართლისა ასევე შეფასებულია დავის გადაწყვეტის კუთხით საუკეთესო იურიდიული ფირმებიც და ამ შემთხვევაში საქართველოსდან რეიტინგის პირველ კატეგორიაში BGI ლეგალი და BLC მოხვდნენ. მეორე ჯგუფი კი აერთიანებს დენტონს, კორძაძის ოფისს და MKD-ს. მესამე ჯგუფში საქართველოსდან არის ღვინაძე და პარტნერსი, ნოდია ურომაშვილი და პარტნერსი წარმოდგენილები. ინდივიდუალური შეფასება კი ჯამში საქართველოსდან ამ კატეგორიაში 13-მა იურისტმა მიიღო და კიდევ ერთხელ მინდა მილოცავ თითოეულ მათგანს, თითოეულ გუნდს და ამ გუნდის წევრებს, რომლებიც ამ რეიტინგში მსოფლიოს მასშტაბით შედგენილ რეიტინგში ხვდებიან და ასეთ წარმატებულ პოზიციებს იკავებენ. პრემიერ-მინისტრი დაკრედიტების რეგულაციასთან დაკავშირებით შესაძლო შერბილებას უშვებს, ეკონომიკის მინისტრი კი ამ ალბათობას უბრალოდ გამორიცხავს. ტექნობუმმა შესაძლოა გაკოტრების საქმე დაიწყოს. და კიდევ ერთი მდინარე ივლის-ჭალის ტყეებისა და მიმდებარე ტერიტორიების აღდგენისათვის 480,200 ამერიკული დოლარის დახარჯვა განისაზღვრა. ტექნობუმის კრედიტორთა კრება გადაიდო. წინასწარი ინფორმაციით ეს 29 მარტს გაიმართება და ამ გასამართ კრებაზე დღის წესრიგით გათვალისწინებულია გაკოტრების საქმის წარმოების გახსნა. ტექნიკის დისტრიბუტორი და რეალიზატორი მომხმარებლებისათვის ფულზე წვდომის შეზღუდვის შედეგებზე ხდება განცხადების გაკეთება შემცირებულ განვადებებზე, რომელსაც გაყიდვების 80%-მდე ეკავა. სასესხო რეგულაციების შედეგად გაყიდვებში განვადებების 3-ჯერ შემცირებამ კომპანია გადახდის უნარობის საქმის წარმოებამდე მიიყვანა. კომპანიის დამფუძნებელი ამბობს, რომ ერთ-ერთ მსხვილ მიმწოდებელს დროულად ვერ გადაუხადეს, ამ დროისათვის კი მხარეები შეთანხმების პროცესში არიან. ტექნობუმმა დაგროვილი დავალიანება გრაფიკით უნდა გადაიხადოს. 2018 წლის განმავლობაში ტექნობუმის გაყიდვები 30 მილიონი ლარი იყო, 2017 წლის მაჩვენებელს კი ეს ბევრად ჩამორჩება. კლება ნაწილობრივ ბათუმის ობიექტის ხანძარმეთს განაპირობა, თუმცა მნიშვნელოვანი არის ის სიახლეები, რომელიც დაკრედიტებას უკავშირდება. სწორედ ამ თემასთან დაკავშირებით საქართველოს პრემიერ-მინისტრმა Facebook Live-ში სულ რაღაც ერთი დღის წინ დაკრედიტების ახალ რეგულაციებზე საუბრისას თქვა, რომ მათი ნაწილის შემსუბუქება დასაშვებად მიაჩნია და ელოდება რას იტყვიან ამ დარგის სპეციალისტები. მთავრობის მეთაურის ინფორმაციით, შედეგების დეტალურ ანალიზს ახორციელებს ეროვნული ბანკი, ისე როგორც ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროები და ანალიტიკოსების დასკვნის შემდეგ ახლო მომავალში გახდება ცნობილი გადაწყვეტილება, რას იზავს მთავრობა. იმ შემთხვევაში თუ ანალიზი ციფრების დაკორექტირების საჭიროებას აჩვენებს, პრემიერი დარწმუნებულია, რომ პასუხისმგებელი პირები ლოგიკურ გადაწყვეტილებებს მიიღებენ. სამაგიეროდ განსხვავებული იყო ეკონომიკის მინისტრის პოზიცია. ჩვენ ამ მიმართულებას აბსოლუტურად მტკიცედ მივყვებით და არ ვაპირებთ აქედან გადახრას. ეს არის სწორედ გიორგი ქობულიას პოზიცია, რომელიც აღნიშნავს, რომ საბანკო რეგულაციები მოსახლეობის, განსაკუთრებით კი მოსახლეობის ღარიბი ნაწილის გაუაზრებელი საკრედიტო ვალდებულებებისაგან დაცვას ემსახურება და პასუხისმგებლია იმ დაკრედიტების შესაძლო შედეგები მთავრობას თავიდანვე გააზრებული ჰქონდა. ადრე ადამიანს პრაქტიკულად ყველა საბუთისა და გააზრებულობის გარეშე შეეძლო აეღო კრედიტი და იყიდა სამომხმარებლო
სასამართლო ტექნიკა. დღესდღეობით რა თქმა უნდა ამის საშუალება ნაკლები იქნება. ამით ჩვენ ვთვლით, რომ ვიცავთ ზუსტად მოსახლეობის იმ შრეებს, რომლებიც არაა შესაძლებელი და რომელთაც შეიძლება შემდგომში დიდი პრობლემები შეექმნათ იმასთან დაკავშირებით, რომ რაღაც მომენტში მოინდომეს ტექნიკის ყიდვა, ამბობს ქობულია. საპარტნიორო ფონდის დელეგაცია პეკინში საქმიანი წრეების წარმომადგენლებს შეხვდა კომიტეტის ხელმძღვანელობასთან და ჩინეთში საქართველოს სპეციალურ პროგრამაზე მომუშავე ჯგუფთან შეხვედრისას კი საუბარი საქართველოს-ჩინეთის თანამშრომლობის პროექტში, რომელიც ხელს საერთო სფეროების გაფართოებას და საქართველოს როლის განსაზღვრას შეუწყობს ერთი გზა, ერთი სარტყელის ინიციატივაში. მხარეებმა პროექტის სამუშაო ვერსია განიხილეს. შეხვედრის ფარგლებში ჩინეთის ეროვნული განვითარებისა და რეფორმების კომიტეტმა დავით საგანელიძე პეკინში დაგეგმილ რიგით მეორე ერთი სარტყელი ერთი გზის ფორუმზე ოფიციალურად მიწვია. ფონდის ხელმძღვანელი ამ ფორუმზე სიტყვითაც იქნება წარმოდგენილი და საუკუნის პროექტის ფარგლებში საქართველოს როლზე და მის მნიშვნელობაზე ისაუბრებს. ვისოლის ჯგუფის პრეზიდენტი სოსო ფხაკაძის ინფორმაციით ვისოლის მულტიფუნქციური კომპლექსი თერჯოლაში ივლისში გეგმის მიხედვით გაიხსნება. ძალიან მაგარი შენობა გამოდის უამრავი მაღაზიით და სხვადასხვა ობიექტით, ამბობს ის. და აღნიშნავს, რომ აქტიურად მიდის ბოლო ფაზის სამუშაოები, ეს პროექტი წინა გორის პროექტთან შედარებით უფრო მაგარი იქნება და მოუთმენლად ველოდებით მის გახსნას. კომპლექსში ვისოლის ავტოგასამართის სადგური, ვიანორი, სმარტის სუპერმარკეტი, ვენდისა და დანკინის რესტორნები, ფარმადეპოს აფთიაქი და საქართველოს ბანკი სხვა ობიექტებთან ერთად იქნება წარმოდგენილი, ამბობს სოსო ფხაკაძე. საქართველოში მალე ქართული სამედიცინო ტექსტილის პირველი საწარმო გაიხსნება. დოქტორ გუცი მომხმარებელს სამედიცინო სტერილურ და არასტერილურ პროდუქტს შესთავაზებს. დოქტორ გუცი ქირურგიული თეთრეულის ყველა კატეგორიის ნაკრებს საქართველოში დაამზადებს. კომპანიის მიზანია შესთავაზოს საქართველოში არსებულ სამედიცინო დაწესებულებებს უმაღლესი კლასის კონკრეტულ საჭიროებაზე მორგებული პროდუქტების, შეამციროს მათთვის მიწოდების და წარმოების ვადები, ასევე ფინანსური დანახარჯები და განავითაროს ადგილობრივი წარმოება. საწარმოში პირველ ეტაპზე 15 ადამიანია დასაქმებული. კომპანიის განვითარების გეგმის მიხედვით კი დასაქმებულთა რაოდენობა წლის ბოლომდე უნდა გაორმაგდეს. ბათუმი ტურიზმის ერთ-ერთ ყველაზე ავტორიტეტულ World Travel Award-ის დაჯილდოების ცერემონიალზე ევროპის წამყვანი მზარდი ტურისტული მიმართულების ნომინაციაზეა წარდგენილი. მსოფლიო ტურიზმის ინდუსტრიის უმნიშვნელოვანეს ღონისძიებაზე ბათუმის კონკურენტებს შორის სოფია, მატერა, ბაქო, ლუბლიანა და კუტნა-ჰორაც არიან. ბათუმისთვის ხმის მიცემა კი ნებისმიერ ჩვენგან შეუძლია. 30 აპრილამდე ოფიციალურ საიტს შეგიძლიათ შეგბრძანდეთ და დარეგისტრირდეთ, რის შემდეგაც უკვე საკუთარ პოზიციას დააფიქსირებთ. გამარჯვებული 8 ივნის პორტუგალიის ქალაქ მადეირაში გამართული დაჯილდოების ცერემონიალზე უნდა გამოვლინდეს, რომელსაც მსოფლიოს ტურიზმის ინდუსტრიის წამყვანი ტურისტული კომპანიების და ტურიზმის ინდუსტრიაში ჩართული ბიზნეს და სახელმწიფო ორგანიზაციების წარმომადგენლები დაესწრებიან. თბილისში ველობილიკებსა და ბასლაინებზე კიდევ 300-მდე ვიდეო კამერა დამონტაჟდება. დედაქალაქის მერიის ტრანსპორტის საქალაქო სამსახურის უფროსი განმარტავს, რომ ეგრეთ წოდებული ჭკვიანი კამერები ყველა იმ ქუჩაზე დამონტაჟდება, სადაც ველობილიკები და ავტობუსების ზოლებია მოწყობილი, ან წელს მოეწყობა, მათ შორის ხიზანიშვილის ვეკუას და კანდელაკის ქუჩებზე. მამუკა მუმლაძის ინფორმაციით ვიდეო კამერები დამონტაჟების პროცესშია შარტავას და კოსტავას ქუჩებზე, ასევე რობაქიძის გამზირზე და ბარათაშვილის აღმართზე. საქართველოს გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს დაცული ტერიტორიების სააგენტომ და ორგანიზაციამ საზოგადოება ბუნების კონსერვაციისათვის მდინარე ივრის ჭალის ტყეებისა და მიმდინარე ტერიტორიების აღდგენის პროექტის განხორციელება დაიწყეს, რომლის მიზანიც ჭაჭუნას დაცულ ტერიტორიებზე არსებული ლანდშაფტის ბიომრავალფეროვნების აღდგენის ხელშეწყობა და კონსერვაცია არის. შემდეგაც უკვე ადგილობრივი ეკოლოგიური პროცესების, ჰაბიტატებისა და სახეობათა აღდგენა მოხდება. მდინარე ივრის ჭალის ტყისა და მიმდებარე ტერიტორიის აღდგენის პროექტი ხარდაჭერილია საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ და ლანდშაფტის აღდგენის პროგრამის ფარგლებში 480,200-ზე მეტი ამერიკული დოლარით დაფინანსდება პროექტი და ის დაცული ტერიტორიების სააგენტოს ფონდ საბუკოსა და BirdLife International-ის თანამშრომლობით განხორციელდება.
ახმეტის მუნიციპალიტეტის მერის იოსებ ქარუმაშვილის ინფორმაციით რეგიონული განვითარების ფონდიდან 2019 წელს ახმეტის მუნიციპალიტეტში 12 ინფრასტრუქტურული პროექტის განხორციელებაა დაგეგმილი. ამ დროისათვის 10 პროექტზე ტენდერი უკვე გამოცხადებულია. 12 პროექტის განხორციელებისათვის 3,155,640 ლარია გათვალისწინებული და 10 პროექტზე ტენდერი, როგორც გითხარით, გაიხსნა 4 მათგანზე კი კონტრაქტი უკვე გაფორმებულია. გასულ წელთან შედარებით ამ მიმართულებით წინ ვართ და ვფიქრობ, ეს წელი ინფრასტრუქტურული კუთხით ახმეტისათვის მნიშვნელოვანი იქნება, ამბობს ახმეტის მერი. სპექტრის ინფორმაციით კახეთის მხარეში სახელმწიფო რწმუნებულის ირაკლი ქადაგიშვილის ინფორმაციით საერთაშორისო საინვესტიციო ფორუმის გამართვასთან დაკავშირებით აქტიური მუშაობა მიმდინარეობს. ამ ფორუმში მონაწილეობას მინისტრთა კაბინეტის დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები და უცხოელი ინვესტორები მიიღებენ. მიმდინარეობს აქტიური მუშაობა და მოლაპარაკებები სხვადასხვა უწყებებთან საერთაშორისო რეგიონული საინვესტიციო ფორუმის კახეთის რეგიონში გამართვასთან დაკავშირებით. ამბობს ის და როგორც აღნიშნავს, ფორუმი ჩატარდება სპეციალურად კახეთის რეგიონისათვის, რომელზეც მოწვეულები იქნებიან უცხოელი ინვესტორები, რომელთაც ადგილზე კახეთის რეგიონის პოტენციალს წარუდგენენ და გააცნობენ რეგიონის განვითარების ხედვასა და კონცეფციას. ვფიქრობ, კახეთის რეგიონში ფორუმის ჩატარება კარგი პლატფორმა იქნება სამომავლოდ სხვა რეგიონებისათვის, ამბობს ქადაგიშვილი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ახლა კი უკვე ამინდის დროა საქმიან დილაში. გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით დღეს ამინდი საქართველოში განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან შემომავალი შედარებით ცივი და ნოტიო ჰაერის მასების, ასევე სამხრეთიდან გავრცელებული შედარებით თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება დასავლეთ საქართველოს უმეტეს და აღმოსავლეთის ზოგიერთ რაიონში კი იწვიმებს, მაღალმთაში მოთოვს კიდეც. დასავლეთის მიმართულების ქარი იქროლებს ზოგან ძლიერადაც. სოხუმში წვიმა ნავარაუდები და მაქსიმალური ტემპერატურა 10 გრადუსი იქნება, იწვიმებს ბათუმშიც და აქ 11 გრადუსია ნავარაუდები, ქობულეთში 10 გრადუსამდე გათბება მხოლოდ ჰაერი და აქაც წვიმას ელოდებიან. წვიმიანი ამინდი გველოდება ქუთაისშიც და ზუგდიდშიც და 12 და 10 გრადუსი იქნება შესაბამისად მაქსიმალური მაჩვენებლები. ანაკლიაში ჰაერი 10 გრადუსამდე გათბება და აქაც წვიმას უნდა დაველოდოთ. იწვიმებს ოზურგეთშიც, სადაც 11 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა, ონში კი 8 გრადუსამდე გათბება ჰაერი და აქაც წვიმიანი დღე გველოდება. გორსა და ცხინვალში მაქსიმალური ტემპერატურა 9 გრადუსია ნავარაუდები და ორივე ქალაქში წვიმას ველოდებით. მარნეულში უმეტესად უნალექოდ ჩაივრის დღე და 13 გრადუსამდე გათბება ჰაერი. 14 გრადუსი იქნება რუსთავში, სადაც ასევე უმეტესად უნალექო დღე იქნება. ახალციხეში კი 10 გრადუსი დაფიქსირდება. ბორჯომში 9 გრადუსია ნავარაუდები, ბაკურიანში 5 გრადუსი და ახალქალაქში მაქსიმალური ტემპერატურა 6 გრადუსი იქნება. სტეფანწმინდაში მთლად თოვლია, მოსალოდნელი 22 მარტს და 2 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა. თელავში კი უმეტესად უნალექო დღე იქნება დღის განმავლობაში და 12 გრადუსს მიაღწევს მაჩვენებელი. თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, უმეტესად უნალექოდ ჩაივლის დღე და იქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარი. თბილისსა და დრო გამოშვებით ეს ქარი გაძლიერდება კიდეც, მაქსიმუმ კი 10 გრადუსი დაფიქსირდება დღის განმავლობაში. აი ასეთი 22 მარტის დღე იქნება თითქმის მთელი საქართველოს მასშტაბით, ზოგან წვიმიანი, ზოგან თოვლიანი და ზოგანაც უბრალოდ ქარიანი, როგორც მაგალითად თბილისში. მაგრამ აუცილებლად იქნება ეს პარასკევით საქმიანი და ძალიან საინტერესო საქმიანები დატვირთული, რომელთა პირველ წარმომადგენელსაც რეკლამის შემდეგ უმასპინძლებთ. თანამედროვე მსოფლიოში ციფრული ტექნოლოგიები ელვის სისწრაფით ვითარდება და საჭიროებებსა და მოთხოვნებს სრულად მაინც ვერ აკმაყოფილებს. რაც უფრო მეტია სიახლე, მით მეტია მოთხოვნა მომხმარებლების მხრიდან, რომელიც მთელ მსოფლიოში განსხვავებულ შეთავაზებებს ამუშავებს. ვითარდება ისეთი ტექნოლოგიები, როგორიც არის მანქანური სწავლება, ხელოვნური ინტელექტი, ვირტუალური რეალობა, კვანტური გამოთვლები და ასე შემდეგ. ამ ფერხულში კი მნიშვნელოვანია საქართველოს ჩაერთოს. ყველა შანსს გამოყენება სჭირდება და ასეთი შანსის გამოყენებას რეგიონული ტექნოლოგიური სტარტაპ აქსელერატორის იდეის ავტორები
სტარტაპები ძალიან საინტერესო პროექტით გეგმავენ. რაც წარმოადგენს ეს პროექტი, ამაზე ჩვენი სტუმარი ისაუბრებს. გელა მაღალთაძე, iSnape-ის დამფუძნებელი არის ჩვენთან ერთად. მოგესალმებით გელა, მადლობა რომ ხარდილიდან ჩვენთან ერთად. მოდი მოგვიყევი იდეაზე, რომელზეც თქვენ მუშაობთ, რას წარმოადგენს ეს აქსელერატორი და რა გეგმებზე შეგვიძლია ვისაუბროთ რეგიონში გაფართოების მხრივ. ამ აქსელერატორის მთავარი იდეა არის საქართველოში შეიქმნას ინფრასტრუქტურა და შეიქმნას ორგანიზაცია, რომელიც დაეხმარება ახალგაზრდებს დიდი იდეებით, რომ ეს იდეები განახორციელონ და აქცენ რეალობად. ამისთვის ჩვენი გამოცდილებით ძალიან მნიშვნელოვანი არის პირველ რიგში, რა თქმა უნდა, დაფინანსება კერძო სექტორიდან, მაგრამ ამაზე უფრო მნიშვნელოვანი არის გამოცდილება, რომელიც ამ მომენტში საქართველოში ნაკლებად არის, რადგან ჩვენ ეხლა ხანს ვერთვებით ამ საკითხებში. შესაბამისად, ჩვენი იდეა მდგომარეობს და ჩვენი მოდელი მდგომარეობს იმაში, რომ საქართველოდან გუნდები ქართული დაფინანსებით გაწვრთნას, ასე ვთქვათ, უცხოელმა გამოცდილმა მენტორებმა, რომლებიც დიდი ხნის განმავლობაში არიან სტარტაპ საქმიანობაში ჩართული და ზუსტად იციან რა მიმართულებით უნდა წავიდეს სტარტაპი, როგორ უნდა წავიდეს და ასე შემდეგ. ამ ყველაფრისთვის ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ეგრეთ წოდებული proof of concept-ი გავუკეთებინა საქართველოში და ავირჩიეთ ძალიან საინტერესო იდეა, რომელიც ვფიქრობთ, რომ წარმატებული გახდება მსოფლიო მასშტაბით. მაგრამ კონცეფტი განამარტოთ იმისათვის, რომ მაყურებელმა კარგად გაიგოს, რას გულისხმობს და როგორ შეიძლება ვთქვათ ეს გახდეს შუამავალი, ერთგვარ დამწყები და უკვე გამოცდილი სტარტაპზე მომუშავე ადამიანებისათვის. კი ბატონო, ამ მომენტში ჩვენ გვინდა დავტესტოთ თვითონ ეს კონცეფციის იდეა, როგორ იმუშავებს საქართველოს რეალობაში, ანუ იდეა მდგომარეობს ქართულ გუნდში, საქართველოში ქართული ახალგაზრდები დაკომპლექტებულ გუნდში, ასევე ქართულ დაფინანსებაში, საწყის დაფინანსებაში და ამ შემთხვევაში ამერიკელ მენტორში, რომელიც ჩვენი პირველი სტარტაპის შემთხვევაში სილიკონ ველიში მოღვაწეობს დიდი ხნის განმავლობაში და თვითონ წარმატებული სტარტაპერია, ასე ვთქვათ, რომელიც გვეხმარება ჩვენ დაფინანსება თავისთავად არის კერძო სექტორიდან მოძიებული. კი ბატონო, საწყისი დაფინანსება, ან ჩვენ ამ ყველაფრის დასატესტად დავიწყეთ ერთი სტარტაპით, ანუ იდეა მდგომარეობს, რომ გვინდა ერთი სტარტაპი წავიყვანოთ ამ კონცეფციით და დავამტკიცოთ, რომ შეგვიძლია ასეთი გუნდით, ასეთი მენტორით და ასეთი დაფინანსებით წარმატების მიღწევა მსოფლიო ბაზარზე. ერთი ცოტა სარისკო იმის გათვალისწინებთ, რომ სტარტაპები ძალიან დაბალი პროცენტული მაჩვენებთ 100-დან თქვა შეიძლება მხოლოდ რამდენიმე პროცენტი იყოს წარმატებული. ერთით როგორ აპირებთ, რომ ეს საჩვენებელი მოდელი იყოს თქვა წარმატებული და სხვებისთვისაც მე იმის ბიძგი რომ ჩაერთონ ასეთი ფორმის ურთიერთობაში. კი ბატონო, სტარტაპები ძირითადი სტარტაპების ასე ვთქვათ თავარი პრობლემა, როგორც ახსენე, არის გამოცდილება. ან ძალიან ბევრი ახალგაზრდა არის ძალიან მაგარი იდეებით, მაგრამ ამ ყველაფრის განხორციელება არის საერთოდ სხვა ამბავი. ანუ ამისთვის საჭირო არის დიდი გამოცდილება და ამისთვის საჭირო არის უფრო მეტი ცოდნა, ვიდრე ახალგაზრდა შეიძლება იმ მომენტში ქონდეს. რა თქმა უნდა, არსებობს ბევრი სტარტაპი და წარმატებული кейსი, როდესაც ახალგაზრდები იწყებენ და დიდ წარმატებას აღწევენ თავკუთარი ბიზნესით, მაგრამ ზუსტად ასეთი кейსებს რაოდენობა ძალიან მცირე არის. ჩვენ ზუსტად ამ რისკების შემცირებას ვცდილობთ იმით, რომ ჩავრთოთ გამოცდილი ადამიანები და ასევე ჩვენი საწყისი იდეა საკმაოდ შესწავლილი იდეა, საკმაოდ მომზადებული ვართ ამ ყველაფრისთვის და ვიცით, რომ ჩვენი პროდუქტისთვის არსებობს საკმაოდ დიდი მარკეტი, თაგორდის ბაზარი, რომელიც საჭიროებს ამ პროდუქტს. ანუ შერჩეული ყავთ ისე ერთი, რომელიც იქნება რაღაცა წარმატების მაგალითი. და რა პრინციპებზე დაყრდნობით, ანუ თქვენ ხართ ამ გუნდის წევრები, ხართ განსაზღვრელი იმის, თქვა და რაცა რამდენიმედან არჩევდით, რომ ეს სტარტაპი შეიძლება იყოს ის, რომელიც გაამართლებს და რომელიც მათ შორის თქვენი აქსელერატორისათვის გახდება ერთგვარი გზამკვლევი, რომ სხვა დანარჩენებმაც იგივე საშუალებები გამოიყენონ. კი, ამ იდეის შეჩევას ჩვენი გუნდის მონაწილეობდა ამერიკელ მენტორთან ერთად, ეს ეგრეთ წოდებული ბრეინსტორმინგები ქონდა, ძალიან ბევრი იდეა განიხილა ამ ბრეინსტორმინგების დროს და შევეცადეთ შეგვარჩია ყველაზე მარტივი იდეა და ყველაზე ნაკლებად სარისკო იდეა, რადგან გვინდოდა, რომ უფრო მეტად დაგვეტეს და კონცეფცია, ვიდრე დაგვეტეს და იდეა. შეგვიძლია ვისაუბროთ, რომელი კომპანია შეერჩა და ვინ არის ეს კომპანია არის iSnape, რომლის დამფუძნებელიც მე გახლავართ. კომპანია ძირითადი მოღვაწეობის სფერო არის ონლაინ აუქციონები და ჩვენი ამჟამინდელი მდგომარეობით ჩვენს კლიენტებს სხვადასხვა ონლაინ აუქციონებზე სავაზობთ ავტომატიზაციის საშუალებებს. დასაწყისში დავიწყეთ eBay-დან და არსებობს რამდენიმე მსგავსი ძველი პროტოტიპი, რომელიც eBay-ზე ავტომატურ ბიდინგს თავაზობს. eBay-ზე ზღვარი გაქვთ
აქვს მითითებული და ამ დროს კი ბატონო. და ეს ბევრი კვლევა ადასტურებს, რომ დაახლოებით 40%-მდე ზრდის მოგების შანსი. ჩვენ ისო ბაზარი შევისწავლეთ და ვნახეთ, რომ ამჟამად ბაზარზე არსებული კომპანიები არიან ძალიან დაბალი ხარისხის, მათი მომსახურების დონე და ასევე თვითონ პროდუქტის დონე არის ძალიან არადამაკმაყოფილებელი, მაგრამ ბაზარი არის ძალიან დიდი. და შესაბამისად ჩავთვალეთ, რომ შეგვიძლია ბევრად უკეთესი პროდუქტის შექმნა და ბაზარზე ჩვენი ადგილის დაკავება. მაგრამ როგორც ხშირად ხდება ხოლმე, ჩვენს სტარტაპულ ცხოვრებაში დადგა მომენტი, როცა შევამჩნიეთ ახალი მიმართულება, მანქანების აუქციონების მიმართულება, რომელიც ბაზარით საერთოდ ხელშეუხებელი იყო. მანქანების აუქციონებზე ავტომატური ბიდინგის სერვისი არ არსებობს. და ისევ შესწავლის შემდეგ გადავწყვეტეთ, რომ ეს იყო ჩვენთვის ყველაზე უფრო სწრაფი გზა მოგებისკენ, იმიტომ რომ სრულად ახალი ბაზარი იყო, არ არსებობდა კონკურენცია და საკმაოდ დიდი ბაზარი არის. არანაკლებ ბაზარი არის eBay-თან შედარებით და რაც თავარია, ბევრად უფრო მარტივად შეღწევადი ბაზარია, იმიტომ რომ eBay-ზე ერთი მომხმარებელი საშუალოდ ბევრად ნაკლებ შოპინგობს, ვიდრე მანქანის დილერი, ვთქვათ, რომელიც თვეში ათეულობით მანქანას ყიდულობს. შესაბამისად გადავწყვეტეთ, რომ შეგვეცვალა ჩვენი მთავარი მიმართულება და სტანდარტული აუქციონებიდან გადავსულიყავით მანქანების აუქციონზე. დაგევიწროებინათ სფერო და მოგერგოთ ერთგვარად ამ მიმართულებით. ახალი ბიზნეს მიმართულება შევქმნით ჩვენ სტარტაპში, რა თქმა უნდა, eBay-ის მიმართულებას მივყვებით, eBay-ის გარდა სხვა აუქციონებიც არის, რომელსაც სტანდარტული ჩვეულებრივი მომხმარებლები იყენებენ, მაგრამ ასევე შევქმნით ახალი ბიზნეს მიმართულება მანქანებზე და კონცენტრირდით მასზე. რამოდენიმე თვე დაგვჭირდა თვითონ სისტემის დასახვეწა და თვითონ სისტემის ასაწყობად, რომ მანქანის აუქციონზე მორგებულიყავით და ცოტა ხნის წინ ამ პროექტით შევედით ჯიტას საგრანტო კონკურსში ტექნოლოგიური სტარტაპებისთვის და ამ კონკურსის გამარჯვებულებიც გავხდით. მიიღეთ 100.000-იანი დაფინანსება, რას მოახმართ ამ თანხას და რა მიმართულებით წავა თქვენი შემდგომი განვითარება? ეს გრანტი მთლიანად მარკეტინგის ბიუჯეტი იყო, ანუ თვითონ გრანტშიც ასე ქონა მითითებული, რომ გვჭირდება მხოლოდ და მხოლოდ მარკეტინგისთვის, იმიტომ რომ ისევ გვყავს კერძო დაფინანსება, რომელიც უზრუნველყოფს ჩვენს ყოველდღიურ ხარჯებს, გუნდის ყოველდღიურ ხარჯებს, მაგრამ საჭირო იყო მარკეტინგურთვის ცოტნაოდენი ბუსტი, ასე ვთქვათ, ფინანსური, მაგრამ ამასთან ეს გრანტი ჩვენთვის რა თქმა უნდა ფინანსურადაც ძალიან სასარგებლოა და ძალიან ბევრ რამეში დაგვეხმარა, მათ შორის მიზნების ბევრად უფრო სწრაფად მიღწევაში, მაგრამ უფრო იყო ჩვენთვის აღიარება, რომ ის გზა, რომელიც ჩვენ ავირჩიეთ და ის საქმე, რომელსაც ჩვენ ვაკეთებთ, ნამდვილად კარგი მიმართულებით მიდის. რამდენად არის კერძო ბიზნესი, ან რამდენად გაქვთ იმისი, ვთქვათ, ნიშნები ან გარანტია, რომ პირველი წარმატების შემდეგ კერძო სექტორი გახდება სტარტაპების დამფინანსებელი, აქსელერატორის რაღაცა ერთგვარი მოდელი ხო იმას გულისხმობს, რომ მენტორებთან ერთად უნდა გაჩნდეს რეალურად ბიზნესი, მათ შორის ქართულიც შეიძლება საერთაშორისოსაც გავიდეთ, მაგრამ ალბათ პირველი შეთავაზებადი წინადადებები იქნება ქართული კერძო სექტორის მიმართ. რამდენად გაქვთ თქვენ ამისი წინაპირობები, წინასწარ მოკლეული, ან გქონიათ კონტაქტი, რომ ეს ინტერესი არსებობს? კი, დაწყებიდანვე პარალელურად, ამ სტარტაპის კეთების პარალელურად, რა თქმა უნდა, კომუნიკაცია გვაქვს ქართულ ბიზნეს სექტორთან, რომელსაც თავდაპირველად უბრალოდ ვეუბნებოდით, რას ვაკეთებდით და რა იდეები გქონდა და დროთა განმავლობაში მათი დაინტერესება უფრო და უფრო იზრდებოდა, რადგან ხედავდნენ ისინი, რომ ჩვენი მოდელი მუშაობს და კარგად მუშაობს. და რამოდენიმე სხვილი ბიზნესმენისგან გვაქვს უკვე მზაობა, რომ მათ სურთ ჩვენთან ერთად სტარტაპის დაწყება, ერთი სტარტაპის, რა თქმა უნდა, ამ სტარტაპში მათი მონაწილეობაც იქნება. და ისინი შემოვლენ, ანუ ჩვენთვის თავარი არის ამ მომენტში არა უბრალოდ ფული, არამედ ეგრეთ წოდებული ჭკვიანი ფული, იმიტომ რომ ფულის მოძიება როგორც წესი მარტივი არის, მაგრამ ისეთ ინვესტორის მოძიება, რომელიც ფულთან ერთად თავის პარტნიორობას და ამ პარტნიორობას რა ბენეფიტებიც მოყვება მაგას მოიტანს, არის ბევრად უფრო რთული და სინამდვილეში წარმატებული სტარტაპისთვის საჭირო არის ზუსტად ასეთი პარტნიორი, რომელიც გარდა იმისა, რომ სტარტაპის ხარჯებს დაფარავს, ასევე დაეხმარება სტარტაპს თავისი ბიზნეს კავშირებით, თავისი გამოცდილებით და ასე შემდეგ. ამიტომ სწორედ ასეთ ხალხთან გვაქვს კომუნიკაცია და მზად არიან ისინი ახალი სტარტაპის დასაწყებად, უბრალოდ ჩვენ თვითონ გვინდა რომ ეს ერთი proof of concept-ი ბოლომდე გავიყვანოთ, იმისთვის რომ დავრწმუნდეთ, რომ მართლა შესაძლებელია და არ დავიწყოთ ბევრი სტარტაპის ერთად კეთება, როდესაც ერთი საბოლოოდ არ გაგვიყვანია ფინიშამდე.
მაღალ ტექნოლოგიური შემოთავაზებები, ან ნებისმიერი სხვა მიმართულების სტარტაპების შემოთავაზებები, როგორც წარმოგიდგენიათ, რომ აქსელერატორში შეიძლება გადაირჩეს, ანუ ვინ იქნებიან ამ შემთხვევაში ამ იდეების დამამუშავებლები ან შემფასებლები. თქვენ დღეს გყავთ ერთი მენტორი. თავად ხდებით თუ არა ერთგვარად გამფილტრავები ამ იდეების და მეორე როგორ აპირებთ რომ გაამრავალფეროვნოთ მენტორების რაოდენობა, ამ იდეების დამამუშავებლების რაოდენობა და შემარჩევალთა რაოდენობა, რომელიც არჩევს კარგს, ძალიან კარგს წარმატებულ, პოტენციურად წარმატებულ ან გლობალურ და თქვა ადგილობრივი სტარტაპებისათვის საინტერესო იდეებს. მენტორების ისევ ჩვენი განმოსახედიდან სტარტაპების არჩევა აქსელერაციისთვის და ასევე ინკუბაციისთვის იდეების არჩევის დიდ წილად მენტორებზე უნდა იყოს დამოკიდებული, იმიტომ რომ სწორედ მათ აქვთ ეს აგრეთ წოდებული გაწვრთნილი თვალი, რომ შეამჩნიონ კარგი იდეა საწყისებიდანვე და მიყვენ ამ იდეას ბოლომდე. და შესაბამისად დაწყებისთანავე ჩვენ მენტორთან ერთად ვცდილობთ სხვა, რა თქმა უნდა, ერთი ადამიანი ბევრ სტარტაპს რაღაცის მერე უკვე ვეღარ შეძლებს რომ დაეხმაროს, ამიტომ ვცდილობთ სხვა ქართველ ან საქართველოში დაინტერესებულ წარმატებულ ენტერპრენიორებთან ურთიერთობა გქონდეს და საკმაოდ ბევრი არის ასეთი იგივე საქართველოში დაბადებული და გაზრდილი ადამიანები, რომლებიც ამჟამად ან ევროპაში ან ამერიკაში მოღვაწეობენ და არიან წარმატებული ენტერპრენიორები, რომლებსაც აინტერესებთ საქართველოს განვითარება და ჩვენი აზრით ასეთი აქსელერატორის შექმნა საქართველოში სწორედ ქვეყანაში ზოგადად სტარტაპ ინფრასტრუქტურის და სტარტაპ ეკოსისტემის განვითარებას ძალიან დაეხმარება. შესაბამისად მათი დაინტერესებაც დიდი არის ამ ყველაფერში მონაწილეობისთვის და ისევ ბევრი მათგანისგან მზაობა არსებობს, რომ ისინი მზად არიან რომ სხვა ქართულ სტარტაპებს დაეხმარონ თავიანთი გამოცდილებით და ჩვენი მოდელი არის რომ რა თქმა უნდა მათ არ უნდა ქონდეთ ხელფასით დაინტერესება, მან უნდა ქონდეთ ეს საკონე იყოს მათი. ანუ უნდა ქონდეთ აუცილებლად equity იმ კომპანიებში, რომლის mentorship-საც გაწევენ, რათა მათი ინტერესიც უნდა იყოს ამ კომპანიის წარმატებაში და ანუ ყოველთვის ჯობია რომ თავის დროზე მოხდეს ან pivoting ან შეცვლა მიმართულების სტარტაპის, ან უბრალოდ თავის დანებება თუ ჩანს რომ ეს საქმე თქვა აღარ არის წარმატებული ან ნაკლები შანსია რომ წარმატებული იყოს. სტარტაპების იდეა ზოგადად დაფინანსების და მენტორების არსებობის და დაფინანსების მოძიების ეს ამ იდეის ისეთი ადამიანებისთვის გაზიარების, რომელიც თქვა პოტენციურად შეიძლება პარტნიორი ან დაფინანსებელი გახდეს, თავისთავად, ანუ ესე ძალიან სკეპტიკურად რომ შეხედოთ, შეიცავს იმ რისკებს, რომ შეიძლება უკეთესი თქვა წინანდების დამუშავება დაიწყოს პოტენციურმა პარტნიორმა. ამ შემთხვევაში რამდენად არსებობს ქართულ რეალობაში რისკის ზრდის ან შემცირების შესაძლებლობა, როცა აქსელერატორთან გვაქვს საქმე და კიდევ უფრო მეტი ადამიანი ხდება ჩართული ამ შემთხვევაში და დაინტერესებული სხვადასხვა მიმართულებით. რისკის ფაქტორი მგონია რომ საქართველოს შემთხვევაში არ განსხვავდება? რა თქმა უნდა განსხვავდება, სხვა ნებისმიერი ორი ქვეყნის რისკის ფაქტორი თვალსაჩინო განსხვავდება, მაგრამ მგონია რომ საქართველოში სხვა რომელიღაც ქვეყნებთან შედარებით მაღალ რისკ ფაქტორს აბალანსებს საქართველოში სტარტაპის კეთების სიმარტივე. ანუ გულისხმობ იმას, რომ რამდენიმეჯერ მაგალითად სილიკონ ველიში სტარტაპის გაკეთება დაახლოებით 10-ჯერ ან 15-ჯერ უფრო ძვირია ვიდრე თბილისში. მარტო მუშახელი რომ დავითვალოთ, თუნდაც მაგიტომ. თუნდაც სხვა ნებისმიერი ხარჯები. ან ოფისის ხარჯები ან ნებისმიერი. და ჩვენი განმოსახედიდან ჩვენი გამოცდილებით ხარისხის მხრივ შესაძლებელი არის ათობით გუნდის დაკომპლექტება, რომელიც არ ჩამოუვარდება წამყვან სტარტაპებს სხვა ქვეყნებიდან. იმიტომ რომ ნამდვილად არის საქართველოში ის პოტენციალი ისევ მაღალი ტექნოლოგიების მხრივ ახალგაზრდებში, რომელიც არანაირად არ ჩამოუვარდება სხვა ქვეყნების იგივე ტექნოლოგიების სფეროში მოღვაწე ხალხის. აქსელერატორისთვის მთავარი ამოსავალი წერტილი არის თუ არა გლობალური სტარტაპების შექმნა, თუ შესაძლებელია ლოკალურზეც ორიენტირება და ასეთი ტიპის სტარტაპის შემქმნელების თქვენთან თანამშრომლობა. ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი კრიტერიუმი ზოგადად სტარტაპის დაწყებისას არის მისი სკეილინგი, ანუ უნდა იყოს შესაძლებელი სტარტაპის მასშტაბირება. არ არის აუცილებელი მაინც რომ ყველა ქვეყანაში შესაძლებელი იყოს ამ სტარტაპით თქვათ საქმის კეთება, მაგრამ უნდა იყოს შესაძლებელი ამ სტარტაპის გაზრდა დიდ მასშტაბებზე. ანუ შეიძლება უბრალოდ თქვათ ევროპაზე ორიენტირებული სტარტაპი იყოს, ან აზიაზე ორიენტირებული, ან სოფლიოზე ორიენტირებული. არ აქვს მნიშვნელობა, მთავარია პოტენციალი იყოს სტარტაპში, რომ მისი მასშტაბირება შესაძლებელი
შესაძლებელი იყოს ძალიან დიდ მასშტაბებზე. შესაბამისად შესაძლებელი არის რომ არა აუცილებლად გლობალური, მაგრამ ძალიან დიდ მასშტაბების პოტენციალის მქონე იდეით შემოვიდეს ვიღაც აქსელერატორში. შეჯამისას მე თავში საუბრობ რომ საქართველოსთვის არის მნიშვნელოვანი ბევრი სტარტაპის არსებობა და წეგან დასაწყისში ვსაუბრობთ რომ 1-2 ამაზონისნაირი კომპანია რომ საქართველოში გაჩნდეს ეს ძალიან ბევრ შესაძლებლობას მისცემს რა თქმა უნდა ადამიანებს დასაქმების ხრით და განვითარების და მათ შორის ეკონომიკას. აქსელერატორები და სტარტაპების აქტიურობა მნიშვნელოვანი არის სწორედ ეკონომიკისათვის და ეკონომიკის ზრდისთვის. დღეს თქვენი გადმოსახედიდან რა წილი შეიძლება მომდევნო 5 წლის განმავლობაში დაიკავოს სტარტაპებმა წარმატებულმა სტარტაპებმა გლობალურ ნაწილში ეკონომიკის და რამდენად აქვს საქართველოს პოტენციალი რომ ამ მიმართულებით მსოფლიოს ძალიან მაღალ კონკურენტულ გარემოში და ამავე დროს ძალიან დიდ თავისუფალ სივრცეში რაღაცა თავისი ადგილი იპოვოს. ამაზე საუბარი ზუსტად წილზე საუბარი საკმაოდ რთულია, იმიტომ რომ 5 წლის განმავლობაში შანსებზე მოდი ასე ვთქვა წილზე არა. შანსები მგონია რომ არც თუ ისე ცუდი გვაქვს, იმიტომ რომ უკვე დიდი ხანის განმავლობაში მწიფდება საქართველოში გარემო სტარტაპების და რო დავუკვირდეთ თქვა იგივე სტარტაპ გრაინდის შეხვედრებს, რამოდენიმე წლის განმავლობაში იმდენად გაზრდილი არის ამ შეხვედრებზე ხალხის რაოდენობა, რომ თვითონ გრაინდის დამფუძნებლებიც და ორგანიზატორებიც ძალიან გაკვირვებული არიან ამით თვითონაც არ ელოდნენ ასეთ ზრდას და ასეთ ინტერესს საქართველოში. და მე პირადად რადგან ვარ დაკვირვებული, ძალიან ბევრი ახალგაზრდა ან გამოცდილი ასე ვთქვათ დეველოპერი ან ტექნოლოგიებში მოღვაწე ადამიანი არსებობს, რომელიც თავის ცოდნას აუთსორს უკეთებს სხვა ქვეყნებში. ან მუშაობენ სხვა ქვეყნის სტარტაპებზე, საქართველოსთვის საკმაოდ მაღალ ანაზღაურებას იღებენ, იმიტომ რომ იმათი სტანდარტები ჩვენისგან განსხვავდება ამ ეტაპზე. და ამას უთმობენ თავის დროის დიდ ნაწილს. ასევე დასაქმებულები არიან საქართველოს მსხვილ კომპანიებში და აკეთებ თავის დროს და ენერგიას დებენ დიდი კორპორაციების განვითარებაში. როდესაც გონია რომ ამ ადამიანებს აქვს ძალიან დიდი პოტენციალი თავისი დრო ჩადონ თავიანთ საქმეში და ამით როგორც უფრო ბევრად მეტი შემოსავალი ნახონ თვითონ, ასევე საქართველოს ეკონომიკასაც ბევრად უფრო მეტი შემოსავალი მოუტანონ, იმიტომ რომ ლაპარაკია რამოდენიმე 1000-ჯერ განსხვავებაზე, როდესაც დროის აუთსორსინგს აკეთებ და როდესაც პროდუქტი იქნება უკვე შენთან. შესაბამისად გონია რომ დიდი პოტენციალი ნამდვილად არსებობს, მაგრამ ამ ყველაფრის განხორციელებას ძალიან ბევრი ადამიანის ჩართულობა სჭირდება. ეს არის ერთ-ერთი დამამკვირვებელი ფაქტორი? დამამკვირვებელი ფაქტორი, ერთ-ერთი ყველაზე დიდი დამამკვირვებელი ფაქტორი ალბათ ეგ არის, რა თქმა უნდა, სხვა ფაქტორებიც არსებობს, მაგრამ გონია რომ არ არის წარმოუდგენელი ნამდვილად და ჩვენი აზრით ძალიან დიდი ალბათობით მოხდება ეს უახლოეს მომავალში. დარწმუნებული ზუსტად არ ვიცით რა მასშტაბზეა საუბარი, მაგრამ გონია რომ ისევ თუნდაც აისნაებიან სხვა ძალიან კარგი ქართული სტარტაპები, რომლებიც ძალიან ახლოს არიან უკვე დიდ მასშტაბებზე გასვლასთან, უახლოეს წელიწად ნახევარში მოხდება საქართველოში რამოდენიმე success case-ის შექმნა, რომელიც ავტომატურად იმას ნიშნავს, რომ ინვესტორები დაინახავენ, რომ ამ ქვეყნიდან შესაძლებელი არის წარმატებული ბიზნესის აწყობა და შესაბამისად მგონია, რომ დიდი ბუსტი მოხდება საქართველოში სტარტაპ ინფრასტრუქტურის, იმიტომ რომ ნიადაგი საქართველოში ამისთვის არსებობს და ჩვენი მთავარი მიზანი არის მათ შორის ჩემი და მათ შორის სხვა ქართული ენტერპრენეურების, რომ შევძლოთ ქართული სტარტაპის საერთაშორისო ბაზარზე გატანა და ამით ვაჩვენოთ ყველას, რომ ნამდვილად შეიძლება ქართული გუნდით და იდეით, რა თქმა უნდა გამოცდილი მენტორის დახმარებით საქართველოს შეიქმნას კომპანია, რომელიც კონკურენციას გაუწევს სოფლიო ბაზარზე, სოფლიო დონის კომპანიებს. იმედია რომ ასეთი იქნება ბევრი. წარმატებას გისურვებთ თქვენს და ყველა იმ სტარტაპერს, რომელიც ერთგვარად შეეცდება და დაიწყებს მცდელობას იმისას უпростоრად, რომ წარმატება ნახოს მთელი მსოფლიოს მასშტაბით და შესთავაზოს მათ შორის საქართველოსაც ძალიან კარგი ზრდის პერსპექტივა. გელა მაღალთაძე საისნაების დამფუძნებელს მასპინძლობთ საქმიანი დილის ეთერში. ჯერჯერობით მაღალ ტექნოლოგიებზე ვერ, მაგრამ ძალიან საინტერესო წამოწყებაზე შეგვიძლია გავაგრძელოთ საუბარი, რომელიც საქართველოში შეიქმნა და განაგრძობს შექმნას სათამაშოებისას. ეკოლოგიურად სუფთა მაღალი ხარისხის ხელნაკეთი სათამაშოების საწარმო დადარი 2018 წელს არის დაარსებული. მალევე გახდა მოთხოვნადი მათი პროდუქტი, წარმატებული როგორც საქართველოში, სხვათა შორის ისე ევროპასა და ამერიკაშიც. ეს არის საწარმო, სადაც სხვადასხვა შესაძლებლობის მქონე ადამიანებს ერთობლივი მუშაობით ეკოლოგიურად სუფთა მაღალი ხარისხის სათამაშოების დამზადება შეუძლიათ. რა ეტაპებს გადის სათამაშო ვიდრე ის ბავშვამდე მივა და რა სირთულეებს აწყდებიან წარმოებლები. სათამაშოების სამყაროში მარიამ ადამიო გამოგზაურებს.
დაახლოებით 1 წელი რაც სოციალურ საწარმო დადარი არსებობს. ეს იყო იდეა და ინიციატივა ჩემი პარტნიორის მერე კუჭუხიძის, რომელსაც მანამდე ჰქონდა სათამაშოების წარმოება, საკმაოდ წარმატებული. მისი იდეა იყო, რომ ჩვენ ერთად შეგვექმნა სოციალური საწარმო, სადაც გადავამზადებით და დავასაქმებით სხვადასხვა შესაძლებლობის მქონე ადამიანებს და მათთან ერთად შექმნით მაღალი ხარისხის ეკოლოგიურად სუფთა სათამაშოებს. საკმაოდ წარმატებულად განვითარდა მას შემდეგ მდგომარეობა, ვინაიდან ჩვენ მთელი ენერგიით და ძალებით გადავწყვიტეთ, რომ ეს საწარმო შეგვექმნა. საწყისი ინვესტიცია იყო ის დანადგარები, ხელსაწყოები და ცოდნა, რაც გაგვეშდა მანამდე. ფულად ის სახსრები იყო მინიმალური ძალიან. დადარის გუნდი დღეს 10 ადამიანისგან შედგება, თითოეული სათამაშო გადის დაახლოებით 15 სხვადასხვა პროცედურას, საბოლოო სახე მიიღოს. ამ 10 დასაქმებული ადამიანი დღეს 4 არის შესაძლებელი შესაძლებლობის მქონე ადამიანი, თუმცა ჩვენ ერთობლივი მუშაობით ვამტკიცებთ, რომ შესაძლებლობები შეუზღუდავია. ძირითადი ბარიერები ისი გადაახვაც გვიწევს ხარისხიანი პროდუქტის წარმოება, საკმაოდ მაღალი ხარჯებთან არის დაკავშირებული. დღესდღეობით საქართველოს მოსახლეობას შესაძლებელია უჭირდეთ იმ ხარისხის და იმ ფასის პროდუქტის შეძენა, რაც ევროპელებისთვის და ევროპულ ბაზარზე საკმაოდ მისაღები და ხელმისაწვდომია. თუმცა ჩვენ ვცდილობთ, რომ გავაკეთოთ ახალი პროდუქტი, ახალი სათამაშოები, რომელიც იქნება ქართულ ბაზარზე მორგებული, მისი თვითღირებულება და სარეალიზაციო ფასი იქნება იმდენი, რამდენის გადახდის საშუალებაც იქნება ჩვენს მომხმარებელს. პირველი პარტნიორი და ძირითადი პარტნიორი ახლა ვინც ყავს გერმანიაში, რომელიც ეთსის დახმარებით ყიდის ჩვენს პროდუქტს. გარდა ამისა, დღესდღეობით უკვე გვაქვს მოლაპარაკებები რამოდენიმე ახალ მომავალ პარტნიორთან, რომლებთაც სურს ჩვენი პროდუქტი გაიტანონ ესტონეთში, იტალიაში, ასევე მოლაპარაკებები გვაქვს ერთ-ერთ უმსხვილეს ორგანიზაციასთან, რომელიც მსოფლიო ბაზარზე ერთ-ერთი პირველია სათამაშოების გაყიდვაში, მასთან გვაქვს მოლაპარაკებები, რომ რაღაც გარკვეული ნაწილი სათამაშოების ჩვენ ვაწარმოოთ საქართველოში. ეს ის საქმიანობა, რომელიც უნდა გიყვარდეს, რომ გააკეთო. აუცილებელია ამის სიყვარული და უნდა განიჭნევდეს იმ სიამოვნებას, რა სიამოვნებასაც ვიღებთ ჩვენ, როცა მუშაობთ ხის სათამაშოებზე. რა თქმა უნდა, რთულია, რა თქმა უნდა, მას სწავლა უნდა. არა მარტო ევროკავშირის ბაზარზე გასვლა, საქართველოს ბაზარზე ფეხის მოკიდებაც არ არის მარტივი. ამისთვის საჭიროა ძალიან ბევრი შრომა, ხარისხიანი პროდუქტის შექმნა, სურს რომ მოკლე მომავალში შევძლოთ და განვითარდეთ იმდენად, რომ უფრო მეტ ადამიანს მივცეთ შესაძლებლობა დასაქმების, გადამზადების და დასაქმების. ბიზნეს სიახლეებით განვაგრძობთ საქმიან დილას. დიდი იმედი მაქვს, რომ ეს თემა მალე დაიხურება. ეს განცხადება TBC ბანკის დამფუძნებელმა მამუკა ხაზარაძემ 11 წლის წინანდელ ტრანზაქციასთან დაკავშირებით მიმდინარე გამოძიებაზე გააკეთა. საქართველოს ვიცე-პრემიერმა მაია ცქიტიშვილმა პარლამენტის წინაშე დაასახელა 8-პუნქტიანი მოთხოვნები, რომელიც ანაკლის განვითარების კონსორციუმს საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებმა წარუდგინეს. აგარის შაქარმა მუშაობა შეაჩერა. ინფრასტრუქტურის მინისტრი აცხადებს, რომ სახელმწიფო საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებიდან არ დადგებოდა იმ მოთხოვნების წინაშე, რასაც მას ხელს ახლა უყენებენ იმ შემთხვევაში, თუ პროექტში ამერიკული კომპანია კონტი ჯგუფი უფრო აქტიურად იქნებოდა ჩართული. საუბარია ანაკლის პროექტზე. მაია ცქიტიშვილი ამბობს, რომ მთავრობა კონტი ჯგუფის მონაწილეობას პროექტში ვერ ხედავს. საუბრობთ იმ პრობლემებზე, რომლებიც ახლა კონსორციუმს აქვს და შეექმნა ამ პროექტის განხორციელებაში ამ შემთხვევაში ის, რომ გამოუცდელი ადამიანები, რომელთაც აქვთ კარგი განათლება და უნარი პროექტის მართვის, მაგრამ ამასთან ერთად ეს არის ჯგუფი, ის ქართული მენეჯმენტი, რომელსაც არასდროს არ განახორციელებია პორტის მშენებლობა არც საქართველოში და არც მის ფარგლებს გარეთ. ეს არის პრობლემა, აღნიშნავს პარლამენტის წინაშე გამოსვლისას ვიცე-პრემიერი. მაია ცქიტიშვილმა გუშინ დეპუტატების წინაშე დაასახელა 8-პუნქტიანი მოთხოვნები, რომლებიც ანაკლის განვითარების კონსორციუმს საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებმა წარუდგინეს. მოთხოვნები პროექტში სახელმწიფოს მიერ მისი წილი პასუხისმგებლობის აღებას ეხება, რაც საერთაშორისო ინვესტორებისათვის პროექტში ინვესტირებისათვის არის მნიშვნელოვანი. პირველი პუნქტი პორტის განვითარების ფაზებთან არის დაკავშირებული, რომლის თანახმადაც პორტის მშენებლობის პირველი ფაზა უნდა დასრულდეს 3 წელიწადში, ანუ 2020 წლის ბოლომდე, მეორე ფაზა კი ნაცვლად 7 წლის
ამისა 15 წლიან ვადაში არის დასრულებისათვის გაწერილი. ვადების გაზრდის პარალელურად საუბარია გამტარუნარიანობის შემცირებაზე 20-დან 14 მილიონამდე აღნიშნავს კიტიშვილი და ამბობს, რომ მესამე ფაზამ, რომელიც 40 მილიონი ტონის ბრუნვის მიღებას გულისხმობს, გადაინაცვლა. მეხუთე ფაზაში და ნაცვლა 12 წლისა ექსპორტი ამ უცვლობას მიაღწევს მშენებლობის დაწყებიდან 36 წელს. დანარჩენი ფაზები კი არსებული ფაზების გამტარუნარიანობის მიღწევაზეა მიბმული. ეს ყველაფერი კიტიშვილის შეფასებით არის რისკი სახელმწიფოსთვის და თუ ის დარჩება პირველი ფაზის მოცულობაზე, კიდევ უფრო გაზრდის ამ რისკიანობას. მეორე მოთხოვნა ეხება ტვირთბრუნვის რისკის დაფარვას და ამაზე მაიაც კიტიშვილს შეგვიძლია მოусმინოთ. შანსი როგორც იქნა ვინაიდან სესხის დაფარვის წყარო არის მხოლოდ პორტის ოპერირებისგან მიღებული შემოსავლები, ამავე დროს პროექტს არ ყავს სტრატეგიული ინვესტორი ან გადამზიდავი ხაზი, რომელიც ერთის მხრივ უზრუნველყოფდა ამ სესხების უზრუნველყოფას, მეორეს მხრივ ტვირთების რისკის დაფარვას და მუდმივი ტვირთების მოზიდვას, აქედან გამომდინარე ბანკები თვლიან, რომ ამ რისკების უზრუნველყოფა უპრიანი იქნება, რომ აიღოს სახელმწიფომ. კიდევ ერთი მოთხოვნა, რაზეც გუშინ ვიცე-პრემიერი დეპუტატების წინაშე საუბრობდა, ეს არის სპორტთან დაკავშირებული გზა და რკინიგზა. იმ შემთხვევაში, თუ სახელმწიფო ვერ შეასრულებს ვალდებულებას, ბანკების მოთხოვნაა, რომ მთავრობამ აიღოს საკუთარ თავზე პასუხისმგებლობა ინვესტორის კომპენსირებასთან დაკავშირებით. მეოთხე მოთხოვნა კი სასესხო ხელშეკრულებას უკავშირდება. ასევე ბანკების წინადადებაა ის, რომ გახდეს ეს უფრო მოქნილი და შესაბამისად შეუთანხმოს მხოლოდ სესხის ოდენობა და ვადა. რაზეც მინისტრი ამბობს, რომ მიმდინარეობს მოლაპარაკებები. მოთხოვნებს შორის არის ოქროს წილთან დაკავშირებული კიდევ ერთი მოთხოვნა. სახელმწიფო პროექტის განმახორციელებელ კონსორციუმში საქართველოს ხელისუფლებას აქვს ოქროს წილი, რაც რიგ საკითხებში სახელმწიფოს თანხმობას გულისხმობს. ბანკების წინადადება კი მდგომარეობს იმაში, რომ ამ ოქროს აქციის და შესაბამისად სახელმწიფოს ზემოქმედების მექანიზმში მნიშვნელოვანი შემცირება მოხდეს. მეექვსე პოზიცია მოვლენებს ეხება, რაც განაპირობებს ვადების გაგრძელებას, კომპენსაციას ან პოლიტიკურ ფორს-მაჟორს. ბანკების სურვილია ის, რომ მთავრობამ დაუკომპენსიროს კონსორციუმს ფორს-მაჟორის, მათ შორის პოლიტიკური ფორს-მაჟორის შედეგად პორტის გაჩერების შემდეგ მიუღებელი შემოსავალი და შესაბამისად პოლიტიკური რისკით სახელმწიფომ აიღოს. მეშვიდე მოთხოვნა კი ცვლილებებს კანონმდებლობაში უკავშირდება, რომელიც მომდევნო 50 წლის განმავლობაში უნდა განხორციელდეს პორტთან დაკავშირებით. კიტიშვილმა თქვა ისიც, რომ ამ ეტაპზე ბანკების სურვილია, რომ ნებისმიერი ცვლილებით კანონმდებლობაში შეეხება ეს ანაკლიის თუ სხვა ბიზნეს ოპერატორებს, რომელიც ინვესტორს ზიანს მიაყენებს, მთავრობამ კომპენსირებაზე აიღოს პასუხისმგებლობა. ამ ეტაპზე ბანკების მოთხოვნა არის ის, რომ ნებისმიერი ასეთი გაწყვეტის შემთხვევაში სახელმწიფო აღმოჩნდეს გარანტი და უზრუნველყოფი მთელი სესხების. იმ შემთხვევაში, თუ ხელშეკრულება გაწყდება სახელმწიფოს ბრალით, სახელმწიფოს მიზეზით, ამ შემთხვევაში ამ სესხების, ანუ 400 მილიონი სესხის დაფარვა მოხდეს დაუყოვნებლივ სახელმწიფოს მიერ, ხოლო იმ შემთხვევაში, თუ ინვესტორის გამო მოხდება ხელშეკრულების გაწყვეტა, მისი ბრალი და მისი დეფოლტის შემთხვევაშიც მათ შორის, სახელმწიფომ ეს ასევე 400 მილიონის ოდენობით სრულად აუნაზღაუროს ბანკებს ოღონდ 4 წლის განმავლობაში. მაიაც კიტიშვილმა პარლამენტში სიტყვით გამოსვლისას ისაუბრა იმ ორ ცვლილებაზეც, რომელზეც სახელმწიფო ჯერ კიდევ ხელშეკრულების გაფორმებამდე დასთანხმდა. პირველი ცვლილება პროექტის გადავადების საკითხს ეხებოდა, ხოლო მეორე ცვლილებით მთავრობა 100 მილიონი დოლარის ოდენობით სუბორდინირებული სესხის გაცემაზეა დათანხმებული, რომელიც 400 მილიონი დოლარის ოდენობის ძირითადი სესხების დაფარვის შემდეგ უნდა დაიფაროს. ვიცე-პრემიერის გამოსვლის შინაარსს და მოგვიანებით საქმის კურსის ეთერში თავად დანაკლიის კონსორციუმის დირექტორი არ დაეთანხმა, ამასთან დაკავშირებით დეტალებს ჩვენს ვებგვერდზეც წაიკითხავთ, თუმცა მაშინ, როცა საკანონმდებლო ორგანოში კიტიშვილის მოხსენება დაიწყო და ეს იყო დღის 14 საათზე, პარალელურად დანაკლიის კონსორციუმმა Hyundai Heavy Industries-თან ამ წევის თაობაზე ხელმოწერის საზეიმო ცერემონია გამართა. ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმზე ხელი დანაკლიის განვითარების კონსორციუმის გენერალურმა დირექტორმა ლევან ახვლედიანმა და Hyundai Heavy Industries ვიცე-პრეზიდენტმა მოაწერეს. უდიდესი კორეული კომპანია დანაკლიის სპორტის თანამედროვე ტიპის ამწეების პროვაიდერა დანაკლიის განვითარების კონსორციუმმა საერთაშორისო ტენდერის შედეგად შეარჩია დანაკლიის ღრმაწლოვანი პორტისათვის გიგანტური ამწეების მსოფლიოს ტოპ 5-ში მყოფი გემთმშენებელი კომპანია HSHI დაამონტაჟებს.
რა თქმა უნდა, ამ შეხვედრაზე მედიას არ გაუშვია შანსი ხელიდან, რომ რამდენიმე კითხვაზე პასუხი მამუკა ხაზარაძისგან მიმდინარე თემებთან დაკავშირებით გაეახლებინა. გავრცელებული ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ ბადრი ჯაფარიძე კახარიას წერილის შუამავალი იყო, ამაზე ხაზარაძე არ ადასტურებს ინფორმაციას და განმარტავს, რომ ისინი ოჯახის წევრები არიან და შუამავლობაზე საუბარი უბრალოდ ვერ იქნება. ბადრი ჯაფარიძე და მე იცით რომ ვართ არა მარტო პარტნიორები, არამედ ერთი ოჯახის წევრები და შესაბამისად შუამავლობაზე არ შეიძლება ლაპარაკი იყოს რამე თუ ჩვენ ვართ ერთი მხარე. ხაზარაძესთან ჟურნალისტების შეხვედრას, რა თქმა უნდა, ანაკლის სპორტის გარეშეც არ ჩაუვლია. კითხვაზე ისმის თუ არა ინვესტორების მხრიდან კვლავ კატასტროფული კომენტარები, მოვისმინოთ TBC ბანკის დამფუძნებლის პასუხი. ვუხევით საკმაოდ დიდ ქარცეცხლში სხვადასხვა სახელმწიფო სტრუქტურების მხრიდან და ის ნაბიჯებიც იცით მე არ მინდა საზოგადოებას თავი ასე თქვა შევაწუხო ჩვენი ისტორიების მოყოლით. რაც შეეხება ანაკლიას, ძალიან ბევრი რამ არის დამოკიდებული იმაზე თუ როგორ მოილაპარაკებს სახელმწიფო ჩვენ დამფინანსებელ ბანკებთან. იცით რომ ჩვენ სამშენებლო ხასუსმებს, სამშენებლო პროცესი არ გაგვიჩერებია არც ერთი წამით, არც ერთი დღით და საათით სამშენებლო პროცესი პროექტის არ გადადებულა, გადაიდო ფინანსური ესე თქვა დახურვის საკითხი, რომელიც კიდევ ვიმეორებ დამოკიდებულია აი იმ 8 პუნქტის შეთანხმებასთან და ფინანსური დახურვა ხელს არ უშლის მშენებლობის ასე თქვა ვადის გადაწევას. თუ რა თქმა უნდა, უახლოეს თვეებში ეს საკითხი იქნება გადაწყვეტილი. აგარის შაქარმა მუშაობას შეაჩერა BMG-ის ინფორმაცია აგარის შაქრის გენერალურმა დირექტორმა დაუდასტურა. ალხან ალიზადე ამბობს, რომ 1 მარტიდან ქარხნის მენეჯმენტის გადაწყვეტილებით 400-მდე თანამშრომელი გათავისუფლებულია. მეტ დეტალზე ახლა ვერ ვისაუბრებ, წარმოება გაჩერებულია, არ ვიცი როდის აღდგება, ამბობს ალიზადე. BMG დამატებით დეტალებს შეჯერებით არ ყვევს. შეგახსენებთ, რომ ბოლო წლების განმავლობაში აგარაში მდებარე შაქრის გადამამუშავებელმა ქარხანამ მუშაობა რამდენჯერმე შეაჩერა. პოლონელ ბიზნესმენებს ქართული ალკოჰოლური სასმელის ექსპორტზე გატანა სურთ. საუბარია ქართულ ღვინოზე, ჭაჭაზე და ბრენდზე. თემაზე ვაჭრობისა და ეკონომიკური თანამშრომლობის საკითხებში პოლონეთ საქართველოს მრგვალი მაგიდის ფარგლებში შედგა საუბარი. პოლონეთი ქართული ღვინის და ალკოჰოლური სასმელების სტრატეგიულ ბაზარს წარმოადგენს. წლის დასაწყისიდან ამ ქვეყანაში ღვინის ექსპორტი 42%-ით არის გაზრდილი. შეხვედრისას, რომელიც გუშინ გაიმართა, სტუმრობყოფმა ბიზნესმენებმა კიდევ ერთი საინტერესო წინადადება გააჟღერეს. ისინი დასაქმებას შესთავაზებენ ადამიანებს, რომლებიც გარკვეულ ხელსაქმეს ფლობენ, იქნება ეს ხეზე კვეთა, მეტალზე მუშაობა და ასე შემდეგ. ახლა კი განსაკუთრებით ფეხბურთის მოყვარულებისათვის სასიხარულო ამბავი გვაქვს და არა მხოლოდ პრინციპში. ფეხბურთის 2020 წლის ჩემპიონატისათვის სოკარ პეტროლიუმ ჯორჯია კრეატიულ კამპანიას იწყებს, რომლის ფარგლებშიც დედაქალაქში 11 ბენზინგასამართ სადგურზე ევროპის ჩემპიონატის მასპინძელი ქალაქების დიზაინი შეირჩევა. გამოჩნდება ამ ქვეყნების დროშებიც. რებრენდინგთან ერთად სოკარის მომხმარებლებს განახლებული ავტოგასამართის სადგურები შესთავაზებს სხვადასხვა აქციებსაც და ძალიან საინტერესო შეთავაზებებსაც. გულისხმობს ეს ყველაფერი, ამას ანუკა ჯოხაძე მოგვიყვება. ფეხბურთის ევროპის 2020 წლის ჩემპიონატის მატჩები UEFA-ს ორგანიზებით ფეხბურთის ისტორიაში პირველად სოფლიოს 12 სხვადასხვა ქვეყანაში ჩატარდება. ისეთ ქალაქებში, როგორებიცაა ამსტერდამი, ბაქო, ბილბაო, ბუქარესტი, ბუდაპეშტი, კოპენჰაგენი, დუბლინი, გლაზგო, ლონდონი, მიუნხენი, რომი და სანქტ-პეტერბურგი. სოკარი ჩემპიონატის გლობალურ ღონისძიებებში ჩაერთო და კრეატიული კამპანია წამოიწყო. თბილისში 11 ავტოგასამართ სადგურს რებრენდინგი ჩაუტარდება. ეს პროცესი უკვე დაიწყო. პირველი ავტოგასამართის სადგური იტალიაში, კერძოდ ქალაქ რომში გამოგზაურებთ. სოკარის სათაო ოფისის მიმდებარედ სოკარ პეტროლიუმ ჯორჯიას დროშასთან ერთად იტალიის დროშაც აფრიალდა. ევროპის 2020 წლის ჩემპიონატის მასპინძელი 12-დან 11 ქალაქის დროშა სოკარის ავტოგასამართ სადგურებზე შეგხვდებათ. გარკვეული გარემოებების გათვალისწინებით სოკარი ერთ-ერთი მასპინძელი ქალაქის პეტერბურგის ქვეყნის, ანუ რუსეთის დროშას თავის ავტოგასამართ სადგურებზე არ განათავსებს. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ სოკარ ჯორჯია პეტროლიუმი რაღაცა კრეატიული კამპანია წამოგვეწყო ამ ევროპის ჩემპიონატის სპონსორობის ფარგლებში და გადავწყვიტეთ საქართველოს მასშტაბით ჩვენს 11 ავტოგასამართ სადგური გადავაკეთოთ 11 მასპინძელ ქალაქად და შევქმნათ ამ ავტოგასამართ სადგურებზე შესაბამისი ქალაქის სულისკვეთება, მათი ატრიბუტიკით და ასე ვთქვათ, მათთვის დამახასიათებელი
საინტერესო ღირს შესანიშნავებით, რაც ამ ქალაქებს გააჩნია. ეს კონკრეტულად ამ ავტოგასამართ სადგურზე ვიწყებთ იმითი, რომ 23 მარტს არის საქართველოს ნაკრების თამაში, საფეხბურთო ნაკრების თამაში და ჩვენ პირველ 100 მომხმარებელს ვაჩვენებთ 2 ბილეთს მატჩზე დასასწრებად. თითოეული რებრენდირებული სადგურის გახსნის ცერემონიას სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები დაესწრებიან. სოკარის მენეჯმენტმა იტალიის ფერებში გადაწყვეტილი ავტოსადგურის გახსნაზე საფეხბურთო სფეროს და შესაბამისი საელჩოს წარმომადგენლებს უმასპინძლა. სოკარი არა მარტო ჩვენ ქვეყანაში, ანუ კონკრეტულად ჩვენ ფეხბურთის ფედერაციას გვაქვს ურთიერთობა და თანამშრომლობთ და ძალიან აქტიურად უჭერს ყოველთვის ფეხბურთს მხარს, მაგრამ ბოლო წლებია საერთაშორისო დონეზეც უკვე ძალიან აქტიური არის, რაც მისასალმებელია და ძალიან კაია, რომ ასეთი აქტიურობით და რაღაც თავისი ორიგინალობით გამოირჩევა. ძალიან სასიხარულო, რა თქმა უნდა, და სამაგალითოა სხვა კომპანიებისთვის, ალბათ მსგავსი რაღაცის გაკეთება, იმიტომ რომ კომპანია, რომელიც არაფრით არასოც სირდება ფეხბურთთან, ამ შემთხვევაში გააკეთა ის მოიფიქრა ესეთი გზა, რომ ასოცირდებოდეს ფეხბურთთან და ეს, რა თქმა უნდა, ყველა დანარჩენისთვის იქნება ალბათ სამაგალითო. როგორც სოკარში აცხადებენ, ავტოგასამართის სადგურების რებრენდინგი ახალი ინიციატივის მხოლოდ ნაწილია. ავტოგასამართ სადგურებზე მომხმარებლებს სოკარის თანამშრომლები ანალოგიური დიზაინის უნიფორმებით დახვდებიან. ასევე რებრენდირებულ ავტოგასამართ სადგურებზე შესაბამისი ქალაქების სუვენირების მაღაზიები და მომსახურების დამატებითი ცენტრები გაიხსნება. 1993 წლიდან 22 მარტი წყლის საერთაშორისო დღე და მისი აღნიშვნა მიზნად წყლის რესურსების და ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებაში წყლის მნიშვნელობის შესახებ საზოგადოების ინფორმირებას ისახავს. თუ როგორ შეიძლება წყლის დაზოგვა და სუფთა წყლის დალევა ჯანმრთელი ცხოვრებისათვის. ტრადიციულად წყლის საერთაშორისო დღეს აღნიშვნას ევროკავშირი საქართველოში უერთდება, სადაც სხვადასხვა აქტივობაც არის დაგეგმილი, რომელიც მჭიდრო კავშირში ევროკავშირის წყლის ჩარჩო დირექტივასთან და მდგრადი განვითარების პრინციპებთან. რაც გეგმავს ევროკავშირი ამ მიმართულებით სტუმრები სულ რამდენიმე წამში, თუმცა იქამდე მოკლე სტატისტიკა და ამბავი იმის შესახებ, რატომ არის მნიშვნელოვანი წყლის გაფრთხილება და იმედი არ არის საჭირო დეტალური ახსნა იმისა, რომ მათ შორის, როცა ისეთი წყალუხვი ქვეყნიდან ხარ, როგორც საქართველო, მდინარეებიდან წყალი პირდაპირ ონკანებამდე და ჩვენ ჭიქებამდე თავისით არ მოდის და ამისთვის ძალიან დიდი რესურსია საჭირო. არადა ზოგიერთ ცოცხალ ორგანიზმში წყლის შემცველობა 90%-ზე მეტია. ადამიანის ორგანიზმი კი 60%-ამდე წყალს შეიცავს. ყოველდღიურად ნებისმიერმა ჩვენგან, როგორც სასმელის, ასევე საკვების სახით უნდა მიიღოს დაახლოებით 2 ლიტრ-ნახევარი წყალი. მსოფლიოში ყველაზე ძვირადღირებული წყალი სხვათაშორის ლოს-ანჯელესშია. წარმოებლები ბალანსირებული გემოს ძვირფას სითხეს ასხამენ სვაროვსკის თვლებით მოპირკეთებულ ბოთლში და ასეთი წყლის ღირებულება $90 1 ლიტრზე. უფრო მეტად ალბათ სწორედ ამ ჭურჭელის ვიდრე წყლის, მაგრამ წყალი საკმაოდ ძვირი სიამოვნება. სოფიკო ახობაძე, რეგიონული გარემოს დაცვითი ცენტრის აღმასრულებელი დირექტორი და ზურაბ ჯინჭარაძე, ევროკავშირის EU+East პროექტის წარმომადგენელი საქართველოს შემოგვიერთდნენ საქმიანი დილის ეთერში. მოგესალმებით, მადლობა ამის რომ ხართ ჩვენთან ერთად. მსოფლიოს ჩვენს BMG ამ ფორმით შევერთებით წყლის დღის აღნიშვნასთან დაკავშირებით, თუმცა მაინც მიუხედავად იმისა, რომ თქვი რომ ალბათ საჭირო არ არის თქო, მაინც მინდა რომ დავიწყოთ განმარტებით, რატომ არის მნიშვნელოვანი წყლის მოფრთხილება, რა როლი აქვს ამ ყველაფერში ევროკავშირის დირექტივებს საქართველოს შემთხვევაში, რა პროექტებით ხართ წარმოდგენილი და რა მნიშვნელობა აქვს თითოეული ადამიანის ზრუნვას იმაზე, რომ წყალს მოვუფრთხილდეთ და არ ვიყოთ მხოლოდ იმის იმით, რომ საქართველოს უხსწყლიანი და უხმდინარიანი ქვეყანა. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს და ულოცავთ დღევანდელ დღეს. დღეს არის წყლის საერთაშორისო დღე, მსოფლიოში აღნიშნება და გვინდა აღნიშნოთ, რომ წყალი არ არის მხოლოდ სასმელი მნიშვნელობის მაღალი ხარისხის, არამედ წყალი როგორც ეკოსისტემა არის მნიშვნელოვანი ნებისმიერი სფეროსთვის. წყალი მნიშვნელოვანი არის გარემოსთვის, წყალი მნიშვნელოვანი არის ჯანმრთელობისთვის, ენერგეტიკისთვის, სოფლის მეურნეობისთვის და ასე შემდეგ. ანუ აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და მის დაცვას, მისი ესე იგი მაღალი ხარისხის გონას არა მხოლოდ ჩვენს ონკანებში, არამედ ჩვენს დინარეებში, ჩვენს ტბებში საცოცხლოდ მნიშვნელოვანი არის. ესე იგი მე წარმოვადგენ პროექტს, რომელიცაც აფინანსებს ევროკავშირის წყლის ინიციატივა პლუს ასეთი სახელწოდებით. პროექტი ხორციელდება 2016 წლიდან
და ეს მიმდინარეობს 6 ქვეყანაში, აღმოსავლეთ პარტნიორების 6 ქვეყანაში, მათ შორის საქართველოში და ამიერკავკასიის 3 ქვეყანაში. თუმცა ეს არ არის პირველი ევროკავშირის მიერ დაფინანსებული პროექტი. ამდაგვარი პროექტები იყო 2016 წლიდან, 2017 რას მოიცავს ეს პროექტები? ანუ შეიძლება ეს შტაბ-ჭრება მაყურებელს არ შეექმნას სრულად, როცა უბრალოდ პროექტებზე ვსაუბრობთ, ანუ რას გულისხმობს, რა საჭიროება დგას, რომ თქვათ იგივე ევროკავშირი ჩაერთოს წყლის რესურსების თქვათ შენახვაში, სუფთად შენახვაში, მოვლაში და ასე შემდეგ. რა ფორმით შეიძლება რომ დაგვეხმაროს ევროკავშირი, ან რა ფორმით გვეხმარება? პირველ რიგში ეს არის ევროკავშირის და თანამედროვე მსოფლიოს სტანდარტებზე გადაყვანა ამ ქვეყნების. ეს არის როგორც საკანონმდებლო, ინსტიტუციონალური, აგრეთვე ტექნიკური სტანდარტების ამაღლება, ახალი მიდგომების დანერგვა, ისეთ როგორც არის საუზო მართვის პრინციპები, საუზო ორგანიზაციების შექმნა, საუზო მართვის გეგმების შემუშავება და ეს გეგმა არის, ესე იგი, ყველაფერი, რაზეც არის შემდეგ აგებული საერთო წყლის მართვა. ეს არის მთავარი პრინციპი. იყო რამდენიმე პროექტი, ვიდრე ქალატონ სოფიკოსთან გადავნესოთ, მაგალითად, ბოლნისი ხრამიდებედეს მდინარის აუზის მართვასთან დაკავშირებით ჩატარებული სამუშაოები. ჯამში რამდენ, თქვათ, პროექტზე მიმართულებაზე შეგვიძლია ვისაუბროთ, რომ დღეს ეს სამუშაო გაწეული არის, მიმდინარე სამუშაო აქვს ამდენი და ეს ნიშნავს, რომ საქართველოში არსებული წყლის აუზების რაღაცა წილი დღეს მოწესრიგებული არის და არის იმ საერთაშორისო თანამედროვე სტანდარტების შესაბამისად მოყვანილი და მოწესრიგებული, როგორც ეს მთელ მსოფლიოში მიღებულია. გეტყვით, რომ თანამედროვე სტანდარტებად მიყვანამდე ძალიან დიდი გზა გვაქვს გასავლელი, მაგრამ ნაბიჯები გადადგმულია. საქართველოში, ესე იგი, მართვისთვის ამ დღევანდელი დღეს გამოყოფილი არის 6 დიდი სააუზო რეგიონი, რომელიც ახალ კანონმდებლობაში შევა. ამ 6 სააუზო რეგიონიდან 2016 წელს შესრულდა ჩაბარდა მდინარე ჭოროხის და აჭარისწყლის სააუზო მართვის გეგმა. ამჟამად მიმდინარეობს მუშაობა ალაზანი, იორის და ხრამიდებედას აუზებში და აი რეგიონალური გარემოდაცვითი ცენტრი არის სწორედ ჩვენი კონტაქტორი, რომელიც ამ სამუშაოებს ასრულებს. ქალატონ სოფიკო, რას გულისხმობს ეს სამუშაოები? ზოგადად დღეს საქართველოში რა რეალობა გვაქვს? რამდენად გჭირდება ყველა მიმართულებით მუშაობა და რამდენად დაცული არის წყალი, იგივე დაბინძურების არხებისაგან, ადამიანების, თქვათ, სხვა საწარმოების მხრიდან დაბინძურების რისკის გაზრდისაგან და ასე შემდეგ. რა სიტუაცია გვაქვს დღეს ქვეყანაში? მოგესალმებით. პირველ რიგში მეც ასევე შევუერთდები მილოცვას მსოფლიო წყლის მსოფლიო დღესთან დაკავშირებით. საქართველო, რა თქმა უნდა, ძალიან მდიდარია წყლის რესურსებით, თუმცა მოგეხსენებათ, რომ მისი გადანაწილება არ არის თანაბარი. ასევე ძალიან ბევრი წლების განმავლობაში პრაქტიკულად მოიშალა სისტემები, რომლებიც აკონტროლებენ წყლის ხარისხს, ასევე იგივე საწარმოებიდან ჩამდინარე წყლის კონტროლი და მართვა არ ხდებოდა და ამან მნიშვნელოვნად შეცვალა მდგომარეობა არაერთ აუზში ჩვენი ქვეყნის ევროკავშირის პროექტი და კონკრეტულად ჩვენ შემთხვევაში ეს ინიციატივა, რომელიც უკავშირდება ორი მიმდინარე ინიციატივა არის ალაზანი იორისა და ხრამიდებედას აუზებისთვის მართვის გეგმის შემუშავება. რას ნიშნავს ეს, რატომ ვაკეთებთ ამას და რა სარგებლოს მოუტანს ეს ქვეყანას? პირველ რიგში ეს არის ჩვენი ქვეყნის ვალდებულება არის, რომელიც ჩვენ ვიკისრეთ ევროკავშირთან დაახლოების მიმართულებით. ეს გახლავთ ასოცირების ხელშეკრულების ნაწილი და ამავე დროს ეს არის ახალი სისტემა, ანუ ჩვენ აქამდე ადმინისტრაციული მიდგომით, ეგრეთ წოდებული ადმინისტრაციული მიდგომით მართავდით წყლის რესურსებს, ხოლო მას შემდეგ, როცა ძალაში შევა ახალი წყლის კანონი, რომელიც ამჟამად უკვე დასრულების სტადიაზეა და უკვე მომზადებულია და პარლამენტთან დაიწყება მალე მისი განხილვები, ჩვენ გადავალთ უკვე სააუზო მართვაზე. რა არის სააუზო მართვის განსხვავება? პირველ რიგში განსხვავება იმაში მდგომარეობს, რომ ჩვენ ამ ორივე აუზის შემთხვევაში, როცა ვამზადებთ აუზის მართვებს, უნდა განსაზღვროთ
არსებული წყლის ობიექტების, ეგრეთ წოდებული მდგომარეობა, რისკი, რამდენად რისკის ქვეშ არიან ეს წყლის ობიექტები, ცალკეულ ხდება რისკში ამ შემთხვევაში და მხოლოდ დაბინძურება თუ შესაძლო წყაროს თქვა საერთოდ გაქრობა. წყლის ჩარჩო დირექტივიდან გამომდინარე ხდება ეს ყველაფერი და იქ რა თქმა უნდა ყველაზე მთავარი არის წყლის ხარისხი. თუმცა ასევე გეომორფოლოგიური ცვლილებებით, რომელიც მდინარის აუზს და კალაპოტს ახასიათებს, ასევე არის მნიშვნელოვანი რისკის შეფასების დროს. ესე იგი, ხარისხი არის უპირველესი ამ შემთხვევაში, თუმცა ყველაფერი ერთმანეთთან დაკავშირება, მაგალითად რაოდენობა, წყლის რაოდენობა, თუ მოხმარება, მაგალითად წყალაღება არის იმაზე მეტი, რაც შეუძლია წყლის ეკოსისტემამ აიტანოს, აქ ხდება დეგრადირება. დეგრადირება შეიძლება მოხდეს აგრეთვე აი მორფოლოგიური ცვლილებებით, მაგალითად ხელოვნურად არხების გაყვანით ან ასე ვთქვათ კაშხალის აშენებით, რომელიც თევზებს ან სხვა დინარში არსებულ სხვა ცხოველებს, ასე ვთქვათ, ხელს უშლის მიგრაციაში, მოძრაობაში. შეიძლება ეს იყოს დამცავი ნაგებობები და ამ შემთხვევაში დამცავი ნაგებობები, რომელიც წყალდიდობისგან ისაა მაგალითად მოსახლეობის. ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ვითვალისწინებთ იმას, რომ ყველა მონაკვეთში არ შეუძლებელია ახლა დინარის ბუნებრივ პირობებში მიყვანა, ანუ დაბრუნება და რაღაც გამონაკვეთები არსებობს დირექტივაში, რა თქმა უნდა. ანუ ეს როცა დირექტივაზე ვსაუბრობთ, ხშირად აღქმა ხდება ხომ, რომ რაღაცა ფურცელზე დაწერეს სადღაც ჩორს, რაღაცა კონკრეტული ვალდებულებები და ჩვენ ამ ფურცელზე დაწერილს ვერ გებით. რეალურად ის ჩამრათ, როგორც თქვენ გაგეთ, ეს არის ეკოსისტემის შენარჩუნების და მათ შორის თითოეული მოსახლის უშუალო საფრთხიდან თავიდან არიდების. დღეს რამდენად მაღალი არის რისკები, აი ამის გარკვევები და რამდენად მაღალი არის რისკები საქართველოს მასშტაბით, სად არის ყველაზე რისკიანი ადგილები, სადაც დღეს მუშაობა მიმდინარეობს, ანუ რის მიხედვით გამოვარჩიეთ, რომ კონკრეტულად ამ ობიექტებზე დაწყობულიყო დღეს გეგმის შემუშავება, ამ ობიექტების თქვათ მოწესრიგებაზე ყოფილიყო პირველადი სამუშაოები და რისი თქვათ მოგვარება იქნება შესაძლებელი ამ ყველაფრის შემდეგ, ანუ რა რისკს ვანეიტრალებთ რეალურად წყლის დაცვასთან ერთად მოსახლეობის თქვათ უსაფრთხოების ნაწილში. ნუ ეს რისკი იგულისხმება რისკი იმისა, რომ ვერ შესრულდეს გარემოს დაცვითი მოთხოვნები. ეს არ არის მხოლოდ ესე იგი საშიშროება ან წყალმოვარდნების ან წყალდიდობების. ეს არის რისკი, რომ ქვეყანამ ვერ შეძლოს ამ ჯანსაღი ეკოსისტემის შენარჩუნება. ეს არის პირველ რიგში. რატო შეირჩა ეს აუზები? ეს შეირჩა იმიტომ, რომ ორივე აუზი არის ტრანსსასაზღვრო, ხრამი და დებედა არის ტრანსსასაზღვრო სომხეთთან და აზერბაიჯანთან. ალაზანი მოგესწრება ძალიან მნიშვნელოვანი აუზია ორივე ქვეყნისთვის, აზერბაიჯანში და საქართველოსთვის. იურიც ორივე ტრანსსასაზღვრო აუზი არის. სად ესე იგი ამ დღევანდელი კვლევების შედეგად თავარი რისკის ფაქტორები არის სოფლის მეურნეობა, სოფლის მეურნეობაში გამოყენებული ხელოვნური სასუქები, პესტიციდები, რომელიც გამდინარე წყლებს გააჩნია. რომელიც შემდეგ ჩაედინება მდინარეებში, შეიძლება იყოს ეს მაგალითად ხრამის დებედას შემთხვევა შეიძლება იყოს დაბინძურება მრეწველობისგან, შესაძლოა იყოს ეს ძალიან დიდი პრობლემა არის ჩამდინარე წყლები კანალიზაციის, რომელიც არ იწმინდება, მოგესალმებათ საქართველოში 1-2 ქალაქია, რომელსაც აქვს გამწვენი ნაგებობები. მთავარი პრობლემები ეს არის, ესე იგი საყოფაცხოვრებელში ჩაშრული წყლები, სოფლის მეურნეობა, სოფლის მეურნეობაში გამოყენებული სასუქები და მრეწველობა. 4 წლიანი პროექტი, რომელიც ნაწილზეც ახლა ჩვენ ვსაუბრობთ, დასრულდება 2020 წელს, 2016 წელს დაიწყო თუ სწორად მახსოვს. რა შედეგს ვიღებთ და რა ხდება შემდეგ? ჯამში რა დაფინანსება არის თქვათ ამისთვის გამოყოფილი, რაც ამ 4 წელში ჯამურად უნდა ავითვისოთ და რა შრება შემდეგ სახელმწიფო, როცა ეს ერთი პროექტი შეიძლება ევროკავშირმა გააგრძელოს დახმარება რაღაცა ფორმით, იყოს იგივე პროექტის გაგრძელება ან ახალი წინადადებები, მაგრამ რა შვებით ჩვენ, როცა რეალურად ჩვენ მოსახლეობას და ჩვენ რესურსებს ეხება? ანუ მე უბრალოდ ვიტყვი კონკრეტულად ამ ორი მართვის გეგმის შემუშავების პროცესიდან გამომდინარე, ალბათ ზურა უფრო გლობალურ კონტექსტში გაანალიზებს, ანუ პროექტის შედეგად ჩვენ გვექნება ორი მდინარის აუზისთვის, ეს არის ხრამი დებედა და ალაზანი იორი მართვის გეგმები, რაც ნიშნავს იმას, რომ მართვის გეგმების განუყოფელი ნაწილი გახლავთ მოქმედებათა, ღონისძიებათა პროგრამა.
ანუ კონკრეტული ღონისძიებები, რომლებიც უნდა განხორციელდეს გარკვეული პერიოდის განმავლობაში, მოხდება მათი პრიორიტეტიზაცია იმისათვის, რომ ამ კონკრეტულ აუზში არსებული რისკები შემცირდეს და მიღწეული იქნას კარგი ხარისხი. ანუ ყველა ის ობიექტი, რომელიც ჩვენ დღეს დავიტანეთ როგორც წითელი და რისკის ქვეშ მყოფი, ჩვენი ამოცანა იქნება, რომ იყოს ჯერ გამწვანდეს ესე რომ ვთქვათ და გახდეს არა რისკის შემცველი. ეს და რა თქმა უნდა, ყველა ის ღონისძიება, რომელიც ჩაიწერება ამ პროგრამაში, ეს არ იქნება მხოლოდ ამ კონკრეტული პროექტის ღონისძიებათა პროგრამა. ეს არის სახელმწიფოს მიერ ნაკისრი ვალდებულებიდან გამომდინარე ღონისძიებათა ნუსხა, რომელზეც იღებს ქვეყანა ვალდებულებას, რომ უნდა განახორციელოს და აი მეორე მიდგომა, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი ამ პროექტის, ეს გახლავთ ის, რომ ეს ღონისძიებათა გეგმა, იგივე ის რისკების შეფასება, იგივე არსებული სიტუაციის და ამ პრობლემების იდენტიფიცირება, რომელზეც ბატონმა ზურაბმა ისაუბრა, ხდება ადგილობრივი დაინტერესებული მხარეების ძალიან აქტიური მონაწილეობით, ეროვნული დაინტერესებული მხარეების ძალიან აქტიური მონაწილეობით და ასევე გვაქვს საერთაშორისო ექსპერტიზა, გვაქვს საერთაშორისო ექსპერტები, რომლებიც გვეხმარებიან იმ ცოდნის გაზიარებაში, რომელიც ევროპის ქვეყნებმა უკვე გაიარეს ყველა იმ პრობლემის მოსაგვარებლად, რომ კონდეთ სუფთა წყალი და სუფთა მდინარეები. რაც შეეხება უფრო გლობალურ კონტექსტში რას მოუტანს? კი ბატონო, ესე იგი ჯერ მინდა დავამატო ორი სიტყვით აი ამ პროცესზე, რასაც ქვია საუზმართვის გეგმის მომზადება და შემდეგ დასახული ღონისძიებების განხორციელება. არ უნდა დაგვიშვეს შტაბის-წლება, რომ ეს ხდება 4 წელიწადში, ან 5 წელიწადში. არც ერთ ქვეყანაში. ამიტომ დავსკითხო, რომ 4 წლის მერე რა ხდება, იმიტომ რომ წარმოუდგენელია ასეთი მასშტაბური პროექტი იყოს 4 წელზე გათვლილი, მხოლოდ რომ ყველაფერი მოწესრიგდა და ეხლა ყველაფერი აწყობილია. ეს არ ხდება არც ჩვენ და არც ევროპის არც ერთ ქვეყანაში. ესე იგი ეს საუზმართვის გეგმის შემუშავება და შემდეგ განხორციელება გრძელდება გარკვეული ციკლების განმავლობაში. მაგალითად ევროპის ჩარჩო დირექტივის მიხედვით ეს არის 6 წლიანი ციკლი, რომელიც 5 ან 30 წლის განმავლობაში ხორციელდება. არის რაღაც დასახული ამოცანა დაუშვათ ევროპის რაღაც ქვეყანაში, რომ ყველა წყლის ობიექტი რაღაც პერიოდში უნდა მივიდეს იმ დონემდე, რომ აქ ეკოსისტემები, საყოფაცხოვრებო პირობები და ასე შემდეგ ყველაფერი ეს რისკები მოისპოება და იქნება კარგი სტატუსის მქონე მატარებელი ობიექტი. ეს ხდება დროთა განმავლობაში. პირველ ეტაპზე ხდება ისეთი ღონისძიებების შესრულება, რომელიც შესაძლებელია იმ მომენტისათვის, მაგალითად საქართველოში, როცა მივიღებთ ამ გეგმას ჩვენ, როცა ქვეყანა მიიღებს, თავდაპირველად რა თქმა უნდა ეს არ იქნება რაღაც დიდი ინვესტიციებთან დაკავშირებული, თავდაპირველად იქნება ესეთი ღონისძიებები, მაგალითად როგორც არის მონიტორინგის გაუმჯობესება, უფრო რა ქვია კვალიფიცირებული კადრების შერჩევა, ქსელის გაუმჯობესება, მათ შორის ამ კვალიფიცირებული კადრების მისაღებია. რა თქმა უნდა და სწორედ ამაშიც ეხმარება ეს პროექტი, ჩვენი პროექტი საქართველოს თქვენ ახსენეთ რამდენი რა ინვესტიცია არის დაახლოებით და უნდა გითხრათ ეს 6 ქვეყანაში რა თქმა უნდა თანაბრად ნაწილდება და დაახლოებით პირდაპირ ინვესტიცია საქართველოს არის 1 მილიონ ევრომდე. ამ 4 წლის განმავლობაში ჯამყრა, ხო? ეს 1 მილიონი ევრო მოიცავს ტექნიკურ დახმარებასაც, ანუ ხელსაწყოების შეძენას ჩვენი გარემოს ეროვნული ლაბორატორიებისთვის, გადამზადებას, ტრენინგებს და აი ასეთი გეგმების მომზადებას სხვადასხვა კვლევებს. სახელმწიფოს მომზადებას იმისათვის, რომ ეს პროექტი და ის ვალდებულება და ის საჭიროება, რომელიც დღეს დგას, იყოს შესრულებული. წარმატებას გისურვებთ. ეს პროექტი, რომელზეც ახალსავთ, ის 6 ქვეყანა სპეციალურად ამოვიწერეთ დღევანდელი ეთერისათვის: სომხეთი, აზერბაიჯანი, ბელარუსი, საქართველო, მოლდოვა და უკრაინა. სწორედ ამას უკავშირდება და პროექტი, რომელზეც ახლა ვსაუბრობთ, 2016 წელს არის დაწყებული ევროკავშირის დახმარებით 4 წლის განმავლობაში, სწორედ ამ მიმართულებით წყლის ხარისხის გასაუმჯობესებლად და თითოეული ადამიანის უსაფრთხოების დაცვისთვის, ეკოსისტემის შენარჩუნებისთვის არის გათვლილი. წარმატებას გისურვებთ თქვენ თითოეული ადამიანის სასარგებლოდ, მათ შორის რა თქმა უნდა მთელი ქვეყნისთვის საინტერესო და მნიშვნელოვანი გეგმის და პროექტის განხორციელებაში. მას მისვლობთ სოფიკო ახობაძეს, რეგიონული გარემოს დაცვის ცენტრის აღმასრულებელ დირექტორს და ზურაბ ჯინჭარაძეს, ევროკავშირის EY+ ის პროექტის წარმომადგენელს საქართველოში. მათ ვიდრე გავაცელებთ ჩვენს მაყურებელს ახლა გრძელვადიანი ამეთის პროგნოზს და სარეკლამო ბლოკის პაუზას ვუტოვებთ. რეკლამის შემდეგ კი დაგებრუნდებით ბექა ბაციკაძესთან ერთად. ამიდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
დინის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. რეკლამის შემდეგ საქმიანი დილა ბექაბაციკაცთან ერთად უნდა გავაგრძელოთ. გასულ კვირაში ტოკიოში სამთავრობო დელეგაციასთან ერთად საქართველოს პარლამენტის იაპონიასთან მეგობრობის ჯგუფის წევრებიც იმყოფებოდნენ. ქართული დელეგაციის წევრებმა რამდენიმე დღის განმავლობაში გამოფენაზე და არაერთ შეხვედრაში მიიღეს მონაწილეობას. ფორუმის მონაწილე 150 კომპანიას შორის ქართული 30-მდე კომპანია იყო წარმოდგენილი. ბევრი საინტერესო ამბავი წაიკითხეს და მოისმინეს BMG-ის მკითხველებმა ამ თემაზე, მაგრამ დღეს კიდევ უფრო ცოტა მეც მოგიყვებით. მშვიდობის, დარწმუნებული ვარ საქმის კურსში ხართ ყველა იმ თემასთან დაკავშირებით, რომელიც იაპონურ მხარესთან ინვესტიციების თუ ექსპორტის ზრდის მიმართულებით საქართველოს მთავრობის მხრიდან პარტნიორებისთვის შეთავაზებული იყო და თავისთავად ჩვენ წვდომა ჰქონდა. დღეს ჩვენ ცოტა კიდევ უფრო მეტის გაგება შევეცდებით, სწორედ საქართველოს პარლამენტის იაპონიასთან მეგობრობის ჯგუფის წევრები გვერდება სტუდიაში. დავით ზონღულაშვილი და გელა სამხარაული არიან ჩვენთან ერთად. დილამშვიდობის მოგესალმებით. მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის. ღვინოზე დავიწყოთ, ხო? ღვინოზე დავიწყოთ, თავის იმიტომ რომ იყო გამოფენა და თემატურადაც მე მგონი საინტერესო უნდა იყოს ჩვენი ორივე სტუმრისათვის. შეხვედრებზე ბევრი წავიკითხეთ, გქონდა შესაძლებლობა რომ აწარმოეს საქართველოს ხელმძღვანელიც ჩაგვთოდა პირდაპირ ეთერში და მოეყოლა ყველა იმ შეხვედრაზე თუ წენდებაზე, რომელიც ქართული მხრიდან იყო იაპონიაში გაჟღერებული და ასევე მიღებული პარტნიორი ქვეყნის წარმომადგენლების მხრიდან. მაგრამ მაინც რა სიახლეებით დაგვიბრუნდით, რა შეთავაზებები არსებობს და რა პოტენციალს ხედავთ იაპონიაში ქართული პროდუქციის გადანის, მათ შორის ღვინის განსაკუთრებით, იმიტომ რომ იყო გამოფენა, რომელსაც 150-ზე მეტი კომპანიის წარმომადგენელი ესწრებოდა. მოგესალმებით. დარწმუნებული ვარ ძალიან კარგი დღე გვექნება, იმიტომ რომ დილიდან გურჯაანეს და თელაველს რომ მოიწევ სტუდიაში და ვაზზე და ღვინოზე გაესაუბრები, სხვანაირად არ შეიძლება იყოს. მაგრამ უნდა აღნიშნოთ, რომ გურჯაანელები უმრავლესობაში ვართ ხა მაგიდან. დღეს დამჩაგრით. მე თელაველი ვარ, დღეს და 2-2-ზე ვართ ესე. კარგი, როგორი სოლიდარობა. ეხლა რაც შეეხება უშუალოდ ამ ღონისძიებას, ამას გარკვეული პრეისტორია აქვს. 2013 წლიდან დაიწყო ეს პროექტი, როდესაც ჩვენმა ხელისუფლებამ შეუკვეთა სხვადასხვა სამეცნიერო წრეებს, კვლევა ქართული ვაზის, ღვინის და ჩვენი კულტურის შესახებ. ჩვენ ქართველები ყოველთვის საუბრობდით, რომ ვართ ღვინის სამშობლო, მაგრამ ამას ჭირდებოდა საერთაშორისო აღიარება და მეცნიერულ დონეზე დამტკიცება. 4 წელი დასჭირდა ამ სამუშაოებს და უკვე 2017 წლის ბოლოს ფაქტობრივად სოფლიო მოგვაღიარა როგორც 8000 წლოვანი ისტორიის და კულტურის მქონე მეღვინეობა, მევენახეობის მიმართულებით ქვეყანა და როგორც ღვინის სამშობლო. პირველი ასეთი ღონისძიება გაიმართა ბორდოში, როდესაც ფრანგებმა გახსნეს ღვინის ცივილიზაციის ცენტრი. ჩვენ ვიყავით მასპინძლები და გვერგო პატივი რომ ეს საგამოფენო სივრცე სწორედ ქართული პავილიონით გახსნილი იყო და როგორც თქვენ ციცით და ჩვენმა მაყურებელმაც რომ ამ ღონისძიებას ძალიან დიდი გამოხმაურება მოყვა, ძალიან პოპულარული გახდა და უკვე ღვინის ეროვნული სააგენტოს მეშვეობით, ჩვენი გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს მეშვეობით, მთავრობის მეშვეობით დაიგეგმა ანალოგიური გამოფენების და ღონისძიებების მოწყობა სხვადასხვა ქვეყნებში. კვლევების შედეგად შერჩეულია რამოდენიმე ფოკუს ქვეყანა, ეს არის სამხრეთ-აღმოსავლეთი აზია, ევროკავშირში უპირველეს ყოვლისა არის პოლონეთი, ასევე დიდი ბრიტანეთი, გაერთიანებული სამეფო, ამერიკის შეერთებული შტატები და შემუშავდა გარკვეული გეგმა, ეს ტოკიოს გამოფენა სწორედ ამ გეგმის ნაწილია, ბორდოს შემდეგ უკვე გამოფენა ჩატარდა და გაიხსნა ტოკიოში, შემდეგი იქნება ამერიკის შეერთებული შტატები, სამხრეთ კორეა, ჩინეთი და ასე შემდეგ და ჩვენ მოვიცავთ სხვადასხვა ქვეყნებს. რეალურად ტოკიოში გამოფენა არ იყო მხოლოდ იაპონიისათვის საინტერესო და არც გათვლა არ ყოფილა, რომ მხოლოდ იაპონელი მომხმარებელი ყოფილიყო უფრო მეტად ინფორმირებული ქართული ღვინის შესახებ, მაგრამ მაინც ადგილობრივი ბიზნესებიდან ქართული ღვინო განსხვავებულია ტრადიციულ აღიარებულ ღვინოებთან შედარებით, როგორც არის ფრანგული ან იტალიური ან ინგლისური ღვინოები, რომელიც დღეს ბაზარზე მსოფლიოში ლიდერებად არიან წარმოდგენები. ქართული ღვინის მიმართ ინტერესი და ცნობადობა რამდენად არსებობს და რამდენად შეგვიძლია ვთქვათ, რომ აი ასეთი გამოფენებით შეიძლება რომ მომხმარებელი გაუჩნდეს, არა ინდივიდუალური, არამედ კომპანიები დაინტერესდნენ და მათ გადაწყვეტონ რომ კონდეთ რაღაც კავშირები და მეტი ვთქვათ ბრენდი წარადგინონ საქართველოსთან.
მოგესალმებით. პირველ რიგში ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ქართული ღვინის ექსპორტი ყოველწლიურად იზრდება. შარშან 2018 წელს 100 მილიონს გადააჭარბა ექსპორტმა, თუმცა ტრადიციულ ბაზრებზე რუსეთის ბაზარის დამოკიდებულება საკმაოდ მაღალია, 60%-მდე არის, რაც ესეთი არაპროგნოზირებად ბაზარზე დამოკიდებულება საკმაოდ რისკების შემცველი არის. ამიტომ სოფლის მეურნეობის სამინისტრო ღვინის აგენტოს უეძებს ახალ ბაზრებზე შესვლას და განსაკუთრებით ისეთ საინტერესო ბაზრებზე, როგორც არის იაპონიის ბაზარი. ეს ღვინის გამოფენა ძალიან მნიშვნელოვანია იმ კუთხითაც, რომ ერთმანეთს დაემთხვა ორი ღონისძიება, ეს არის საქართველოს-იაპონიის ბიზნეს ფორუმი და აგრეთვე ღვინის გამოფენა. იაპონელებში ძალიან დიდი ინტერესი იწვევს ის, რომ ჩვენ ვართ ღვინის სამშობლო 8000 წლიანი ტრადიციით, რაც თვითონ იაპონიას შინაარსით არის ტრადიციებისა და თანამედროვეობის საოცარი სინთეზი და აქედან გამომდინარე მსგავსი ტიპის საფუძველი, მსგავსი ტიპის ფუნდამენტი, როცა აქ ნებისმიერ საკითხს ისინი განსაკუთრებული ყურადღებით და ვადების სევდებით ებყრობიან ამ ყველაფერს. თვითონ ბაზარი 120 მილიონიანი ბაზარია, რაც საკმაოდ მნიშვნელოვანია და ღვინო მათი ტრადიციის ნაწილი არის, იმიტომ რომ დაახლოებით 15 საუკუნე არის, რაც ღვინოს აყენებენ და ერთ-ერთი ლეგენდით, რომელიც კვლევაც მიმდინარეობს, იქაური ვაზის ჯიში არის საქართველოსგან წაღებული, რასაც თვითონაც აღნიშნეს საუბრებში ეს ლეგენდა, თუმცა ეს არის კვლევის შედეგი, რომელიც მიმდინარეობს და უკვე შესაბამისად კვლევის შედეგები გვეტყვის ამაზე პასუხს. თუმცა დამოკიდებულება და განწყობა ქართული ღვინის მიმართ, ქვევრის ღვინის მიმართ ძალიან დიდი არის. ეს არის ახალი შესაძლებლობების ქვეყანა როგორც ინდუსტრიული ღვინისთვის, ასევე მცირემარნების განვითარებისთვის, იმიტომ რომ მცირემარნებს მოგეხსენებათ, რომ ჩვენ ძალიან აქტიურად უწყობთ ხელს მცირემარნების ხელშეწყობას. 2018 წელს იყო პროექტი სოფლის მეურნეობის სამინისტროს მხრიდან, რომელიც ჩვენი ხელშეწყობით ერთობლივი მუშაობით დავიწყეთ და წელსაც ეს პროექტი გაგრძელდება. და შესაბამისად როგორც ინდუსტრიულ ღვინოს, ისე მცირემარნების ღვინოს ექნება შესაძლებლობა, რომ კიდევ ახალ ბაზარზე შევიდნენ და იყოს გახსნილი გზა მათთვის და განსაკუთრებით ისეთი ინტერესით როცა ხდება, სადაც როგორც არის იაპონია, იმიტომ რომ გამოხმაურება ძალიან დიდი არის, ინტერესი დიდი არის, მედიამ საკმაოდ აქტიურად გააშუქა, განსაკუთრებით ეს როცა ორი დიდი ღონისძიება ერთმანეთს დაემთხვა და მინისტრები და პრემიერები ბრძანდებოდა და შესაბამისად ეს ტალღა მოყვება ჯერჯერობით. ამას და დაწურებულება საკმაოდ დიდი ინტერესი ჩაივლის დეველოპერების გამოვაშ. კერძო სექტორმა ამ ინტერესს სახელმწიფომ საკმაოდ დიდი რესურსი დახარჯა იმისთვის, რომ ეს გამოფენა გაკეთებულიყო, იგივე თანხმობრივად დროის თვალსაზრისით, სამუშაოების თვალსაზრისით. აი კერძო სექტორთან მუშაობაც ალბათ საჭირო არის იმისათვის, რომ ინტერესის საპასუხოდ მათ კონდეთ მზა და შესაძლებლობა, რომ უწყვეტი მიწოდება განახორციელონ, ხარისხი შეინარჩუნონ. დღეს თქვენ რა სამუშაოები გჭირდებათ, ან რა სამუშაოებია გატარებული კერძო სექტორთან იმისათვის, რომ ასეთ მოთხოვნებზე იყოს ადეკვატური პასუხი და ელემენტარულად პირველ მოთხოვნაზე არ გაუცრუდეთ მათ იმედი რაღაცა ხარისხთან, მიწოდების უწყვეტობასთან დაკავშირებით, რაოდენობასთან დაკავშირებით 120 მილიონი არ არის ცოტა თავისთავად სრულად ვერავით ვისებთ, მაგრამ ალბათ ინტერესი როცა მათი მხრიდან არსებობს არის რაღაცა გარკვეულ დიდი მოცულობის პარტიებზე, რაღაცა გარკვეულ კრიტერიუმებით აფასებენ და ასე შემდეგ. რა ხდება კერძო სექტორთან ურთიერთობაში უკვე საქართველოში, მას შემდეგ რაც იქიდან დაბრუნდით, რა სამუშაოები გაქვთ ჩასატარებული? თან შედარებით ტრადიციული ქვეყანა ღვინის მიმართ, ვიდრე თქვა ჩინეთი, რომელიც ახალი ბაზარი იქ ყალიბდება, იქ ჩამოყალიბებული კულტურა, ანუ იქ უფრო რთული იქნება ალბათ იაპონიაში პოზიციონირება კომპანიებისთვის. კი, მიუხედავად ჩვენ ვახსენეთ, რომ 8000 წლოვანი ისტორია გვაქვს, მაგრამ მიუხედავად ამისა, მე ვფიქრობ, რომ ამ დარგში სადღაც დამწყებ დონეზე ვართ, ვინაიდან საბჭოთა კავშირის დროს სულ სხვა ეკონომიკა მოქმედებდა, შესაბამისად ჩვენი პროდუქტები არ იყო გათვლილი სოფლიო ბაზარზე შესასვლელად და კონკურენციის გასაწევად, ჩვენ მქონდა რაღაც ჩაკეტილი შიდა ბაზარი. ამიტომ სადღაც დაახლოებით 25 წელია, რაც ქართული მეღვინეობა სწორედ ამ მიმართულებით ვითარდება და ვფიქრობ, რომ ეს არ არის ის საკმარისი დრო, რომ ჩვენ ყველას გაუწიოთ კონკურენცია და
პოზიციონირება, როგორც ქართული ღვინო ყველასთვის იყოს ცნობადი, მაგრამ ამ მიმართულებით საკმაოდ მყარი ნაბიჯები გვაქვს გადადგმული. პირველ რიგში თავისთავად ცხადი იყო, რომ ეს საერთაშორისო აღიარება მოგვეპოვებინა და ჩვენ ეს შევძელით. ეხლა რაც შეეხება უკვე შიდა წარმოებას, ამ მიმართულებით ძალიან ბევრი რამ კეთდება. წლების მანძილზე მიმდინარეობს დაფინანსება ჩვენი მევენახეების, მეღვინეების, როგორც მცირე საწარმოების, ასევე ამ ვაზის გაშენების მიმართულებით და უკვე საკმაოდ ბევრი პატარ-პატარა კომპანია გამოჩნდა, რომელიც ვფიქრობ, რომ ეს არის სწორედ ჩვენი მომავალი. ჩვენ უნდა ორიენტაცია ავიღოთ სწორედ ასეთ პატარა მარნებზე, რომელსაც ექნება თავისი ხასიათი, თავისი ისტორია, თავისი გამორჩეული პროდუქტები, რითიც შევძლებთ, რომ უკვე დივერსიფიცირებულ ბაზარზე მივაწოდოთ. მაგრამ ამას აქვს მინუსიც, პატარა მარნები და პატარა წარმოებები უფრო შეიძლება პრემიუმ სეგმენტზე აკეთებდნენ აქცენტს და მცირე მიწოდებაზე, მაგრამ ის დიდ წილს ვერ დაიკავებს, ხო, საერთო ჯამურ საექსპორტო ნაწილში. აი აქ რა შეგვიძლია ვთქვათ, რომ არის მეორე მხრივ გადაზღვევა იმის, რომ ჩვენ მქონდეს სტაბილურად ვიცოდეთ, რომ ეს ბაზარი, თუნდაც იაპონიის ბაზარი ითხოვს ამდენს და ვიცით, რომ ჩვენი ეკონომიკის ბიუჯეტის დაგეგმვის, რომ ეს შემოსავალი შეიძლება ამაზე გავთვალოთ, იგივე როცა გარემოსდაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს შესაბამის დეპარტამენტი ღვინის ეროვნული სააგენტო თანხას თulis მარკეტინგულ ვთქვათ კამპანიაზე, რომელიც ყოველწლიურად მზარდია და ყოველწლიურად განსხვავებულ ვთქვათ მიმართულებებს ირჩევს, რომ აი ამისთვის გვჭირდება ეს გავაკეთოთ. აი რა შეიძლება დღეს გაკეთდეს სამუშაოების მხრივ, სწორედ ამ მიწოდების უწყვეტობის ნაწილში და დიდი კომპანიების ასახალისებლად თქვენც აღნიშნეთ, რომ უმეტესობა მაინც მერე ირჩევს რუსეთის ბაზარს, რომელიც აძლევს შესაძლებლობას უფრო მარტივად დიდი მოცულობის ვთქვათ პარტიები გაიგოს. ირჩევს უფრო ნაკლებად, უფრო ის არის ამის პასუხი, რომ ტრადიციული ბაზარი არის, ქართულ ღვინოს უკვე დამკვიდრებული აქვს თავისი პოზიცია და აქედან გამომდინარე, როცა 2 საუკუნე დაახლოებით ქართული ღვინო ამ ბაზარზე არსებობს, საუკუნეზე მეტი უფრო სწორედ ესე ვიტყვი, შესაბამისად ამას თავის ტრადიცია აქვს და შესაბამისად თავის დამკვიდრება არ ჭირდება. რაც შეეხება იაპონიის ბაზარს, თავისთავად ცხადია, რომ აქ ეს მიწოდების ციკლის სტაბილურობა ძალიან მნიშვნელოვანი არის. ეს არის ზუსტად ინდუსტრიული ღვინის ერთ-ერთი პრიორიტეტი, თუმცა ის ამოცანა, რომ იმიტომაც არის მცირე წარმოებლების მნიშვნელობა განსაკუთრებული, რომ მცირე წარმოებლები არიან შეზღუდული რაოდენობაში, თუმცა ხარისხობრივად და ფასის კუთხით და გემოვნების კუთხით თავისთავად ცხადია განსხვავებული იქნება ეს შორეულ მიწოდება მოთხოვნის ნაწილი არის შესაბამისად ეს ბუტიკ ვაინის კონცეფციაც ეგ არის საბოლოო ჯამში რომ მცირე მარნები უფრო ამ მიმართულებით ვიდიან ინდუსტრიული მარკები უფრო მასიურ ქსელებში შედიან. დამატებული ღირებულება შექმნა თქო პრემიუმ სეგმენტში იყვნენ სტაბილურად მცირე მიმწოდებლები იყვნენ მაგრამ სტაბილურად. ამით პრინციპში იაპონიასაც ვთქვათ. პრინციპში იაპონია არის პირველ რიგში ხარისხის ქვეყანა პირველი განცდა რაც არის ამ ქვეყანაში როცა ამ ქვეყანასთან გაქვს შეხება ეს არის შესაბამისად ხარისხის კუთხით საქართველოს ღვინოსთან დაკავშირებით ექსპორტთან დაკავშირებით სტანდარტი რაც შემუშავებული აქვს და რა ფილტრიც უნდა გაიაროს სოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე მაღალი ფილტრი არის ესე ვიტყოდი აქედან გამომდინარე ხარისხის უზრუნველყოფას ეს ფილტრი აკეთებს იქ უკვე რაოდენობის ნაწილში თავისთავად ცხადია ინდუსტრიულ ღვინოს ავსებს უკვე მცირემარნების წარმოებელი ღვინოები. ანუ უფრო ერთმანეთთან შემავსებელი ფუნქციას ფუნქცია აქვს მცირე მარნებს და ინდუსტრიულ ღვინოს ვიდრე ერთმანეთის კონკურენტი ამ შემთხვევაში. თქვენ გქონდათ თქვენს იაპონელ კოლეგებთან მეგობრობის ჯგუფის წევრებთან შეხვედრა და ღვინის გარდა რა საინტერესო თემები შეგვიძლია თქვათ შეგიძლიათ გაგვიზიაროთ რა აინტერესებს იაპონიას საქართველოს და საქართველოს იაპონიაში ექსპორტ იმპორტის თქვათ ამ სავაჭრო ურთიერთობების გაზრდისათვის გაუმჯობესებისათვის და ასე შემდეგ. ჩვენ ეს ვიზიტი რამოდენიმე მიმართულებით გამოვიყენეთ სანამ ოფიციალურად გაიხსნებოდა გამოფენა ვიყავით ქალაქ კოშუში რომელიც ითვლება რომ ეს არის იაპონიის ღვინის დედაქალაქი ასე ვთქვათ ბჭყალებში სწორედ ამ რეგიონშია ყველაზე მეტად განვითარებული კაული მევენახეობა მეღვინეობა კი შევხვდით კოშუს მერს და გადავწყვიტეთ რომ უნდა დავამეგობროთ თელავი და კოშუ ერთმანეთს მოვიწვიეთ ქალაქის მერი საქართველოში ასევე შევხვდით მეღვინეთა ასოციაციას იაპონიის მათი მხრიდან არის ძალიან დიდი დაინტერესება ჩვენთან ურთიერთობის და ვფიქრობ რომ ასეთი ურთიერთობები ხელს შეუწყობს ახლა ჩვენთვის მთავარი არის ახალ ბაზრებზე გასვლა ჩვენი
პროდუქციის პოპულარიზაცია და მათთვის მნიშვნელოვანია სწორედ ჩვენი გამოცდილება, კულტურა, ტრადიციები და ამ ხრივ რაღაც გარკვეული თანამშრომლობა ჩამოგვიყალიბდება. ასევე მნიშვნელოვანია იყო ამ შეხვედრების დროს ჩვენს კოლეგებთან შეხვედრა, რაზეც ვისაუბრეთ სხვადასხვა მიმართულებით, მათ შორის უმნიშვნელოვანესი და რაც ვფიქრობ, რომ ჩვენ ძალიან გვჭირდება ჩვენ ქვეყანას, ეს არის განათლება. ასევე შევხვდით კლუბის ხელმძღვანელს, არსებობს ასეთი უნივერსიტეტების გაერთიანების კლუბი და მნიშვნელოვანი იქნება, რომ სწორედ ჩვენი უმაღლესი სასწავლებლები და იაპონიის უმაღლესი სასწავლებლები უფრო მჭიდროდ დაუკავშირდნენ ერთმანეთს და ჩვენ შემოვიტანოთ ის ცოდნა და გამოცდილება, რაც აქვთ იაპონელებს. მე ამ შემთხვევაში უფრო სოფლის მეურნეობის მიმართულებით გავამახვილე ყურადღება, ვინაიდან აგრარულ კომიტეტს წარმოადგენ ასევე და მიმაჩნია, რომ მათი თუნდაც აკვაკულტურის განვითარების კუთხით, ახლა ჩვენ ვართ მსოფლიოში არ ვიცი, ალბათ სამეულში ეცულ მოსახლეზე მტკნარი წყლის ოდენობის მიხედვით და უდიდესი პოტენციალი გაგვაჩნია აკვაკულტურების წარმოების. იაპონია ლიდერია მსოფლიოში ამ მიმართულებით, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება რამე კონკრეტულ წენდოებს ველოდოთ ამასთან დაკავშირებით? კი, მე ვფიქრობ, რომ როგორც განათლების მიმართულებით, ასევე იაპონელი ბიზნესმენების მეშვეობით ჩვენ უნდა მოვახერხოთ და აქ შევქმნათ სწორედ ეს ხელოვნური სხვადასხვა კულტურები, რომ ეს იქნება თევზის თუ სხვა წყლის პროდუქტების მიმართულებით დაიწყოს საქართველოს წარმოება. თან მით უმეტეს, რომ მათთვისაც ვარ ძალიან საინტერესო ქვეყანა. ჩვენ ვართ ერთადერთი ქვეყანა რეგიონში, რომელსაც აქვს ამდენ ბაზარზე წვდომა თავისუფალი პრინციპით, ეს არის როგორც ყოფილი საბჭოთა ქვეყნები, ასევე ევროკავშირი, თურქეთი, ჩინეთი და ასე შემდეგ, ასევე ვფიქრობ, რომ სწორედ ამ შეხვედრის შემდეგ, როდესაც ხელი მოაწერა ჩვენმა ეკონომიკის მინისტრმა და იქ მოკვლევა როცა დაიწყო. კი, ქაური სადაზღვევო კომპანიის ხელმძღვანელმა, რომელიც ფაქტობრივად არის უკვე პირველი ნაბიჯი, რომ იქნება გარკვეული გარანტია იაპონელი მეწარმეებისთვის, თუ ისინი შემოვლინდა საქართველოში, გადაწყვეტენ რომ ჩადონ ინვესტიციები. სწორედ ამის შემდეგ დაიწყება ასევე მოლაპარაკება და ეს გაჟღერდა იმ შეხვედრებზე, რომ ჩვენ იაპონიასთანაც მომავალში გქონდეს თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმი. დიდ გიმასპინძლობთ ამ თემაზე პირველივე სიგნალისაც, როცა გამოჩნდებიან ინვესტორები და იქნება დაინტერესება. ვიდრე საუბარს დავასრულებთ, ამ შემთხვევაში გურჯაანის უპირატესობას ვიყენებ. როგორც დაგვიდით ჯერ კიდევ ეთერის დაწყების წინ აპრილში მევენახეობის კონფერენციას დაკავშირებით აუცილებლად მეკითხოთ ბატონ დავით, რა იგეგმება, რას ელოდებით, რა მიზანს ემსახურება ვის შეუძლია მონაწილეობის მიღება და რა ხდება? მოკლედ მოგვიყევით ამასთან დაკავშირებით უფრო მეტი, ვიდრე აქამდე წაგვეკითხავს. ნუ პირველ რიგში ძალიან დიდი კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ესე გურჯაანელები დღეს უპირატეს პოზიციით ვართ. ფაქტობრივად პირველად ტარდება საქართველოში მევენახეობის კონფერენცია. ეს რატო არის მნიშვნელოვანი? იმისთვის რომ ხარისხიანი ღვინო გქონდეს დაახლოებით 80-85% დაამსახურება ხარისხიან ღვინოში არის ვენახის და თუ სწორედ არის ვენახი ორი შესაბამისად თავისთავად ცხადია ხარისხიანი ღვინის მიღება ძალიან ადვილად შეიძლება. აქედან გამომდინარე ყოველთვის იყო დეფიციტი იმ პლატფორმის, რაც შეიძლებოდა მევენახეებს ესაუბრათ მთავრობასთან იმ პრობლემებზე, რა პრობლემებიც მათ წინაშე დგას, დაწყებული პესტიციდებიდან დამთავრებული სხვადასხვა სიახლეებით, აქედან გამომდინარე მე 2016 წელს როცა უკვე პოლიტიკაში შევავედა ერთ-ერთ სერიოზულ პრობლემად ეგ დამხვდა, სულ ვეძებდი ამის პლატფორმას და შესაბამისად შევთანხმდით სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან, რომ ჩაგვიტარებინა პირველი მევენახეების კონფერენცია, სადაც ყველა მევენახე, ვისაც ინტერესი ექნება, რომ ის პრობლემები დააყენოს, რომელიც მათ წინაშე დგას დაწყებული ვენახის მოვლენა და დამთავრებული მოსავლის დაბინავებით, რაც შეიძლება რომ დისკუსიის საგანი იყოს თავისთავად ცხადია ფორმატი განსაზღვრული იქნება და ამ ფორმატის მიხედვით წავა და აგრეთვე აუცილებლად იქნება განვითარება თვითონ ამ კონფერენციის, სადაც ის სიახლეები იქნება მევენახეებისთვის მიწოდებული, რაც მსოფლიოში ამ მიმართულებით არსებობს და როგორ შეიძლება რომ ვენახი ავიყვანოთ იმ სტანდარტზე, იმიტომ რომ დღეს სამწუხაროდ
მენახის სტანდარტი საკმაოდ დავალია საქართველოში და როგორ შეიძლება ავიყვანოთ იმ სტანდარტზე და ის პრობლემები გადავწყვეტ, რომელიც მათ წინაშე დგას. აქედან გამომდინარე, ვცდილობთ მაქსიმალურად, რომ ესე გურჯაარი, მევენახეობა, მეღვინეობის კონცეფცია და პოზიციონირება ბოლომდე დავიცვათ და ესეთ კონფერენცია. არა, ცალსახად პირიქით ეს არ არის ჩაკეტილი, რომ მარტო გურჯაარი თავისთავად ცხადია ყველა მეღვინეობა, მევენახეობის მუნიციპალიტეტი, ვისაც ამ მიმართულებით ინტერესი ექნება, რომ მიიღოს მონაწილეობა, თავისთავად ცხადია პირიქით, რაც უფრო მასშტაბური იქნება და ბევრი პრობლემა წამოვა, რომელიც დგას რეალურად, იმიტომ რომ ეს პრობლემები გადასაწყვეტია, მით უფრო საინტერესო იქნება კონფერენცია. წარმატებას გისურვებთ მათ შორის ამ კონფერენციაზე, თელოველებთან ერთად, რა თქმა უნდა, ყველა იმ მეღვინესთან ერთად, რომელიც დაინტერესებულია ამ თემით და რა თქმა უნდა, ჩვენ უახლოეს მომავალში გავაახლებთ ინფორმაციას. რაჭური მევენახეობის მე მგონი ერთად გოჩაინუპიძე იყო. დღეს ბატონ გოჩას ვერ მოსვინწრებთ, თორე არ დაგვიბლოკია არანაირად რაჭი შეზღუდვა. არა, საერთოდ ხო, ერთად უნდა წამოსულიყავით და რაღაცა გარკვეული მიზეზების გამო დღეს ვერ მოვხერხებთ, თუმცა იაპონიაში საინტერესოა, რომ პარლამენტიდან ვიყავით ის მუნიციპალიტეტები დასული, სადაც მეღვინეობა, მევენახეობა განსაკუთრებულია და შესაბამისად თელავის, გურჯაანის, რაჭა-ფთლია ორივე მუნიციპალიტეტი, იმიტომ რომ ორივე განსაკუთრებული ცაგერიც წარმოადგენს გოჩაინუქიძე და აქედან გამომდინარე მევენახეობის, მეღვინეობის კუთხით ჩვენი გზავნილი ჩავიტანეთ. კარგია, რეაგირებასაც ველოდებით უახლოეს მომავალში და დიდი სიამოვნებით, რა თქმა უნდა, საქმიან მაყურებელს გავუზიარებთ ყველა ამ ინფორმაციას. აპრილში დაგეგმილ ღონისძიებებზეც იმედი გვაქვს, რომ გვექნება შესაძლებლობა ვისაუბროთ კიდევ უფრო დეტალურად და შედეგებით შევაჯამოთ ამ სტუდიაში. დავით სვამულაშვილს და აგელა სამხარაულ საკანონმდებლო ორგანოს წარმომადგენლებს მასპინძლობდით საქმიანი დილის ეთერში და ვიდრე რეკლამაზე გავალთ, კიდევ ერთი თემა გვაქვს ჩვენი მაყურებლისთვის. კი ბატონო, საქართველოს საერთაშორისო ენერგეტიკულმა კორპორაციამ კიდევ ერთი წარმატებული თანამშრომელი გამოავლინა. სალომე ჭეპაშვილი ამჯერად გარდაბანს ესტუმრა და თბო ელექტროსადგურის თანამშრომელზე სიუჟეტიც მოამზადა. მოდით ერთად გავიგოთ, ვინ დაასახელა ამჯერად კორპორაციამთვის საუკეთესო თანამშრომლად. დავიბადე მესტის რაიონის სოფელი ადიში 1965 წელს 25 სექტემბერს. დაამთავრე ადიშის 8 წლიანი სკოლა. ჩვენ სოფელში იყო 8 წლიანი სკოლა მარტო და 2 წელი სწავლა გავაგრძელე. მე 9 კლასში დავამთავრე იფავის საშუალო სკოლაში 1991 წელს. 95 წელში გამიჩიეს სამხედრო სავალდებულო სამსახურში. 97-ში სტიქია იყო ჩვენთან სოფელში, სვანეთში, იმ წელს დავამთავრე სამხედრო სავალდებულო სამსახური. იმის მერე გეოლოგები იყვნენ ამოსული სოფელში დაათვალიერეს ყველაფერი და არ შეიძლება ცხოვრება და გადმოუსახლით სოფელ მშვენიერაში 1999 წელს. 1993 წლის ივნისიდან დაიწყე მუშაობა ელექტროსადგურში, მუშაობ ზენკლად. ცოტა გამოცდილება მქონდა ეხლა ზენკლობისა და თან კაი თანამშრომლები შემქმნიან. ჩემზე უფროსი მასწავლე ხალხზე, მასწავლეს ყველაფერი, დამჯერი ვიყავი დღემდის დამჯერი რო სხვა შენიშვნა რომ მომცეს, უნდა მივიღო ის შენიშვნა. 1997 წელში შევედი გპ-ში. დავამთავრე დაუსრულებელი ფაკულტეტი ელექტროსადგურები. 2003 წელში აღიღე დიპლომი. იმის მერეც მუშაობ ზენკლად. ყოველ ორ შაბათს 8 საათზე ვიწყებ სამუშაოს. 12-დან 1 საათამდე გვაქვს შესვენება, საჭმელი როჭამო. აგერ სასადილო გამგრძნეს შიგნით უფერი გვაქვს, უფასო გვაჭმევენ. 4 საათზე ვამთავრებთ სამუშაოს. ზოგიერთი სამუშაო რთულია, ზოგიერთი არართული. მიჩვევა იცის ყველაფერი. თავიდან გამიძნელდა, მაგრამ ეხლა ვიცი რომ რა საქმეს როგორ მიუდგე. რა თქმა უნდა, ბრიგადის წევრებთან ერთად. 2010 წელში მოვიდა კორპორაცია. მადლობა ამ კორპორაციის მოსვლას, ხელფასები ყველაფერი თავის დროზე დაიწყო დაირიგება ყველაფერი, ხელისუფლება შეიცვალა იმ დროს და ცოტა ამოისუნთქა ხალხმა.
ოკაზიური ტურნეს დროს აქტიური იყო ეკონომიკის სამინისტრო საწარმოო საქართველოში, სადაც არაერთი პრეზენტაცია პოტენციურ პარტნიორებთან უკვე შედგა, მაგრამ სააგენტოს ხელმძღვანელის და მისი თანამშრომლების საქართველოში გამოჭერა რომ რთულია ამის მიზეზი ასეთი ტიპის შეხვედრები და აქტიური მონაწილეობაც არის. ნოემბერში ჩინეთში გასამართი გამოფენისათვის მზადებასთან ერთად იაპონიაში გამართული შეხვედრების მონაგარ შევაჯამთ. ჩვენს შემდეგ სტუმართან ნიკა მამუკელაშვილი აწარმოებს საქართველოს ექსპორტის დეპარტამენტის უფროსის მოადგილე შეგვიერთდა საქმიანი დილის სტუდიაში. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. ჰონკონგში გამართული გამოფენიდან რა მონაგარით ხართ ჩამოსული? მოდით ცოტა ზოგადად დავიწყოთ, იმიტომ რომ იყო ვიცი ძალიან ბევრი შეთავაზება და ბევრი წარმომადგენელი იყო საქართველოსთან კონკრეტული უშუალოდ აწარმოების ბენეფიციარები, ჩამოსულები, რომლებსაც ჰქონდათ კონკრეტული შეთავაზებები და რამდენიმესთან დაკავშირებით სხვათა შორის BMG-მაც დაწერა რომ უკვე არსებობს შეთავაზებები და ექსკლუზიური შეთავაზებებიც თან. ვის შეეხო ეს სიახლეები და რა ჩამოვიტანეთ უკან? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. რაც შეეხება ჰონკონგის გამოფენას და მასთან დაკავშირებულ სიახლეებს, საქმის კურსში არ ვარ ამდენად გუშინ ჩამოვედი. ჩვენ გესწრებთ ჩამოვედი სხვა გამოფენიდან, ჩვენ დღეს უმჯობესია ვისაუბროთ ჩინეთის გამოფენასთან დაკავშირებულ სიახლეებზე. არც იქ იყო ნაკლები ამბავი. დიახ, უბრალოდ შემდეგ დამატებით ჩვენი სააგენტოს სხვა თანამშრომელი მოგაწყვით ამასთან დაკავშირებით ინფორმაციას. რაც შეეხება ჩინეთის საერთაშორისო იმპორტის გამოფენას, ჩვენ ვაანონსებთ, რომ სახელმწიფომ ამასთან დაკავშირებით დაიწყო მზადება და გამოფენა თავისი მნიშვნელობიდან და მასშტაბიდან გამომდინარე ძალიან დიდ მნიშვნელობას იძენს ძალიან ბევრი ქვეყნისთვის და ძალიან ბევრი სახელმწიფოსთვის და კომპანიისთვის. ნომერ პირველ წლის საექსპორტო ღონისძიებად მიიჩნევა. ჩვენ ორ ძალიან მიმზიდულ პაკეტს ვთავაზობთ მონაწილე კომპანიებს, ეს არის $2,500 პაკეტი და $3,500 პაკეტი. მათ შეიძლება ერთ-ერთი კომპანიებს შეეძლებათ, რომ ერთ-ერთი ამ პაკეტიდან აირჩიონ და სხვაობა არის ჩარტერის კომპონენტში. ჩვენ აქვე უნდა აღვნიშნოთ, რომ ძალიან მაღალი ფასი უჯდება სახელმწიფოს თითო კომპანიის მონაწილეობა ჩინეთის საერთაშორისო გამოფენაში მონაწილეობასთან დაკავშირებით 12 კვადრატულ მეტრზე თუ გავაკეთებთ უხეშ კალკულაციას, ეს არის დაახლოებით $9,200 ერთ კომპანიაზე, ხოლო ჩარტერის შემთხვევაში ეს არის $12,100. ამ თანხების 70%-ს დაახლოებით დააფინანსებს სახელმწიფო, ხოლო დარჩენილი თქვა $2,500 და $3,500 უკვე კომპანიებმა უნდა გადაიხადოს. ეს არის თანამონაწილეობა. და მესმის რომ ეს არჩევანზე იქნება დამოკიდებული, მაგრამ თანხობრივად დაახლოებით რა უჯდება თქვენ სააგენტოს China International Import-ზე მონაწილეობა, ექსპოზე მონაწილეობა, რომელიც ნოემბერშია დაგეგმილი და 5 დღიანი იქნება თუ სწორად მახსოვს. დიახ, ჯამურ თანხას მეკითხებით, ხო? არ გამოყოფილი სავარაუდოდ. კი ბატონო, ჩვენ გვაქვს წინა წლის გამოცდილება და წინა წლის გამოცდილებიდან გამომდინარე სავარაუდო საშუალო ხარჯი ეს არის $600,000, რაც სახელმწიფოს უჯდება და ამის თანადაფინანსებას რა თქმა უნდა ჩვენ ვახდენთ. კომპანიებს ძალიან მცირე თანხა უჯდებათ ამ დიდ ღონისძიებაში. გამომდინარე იქიდან რომ თქვა პირველად არ ვართ, ხო? ამ ღონისძიებაზე არ წავდგებით 2019 წელს იყო თქვა ჩარშიანას გარკვეული თანხა დაიხარჯა. რა შედეგები იყო აი ამ წლის განმავლობაში თუ მოახერხეს კომპანიებმა ვინც იქ იყო წარმოდგენილი კონკრეტული კონტრაქტების გაფორმება, პროდუქციის გატანა და შემდეგ კონკრეტული შედეგები თუ ჩამოვიდნენ ისინი. კი ბატონო, ჩვენ მეორეჯერ ვიღებთ ამ გამოფენაში მონაწილეობას. შარშან პირველად ჩატარდა და ძალიან დიდი დელეგაცია, მათ შორის რეკორდული მაჩვენებლით 52 კომპანია იყო, იღებდა მონაწილეობას. ძალიან ბევრ მათგანს აქვს კონკრეტული შედეგები. ჩვენ პირველადი შეთანხმებით ჰქონდა $20 მილიონი, ასე ვთქვათ, წინასწარი შეთანხმება ქართული პროდუქციის ექსპორტთან დაკავშირებით. ეს ავტომატურად არნიშნავს, რომ ამავე ოდენობის ექსპორტი განხორციელდება მოკლევადიან პერიოდში. რა თქმა უნდა, მოლაპარაკებები მიმდინარეობს და არ იქნება მართებული თუ მე ვთქვათ კონკრეტულ კომპანიას დავასახელებ რომელიმე კონტაქტთან მიმართებაში, თუმცა ჩვენ ჩავატარეთ კვლევა, გვაქვს კონფიდენციალური ინფორმაცია, ასევე კომპანიები გვიკავშირდებიან ჩვენ დღითი დღე და გვეუბნებიან, რომ ძალიან მსხვილ კონტრაქტს მოეწორა ხელი და უკვე დაიწყო ჩინეთში ექსპორტი. აი მაგალითად ეფექტიანობა არ დგას ეჭქვეშ თქვა ასეთ გამოფენებში მონაწილეობის, ხო? ეფექტიანობა არ დგას ეჭქვეს თან განსაკუთრებით იმ ბაზარზე, როგორც არის ჩინეთის ბაზარი, იმიტომ რომ ჩინეთის ბაზარი არის ძალიან დიდი და ღია ძალიან ბევრი ქვეყნისთვის და მით უმეტეს საქართველოსთვის, იმიტომ რომ ჩვენ ჩინეთთან გვაქვს თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება, გვაქვს ანუ იმპორტის გადასახადიდან გათავისუფლებულები ვართ. ბაზარი არის ძალიან დიდი, ღვინო არის ჩვენი სავიზიტო ბარათი და ღვინოსთან ერთად ძალიან ბევრი სხვა პროდუქტი შეიძლება გავიდეს ჩინეთის ბაზარზე. მაგალითად, თქვენ სტატისტიკურ მონაცემებს შეგიძლიათ
გადახედოთ და ნახოთ რომ სხვა ალკოჰოლური პროდუქტი გარდა ღვინისა როგორიც არის მაგალითად ჭაჭა $154,000 ოდენობით გავიდა ამასთან ერთად ჩვენს წინა იმპორტის გამოფენაზე იყო ისეთი კომპანიები და ესეთი პროდუქციის წარმომადგენლები როგორიც არის მაგალითად კონიაკი და ქართული ვისკი რომელსაც ასევე აქვს პოტენციალი მათ იქვე ძალიან დიდი დაინტერესება ნახეს და ადგილობრივადაც გაყიდეს სხვა პროდუქცია ასევე პოტენციალი აქვს ხილსა და ბოსტნეულის ნატურალურ წვენებს მინერალურ წყალს ანუ ყველა ტიპის თქვათ წარმოებელს ყველა შეუძლია ამ ექსპოში მონაწილეობა. შარშანდელი გამოცდილებიდან გამომდინარე, რაიმე შეზღუდვები ალბათ წელს არ იქნება, ხო? შარშანდელი დარეგისტრირდება ყველა წარმოება. კი ბატონო, ერთადერთი რაც უნდა აღვნიშნოთ და რაშიც ჯერჯერობით ჩინური მხარისგან არ გვაქვს აღიარება არის ყველთან მიმართებით, რძის პროდუქტებთან დაკავშირებით ჩვენმა ყველმა ძალიან დიდი დაინტერესება მიიღო 17 სახეობის ყველი იყო წარმოდგენილი ჩინეთის საერთაშორისო გამოფენაზე. კონკრეტულმა კომპანიამ ძალიან დიდი პარტნიორი ნახა, რომელიც დაინტერესებული არის ქართული ყველის იმპორტით, თუმცა ჯერჯერობით არ არის ჩინური მხარის მიერ აღიარებული ჩვენი რძის პროდუქტები. ამასთან დაკავშირებით მიმდინარეობს მოლაპარაკებები სამინისტროებს შორის და სახელმწიფოებს შორის და რაღაც ეტაპობრივად უნდა გადავიდეთ. ხარისხთან დაკავშირებით და აღიარებასთან დაკავშირებით და თუ ჩვენ რაღაც მოკლევადიან პერსპექტივაში მივახცევთ ამ შეთანხმებას იმ კომპანიებისთვის, რომლებიც თქვათ ყველსაწარმოებენ, მათთვისაც ღია იქნება ეს გამოფენა. რომელი კიდევ საინტერესო ბაზრები ბევრია, თქვათ იგივე ევროკავშირის მიმართულებით, მაგრამ რა ტიპის გამოფენებს შეიძლება გეგმოთ მონაწილეობის მიღება 2019 წელს, თქვათ ექსპორტის მაჩვენებელზე რომ ვისაუბროთ, ზრდა ჰქონდა პირველი 2 თვის განმავლობაში, მაგრამ თქვათ ყველაზე მძიმე რაც იყო ის, რომ ევროკავშირის კუთხით შემცირებულია ექსპორტი, კლება იყო საკმაოდ 10%-იანი საერთო ფართო ჭრილში ხა წლიურად ვერ იმჯერებთ 2 თვის მონაცემებით, მაგრამ მაინც აყურადღებო ის 2 თვის მონაცემები, კიდევ რა გამოფენები, რა ბაზრები იქნება შეთავაზებული ქართული კომპანიებისთვის, რომ მათ იქ ცნობადობა გაზარდო. ჩვენ სამოქმედო გეგმის შემუშავებისას აქცენტს ვაკეთებთ ისეთ ქვეყნებზე, რომელთანაც ჩვენ სავაჭრო თავისუფალი შეთანხმება გაგვაჩნია, მაგალითად ევროკავშირთან და ეხლა ხანს დავუბრუნდით ბრიტანეთიდან ძალიან დიდ მასშტაბურ საერთაშორისო გამოფენაზე ვიმყოფებოდით, ასევე სამიზნე ბაზარი არის სპარსეთის ყურის ქვეყნები, იმიტომ რომ იქ მაგალითად ცოცხალი ცხოველების ექსპორტის ხორციელდება, მაგალითად ცხვარი და ძროხა და ასე შემდეგ. ამავე ბაზარზე არის სხვადასხვა ისეთ პროდუქტებზე მოთხოვნა, როგორც არის მაგალითად ხილის და ბოსტნეულის ნატურალური წვენები, ასევე ამერიკა რა თქმა უნდა არის სამიზნე ბაზარი, კანადა და ასე შემდეგ. ანუ განსაკუთრებული აქცენტი მაინც კეთდება იმ ქვეყნებთან, რომელთანაც ჩვენ გვაქვს თავისუფალი სავაჭრო შეთანხმება. ამ შემთხვევაში სამიზნე არის მაინც ევროკავშირი და ჩინეთი. ასევე ჰონკონგი, რა თქმა უნდა, რომელთანაც ასევე განფორმდა თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება და იქაც გვექნება სადაც რაღაც ტიპის სავაჭრო ურთიერთობები არის და რაღაცა გიჭირდება. იყო გასულ წელს როგორც მახსოვს, როცა ამ გამოფენას ემზადებოდით, საუბარი კომპანიების მხრიდან ბოლო დღემდე აქტიურობის ნაკლებობაზე, როცა ქართული ტრადიცია შენარჩუნდა ამ ნაწილში. წელს რა ფორმით შეიძლება ამ გამოფენაში მონაწილეობისათვის კომპანიებმა საკუთარი თქვათ ინფორმაცია მოგაწოდონ, დააფიქსირონ სურვილი, გამოხატონ და თქვენ შარშან მახსოვს, რომ თავადაც უკავშირდებოდით შეთავაზებებით წელს რა ფორმატით მოხდება შერჩევა კომპანიების, რომლებიც ექსპოზე მიიღებენ მონაწილეობას. ესე იგი, შარშან როგორი სიტუაცია გქონდა თავიდან დავიდან, როდესაც ინფორმაცია გავავსებთ, მე ჩვენ ყოველას ურეკავდით როგორც აღნიშნეთ კომპანიებს და რაღაც იყო თავშეკავების მომენტი, მაგრამ დასასრულს თქვა ძალიან ბევრი კომპანია გვიკავშირდებოდა და გვეუბნებოდა, რომ ჩვენც გვინდა მონაწილეობის მიღება, გადავიხდით თქვა 2 მაგ საფასურს, იქნებ თქვენ ჩვენ ადგილი გამოგვიყოთ. სამწუხაროდ ვერ შევძელით 52 კომპანიაზე მეტის წაყვანა. აუცილებლად ჩინეთის ბაზარზე აქცენტი კომპანიების სელექციისას აქცენტი უნდა გაკეთდეს ისეთ პირებზე, რომლებიც დააკმაყოფილებენ როგორც ხარისხობრივ, ასევე რაოდენობრივ მაჩვენებელს, იმიტომ რომ თუ მაგალითად წინა გადაცემაში თქვენ სტუმრებმა აღნიშნეს, რომ თქვა იაპონიის ბაზარისთვის შეიძლება რაღაც პრემიუმ კლასის პროდუქტები იყოს, თქვა ღვინის შემთხვევაში პრიორიტეტული, მაგრამ მაგალითად ჩინეთის ბაზრისთვის შეიძლება ქვევრის ღვინო ცოტა ახალი იყოს, შესაბამისად უფრო ისეთ კომპანიებზე უნდა შეერჩეს, ისეთი კომპანიები უნდა შეერჩენ, რომელიც ასე თქვა მასიურად რაოდენობრივად ბევრს აწარმოებენ. ასევე, დიახ, რომელსაც
შეუძლიათ სისტემატური და დროული მიწოდება. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი. ჩვენ აბსოლუტურად ყველა აპლიკაციას გავეცნობით, ჩვენთან ერთად ჩინური მხარეც გადახედავს აპლიკაციებს და მათი საბოლოო ვიზირების შემდეგ მოხდება კომპანიებისთვის დადასტურება, რომ მათ აქვთ უფლება მიიღონ მონაწილეობა ჩვენთვის. ეს დრო ესე კომპანიებმა უკვე დააფიქსირონ სურვილი, რომ მათ აქვთ მონაწილეობის მიღების სურვილი და შესაბამისად ჩაერთონ ამ ექსპოში. მადლობა, რომ ვიყავით ჩვენთან ერთად. ნიკა მამუკელაშვილი, საწარმოო საქართველოს ექსპორტის დეპარტამენტის უფროსის მოადგილეს უმასპინძლობით საქმიანი დილის ეთერში. დავით ჩვენ სტუმარს გავაცრებთ მაყურებელ საწარმოო საქართველოს პროგრამის კიდევ ერთი ბენეფიციარის შესახებ უნდა მოუყვეთ. საქართველოში ესთეტიკური მედიცინის პროდუქტების პირველი საწარმო გაიხსნება. მსოფლიოში ცნობილი აპტოსის ძაფების გამომგონებელი ქართული კომპანია საწარმოს ორხევში ააშენეს. აპტოსის ძაფები ქართული ინოვაციური გამომგონება, რომელიც 23 წლის წინ შეიქმნა, გერმანიაში იწარმოება და Made in Germany-ის სახელით ხვდება მსოფლიოს ბაზარზე. ეს დროებით ორხევში საწარმოს აშენების შემდეგ წარმოება უკვე საქართველოში გადმოვა და პროდუქტი საერთაშორისო ბაზარზე საამაყო წარწერით Made in Georgia იქნება წარმოდგენილი. აპტოსის ძაფები ეს მთლიანად ქართული ინოვაციური გამოგონებაა, რომელიც აქამდე Made in Germany-ის სახელით ხვდებოდა მსოფლიოს რამდენიმე ათეული ქვეყნის პლასტიკური და ესთეტიკური მედიცინის სპეციალისტების სამუშაო სივრცეში. თუმცა ორხევში საწარმოს აშენების შემდეგ წარმოება მთლიანად საქართველოში გადმოვა და პროდუქტი Made in Georgia-ს წარწერით გავა როგორც უკვე არსებულ საერთაშორისო ბაზრებზე, ასევე ისეთ ქვეყნებში, როგორებიც არის ბრაზილია, ამერიკის შეერთებული შტატები, კანადა, მექსიკა, ტაილანდი და სინგაპური. ეს პროექტი არის იმის დასტური, რომ საქართველოში არის კარგი ბიზნეს გარემო, იმიტომ რომ ეს მეწარმეები, ეს ხალხი რუსეთში ცხოვრობდნენ, ისინი არ გადმოვიდოდნენ საქართველოში და არ გასცდნენ ამას აწარმოოს აქ. ამიტომ მე როგორც თქვი, გამოსვლის დროს ეს არის ის პროექტები, რომელსაც ჩვენ როგორც იტყვია სანქტ ხელში ვეძებთ და ესეთი პროექტები ზუსტად არის საჭირო იმისთვის, რომ ჩვენ საქართველოს ეკონომიკა გავზარდოთ და ის იღარიბა აღმოფხვრათ, რომელიც ჩვენ ქვეყანაში არსებობს. აპტოსი არის სახისა და სხეულის დასაჭიმი მსოფლიოში ცნობილი. აპტოსის ძაფების გამომგონებელი და მწარმოებელი ქართული კომპანია, რომელსაც 23 წლიანი ისტორია აქვს და ეს არის პირველი ქართული კომპანია, რომელსაც სინიშანი აქვს სამედიცინო პროდუქტზე, რაც იმას ნიშნავს, რომ ევროპის ნებისმიერ ქვეყანაში ექსპორტის საშუალებას იძლევა. დღევანდელი მონაცემებით აპტოსის ძაფები 50-ზე მეტ ქვეყანაში იყიდება ფართომასშტაბიანი სადისტრიბუციო ქსელის მეშვეობით. წელიწად ნახევარში აქ აშენდება საწარმო, რომელიც აწარმოებს ეგრეთ წოდებულ medical device, ანუ სამედიცინო პროდუქციას. ეს იქნება ქირურგიული საკერავი მასალა, ეს იქნება იმპლანტები, სტერილური, ეს იქნება ქირურგიული და სხვა სამედიცინო პროდუქცია, რომელიც ასევე თანამედროვე მეთოდებით, ეგრეთ წოდებული ეთილენ ოქსიდის გაზით, რომელიც მსოფლიოში იყენება სხვადასხვა საწარმოზე, იქნება გასტერილებული. პირველი ესთეტიკური მედიცინის პროდუქტების საწარმოს ასაშენებლად და უახლოესი ტექნოლოგიების შეძენისათვის კომპანიამ 2018 წელს პროექტის აწარმოე საქართველოში ფარგლებში ინფრასტრუქტურული მხარდაჭერით ისარგებლა. 2019-ში ჩაეყარა საფუძველი და 2020-ში უკვე ფუნქციონირებას დაიწყებს. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის, როდესაც ამ ტიპის მაღალ ტექნოლოგიური წარმოება მოხდება საქართველოში და უკვე საქართველოდან საქართველოში ქართული ნაწარმის ექსპორტირება მოხდება მთელი მსოფლიოს მასშტაბით. შესაბამისად, მიხარია, რომ აი ეს ლობის წვლილი ჩვენმა სააგენტომოსაც ჰქონდა ამ პროგრამაში. საწარმო, რომელიც 2020 წლის დეკემბერში ამოქმედდება, წლიურად 300,000 ერთეულის წარმოებას შეძლებს. ამოქმედების პირველ ეტაპზე 100 ადამიანი დასაქმდება, ხოლო პროექტის ინვესტიციის ჯამური მოცულობა 15 მილიონ ლარს შეადგენს. გურის დღეების შეფასებისას პარასკევის დილის მნიშვნელოვანი უპირატესობის მიზეზი და არგუმენტი გვერდდება ახლა საქმიან ეთერში, ვიდრე ანალიტიკას ტრადიციულად საინტერესო გამოშვების დრო მოვა ტელეპირულზე. მისი ავტორი და წამყვანი საქმიანი დილის ეთერშია ელენე კვანჭილაშვილი. დილა მშვიდობის, მოგესალმები. დილა მშვიდობის, ანა, მადლობა ესეთი წარდგენისთვის. ძალიან მიყვარს შენთან დილის გადაძახებები. მოკლედ, დღეს რო ფიქრობდით, რაზე შეიძლება რომ ვილაპარაკოთ, გამახსენდა რა ხდება ევროკავშირთან და დსთ-თან მიმართ
მიმართებით ვაჭრობასთან აგრძელებთ წინასწორიდან საუბრს ასე გამოვიდა. ზუსტად ასე გამოვიდა. და ასევე გამახსენდა ის არგუმენტებიც, რაც გვესმის ხელისუფლების მხრიდან, რომ პრინციპში ჩვენ ვაჭრობთ მეზობლებთან და ამაში საგანგაშო არაფერიც არ არის. თუმცა ჩემი პასუხი მაქვს ამაზე. ხო, საგანგაშო არის თუ არ არის, ეს კიდე ცალკე თემა არის, მაგრამ რამდენად პრობლემური ან შეიძლება კომფორტის ზონის თქვათ გარანტორი იყოს, ამაზე შეგვიძლია ვილაპარაკოთ, მე მგონი და ამაზე რიცხვები უკეთესად ილაპარაკებენ. რა კომენტარზე გვაქვს საუბარი, ელენე, მოდი კარგად გავახსენოთ მაყურებელს, ვიდრე ჩვენს ანალიზს შევთავაზებთ. კი ბატონო, ანა, კონტექსტი არის ის ოფიციალური რიცხვები, რომლებიც საქსტატმა გამოაქვეყნა და რომელთა მიხედვითაც 2019 წლის იანვარ-თებერვალში საქართველოსთან ევროკავშირის ქვეყნებში 118 მილიონი ამერიკული დოლარის ექსპორტი განხორციელდა, რაც დაახლოებით 11%-ით ნაკლებია წინა წლის შესაბამის მაჩვენებელზე და ქვეყნის მთლიანი შიდა ექსპორტის დაახლოებით 23% შეადგენს. იმპორტის მოცულობა 304 მილიონ ამერიკულ დოლარს გადააჭერბა, 4.9%-ით ნაკლებია ეს მაჩვენებელი და მთლიანი იმპორტის დაახლოებით 25% შეადგინა. ეკონომიკის მინისტრმა გიორგი ქობულიამ თქვა, რომ დსთ-ს ქვეყნებში ექსპორტის ზრდა პრობლემად არ მიაჩნია, რადგან მასში შემავალი ქვეყნები ჩვენი სავაჭრო პარტნიორები არიან, რაც ლოგიკურია, მათ შორის გეოგრაფიული სიახლოვის და მეზობლობის გამო. თუმცა მთავარი კითხვა ალბათ მაინც ის არის, თუ საით უნდა ჰქონდეს საქართველოს გეზი. ამ კითხვას პასუხი რომ გავცეთ, რამდენიმე პარამეტრის მიხედვით შეგვიძლია შევადაროთ ერთმანეთს დსთ-ს და ევროკავშირის სივრცეები. პირველი, ეს არის ბაზრის ზომა. დსთ-ს მოსახლეობა დაახლოებით 240 მილიონი ადამიანია, ევროკავშირის მოსახლეობა ორჯერ მეტი, ანუ 500 მილიონს აჭარბებს. მეორე, შეგვიძლია ავიღოთ მწკიდველუნარიანობა, ანუ შემოსავალი ერთ სულზე, აქ ცგადია შევადარებ პპპ მონაცემებს ერთმანეთს იმისთვის, რომ ფასთაშორისი განსხვავებები გამოვრიცხოთ. დსთ-ს საშუალო მაჩვენებელი არის 8,000 დოლარი, ევროკავშირის საშუალო მაჩვენებელი არის 37,000 დოლარი. და მესამე, ამაში ანას დახმარება დამჭირდება, ანა მოდი რამდენიმე კითხვას დაგისვამ და ვნახოთ, რომელი სივრცე უფრო მეტ კის დააგროვებს. ამ ვიქტორინას ვირჩევ წინა შემოთავაზებას, რომელიც რეკლამის დროს შემოთავაზეთ. ხო, სავარაუდოდ აქ დაგუგლოთ არ დაგჭირდება, ანა მინდა კითხვა. ესე იგი, მე აქ მომზადებული მაქვს თქვენთვის კითხვები. დიახ. ესე იგი, ანა, შენთან მექნება პირველი კითხვა, სად უფრო მეტი არის ქვეყანა, სადაც მაღალი არის კანონის უზენაესობა და დემოკრატიის ხარისხი. დსთ უფრო კისაგროვებს. ნებისმიერი რეიტინგით ალბათ ევროკავშირის ქვეყნები იქნებიან ლიდერები. ერთი კი აქვს, ბექა ეთანხმება. შენთან შემდეგი კითხვა, სად არის უფრო მეტი ქვეყანა, რომელსაც საუკეთესო პოზიციები აქვს საერთაშორისო რეიტინგებში და ასევე საუკეთესო პრაქტიკის ქვეყნებად გვევლინება დანარჩენი მსოფლიოსთვის. რამდენი წაი მაქვს მოსოფლიო? ევროკავშირი ცხადია, ორი კი. სად არის უკეთ დაცული საკუთრების უფლებები, ადამიანის უფლებები და თავისუფლებები? ცალსახა პასუხია ევროკავშირს. სად არის უფრო დაბალი კორუფცია? ევროკავშირში. ევროკავშირში. და სულ ბოლოს ძალიან მარტივად. დაბალი ნახე რა კითხვა. ძალიან მარტივად, ანუ სად არის უფრო მეტი ქვეყანა, სადაც დიდი სიამოვნებით ვიცხოვრებდით, ვიმუშავებდით, ვიმოგზაურებდით, ვისწავლით. უფრო მეტი ევროკავშირშია, ორი ადრე. უფრო მეტი ევროკავშირშია. სხვა ქვეყანას დამისახელებ ევრაზიული თქვათ წარმომადგენლობიდან, უბრალოდ მე დსთ-ს ქვეყნებიდან, სადაც ინტერესი გაქვს. ისწავლიდი და ასე შემდეგ. ხო, იმოგზაურებდი შეიძლება იყოს ისეთი ეგზოტიკის გამო შეიძლება გემოგზაურა, ხო? სწავლა, ცხოვრება და სხვა დანარჩენი. ის ძირითადი ცენტრალური რაღაცები ალბათ მაინც უფრო ევროპაში. მოკლედ, თქვენს გვეთანხმებით ალბათ რომ გაცილებით მეტი კი დააგროვა ევროკავშირმა და შემდეგ ტურშიც სწორედ ის უნდა გადავიყვანოთ. ადვილი არის თუ არა ეს პროცესი? არა, მაგრამ DCFTA-ის გაფორმებისა და უვიზო მიმოსვლის ამოქმედების შემდეგ ვაჭრობის კლების აი სიგნალი, რომელზეც თავში რიცხვებში გესაუბრეთ, სერიოზულად უნდა იყოს ალბათ აღქმული, თუ კი ჩვენი ქვეყნის განვითარების მიზანი არის უფრო მჭიდრო კავშირი უფრო განვითარებულ მსოფლიოსთან. კიდევ ერთი, რაზეც მინდა ყურადღების გამახვილება, დსთ-ს ბაზარი რომ მხოლოდ რუსეთს არ ნიშნავს, ეს ყველამ კარგად ვიცით, გვესმის, მაგრამ
რუსეთი ამ ბაზარზე ყველაზე მსხვილი მოთამაშეა და საქართველოს ყველაზე მეც სწორედ მასთან ვაჭრობს. ექსპორტის მონაცემებს თუ შევხედავთ, აქედან ერთი დასკვნის გამოტანა შეიძლება, გამოდის რომ საკმაოდ სტაბილურად და თანმიმდევრულად იზრდება საქართველოს დამოკიდებულება რუსულ ბაზარზე. ეს გზა ჩვენ გავლილი გვაქვს უკვე და რეალურად რამდენად ღირს ამ დინარში მეორე შესვლა ცხადია, ეს ნაწილობრივ ბიზნესმაც უნდა გადაწყვიტოს, მაგრამ ჩემი მოგრძალებული აზრით ხელისუფლება უნდა აკეთებდეს ყველაფერს იმისთვის, რომ დივერსიფიკაციის გზები შესთავაზოს კერძო სექტორს. მით უმეტეს, რომ სტაბილური და განვითარებული ეკონომიკის ქვეყნებთან გაღრმავებული სავაჭრო ურთიერთობა საგარეო შოკის ალბათობასაც ამცირებს. საგარეო შოკები, ესე ვთქვათ, პერიოდულად არის ხოლმე ცენტრალური მსჯელობის საგანი საქართველოს ეკონომიკასთან მიმართებით. და რა ვიცით, იქნება ევროკავშირის ბაზრის რეალური გახსნის შემთხვევაში ბიზნესაც ვაჭრობისთვის სტაბილური და განჭვრეტადი გარემო და არაპოლიტიკურად დატვირთული და კორუფციული ბიზნეს გარემო ერჩივნოს სანახევროდ გაკეთებული საქმის პირობებში რეალური არჩევანის წინაშე ბიზნესი საქართველოში პრაქტიკულად შეგვიძლია ალბათ ვთქვათ, რომ ჯერ არც დამდგარ. ხო, სხვათა შორის გიგა ბედნიაშვილი იყო სტუმარი, როდესაც გამოქვეყნდა ჩემი ამ ვაჭრობის მაჩვენებლები და საინტერესო აქცენტები დასვა, თქვა რომ დესტესთან რო იზრდება გზდა ცუდი არ არის, მაგრამ პრობლემა აქ მცირდება და ბოლოს გითხე რომ მეთქე მთავრობამ შეხედოს რა უნდა გააკეთოს, ხო? ბიზნესია, ბიზნეს გააქვს, მაგრამ მთავრობა როგორ და ესე თქვა ბატონო გიგამ რომ არაფერი, ანუ ჯობია რომ იმას რაც აკეთებენ, იმას ჯობია რომ არაფერი არ გააკეთოს მთავრობამ და ხელი არ შეუშალოს. ხო, შემთხვევაში ხელი არ შეუშალოს. თავის ბიზნესთან ესე რომ გააკეთოს, არაფერი გააკეთოს, აი იმისათვის რომ ბიზნესი ხელი არ შეეშალოს და აჩე ბიზნესი თავად იყოს ინვესტიციები უნდა იყოს ქვეყანაში და აქედან გამომდინარე შემცირებულია და პირდაპირ პროპორციულია იმის რომ ევროკავშირში ექსპორტი მცირდება, იმიტომ რომ ევროკავშირი მაღალი ხარისხის პროდუქციით ხოლმე ამ პროდუქტის მიღებას ინვესტიციები ჭირდება, პირდაპირ უცხოური მათ შორის და ტექნოლოგიები და განვითარება და მოკლედ ეს არის ალბათ ბეგა დავთანხმებოდი ბატონ გიგას ცხადია, მაგრამ მეორეს მხრივ ევროკავშირთან ვაჭრობაზე როცა ვლაპარაკობთ, ანუ უწევს რომ გააკეთოს რაღაცეები, ხო? მაგალითად ჩვენ გვქონდა თუ კარგია, მეც გეტყვი ჩემ მაგალითს, ჩვენ გვქონდა ინტერვიუ რეზო ვაშაკიძესთან Forbes-ში და იქ ბატონი რეზო ამბობს, რომ მიუხედავად იმისა, რომ მაგალითად ჩემი საწარმო ყველა სტანდარტს აკმაყოფილებს და მას დღესვე შეუძლია, რომ პროდუქცია გაიტანოს ევროკავშირის ბაზარზე, ის ამას მაინც ვერ ახერხებს, იმიტომ რომ წესების ჰარმონიზება და სტანდარტების ჰარმონიზება ქვეყნების დონეზე უნდა მოხდეს. ანუ სანამ საქართველოში ხო, ხდები, ამიტომ ცხადი არის, რომ აი ამ ნაწილში თუ კეთდება რაღაც დივერსიფიკაციისთვის, მაშინ ის ბოლომდე უნდა მივიდეს იმისთვის, რომ ეს შესაძლებლობა რეალურად გამოჩნდეს ბიზნესისთვის და ამას გულისხმობდი. უფრო მეტ ბიზნეს ექნება და ამ ეტაპსაც გადალახავენ უკვე მზა ბიზნესები და მათ შორის ისინი, ვისაც ჯერ გასავლელი აქვს, მათ შორის რამდენიმე ეტაპი იმისათვის, რომ კარზე დაკაკუნებამდე მივიდნენ, როცა შესთავაზებენ საკუთარ პროდუქტს, რომელიც მათ შორის ევროკავშირის სტანდარტებს შესაბამება. სხვათა შორის ინვესტორები ვახსენეთ და ის ჩვენი ურთიერთობები, რომელიც სხვა ქვეყანასთან გვაქვს და ვიდრე დღევანდელ ანალიტიკას ჩაუსხდება პირველის მაყურებელი, გუშინდელი ამბავი, მინდა რომ ერთად განვიხილოთ, პატარა მოკლე მიმოხილვით, გუშინ თითქმის მთელი დღის განმავლობაში მაიაც კიტიშვილს უსმენდით პარლამენტში. ჩემთვის ვიდრე შენ კითხავ ელენე, ძალიან საინტერესო იყო რამდენიმე კუთხით დანახული საკანონმდებლო ორგანოში გამართული მოსმენა ერთგვარად. ერთი ის რომ ვიცე-პრემიერმა ყველა კითხვას გასაპასუხი, რომელიც მისი მისამართით დაისვა, შეიძლება ამ კითხვებთან დაკავშირებით რიგ შემთხვევებში სურვილი გამჩენოდა იმ წუთას რაღაც შეკამათების ჩაკითხვის, კონტრარგუმენტების მოყვანის და ასე შემდეგ და ამ კონტრარგუმენტებს ისმენდა კიდეც მეორეს მხრივ ანაკლიის განვითარების კონსორციუმისაგან, ისევ ბექას საქმის კურსის ეთერში წუხელ საღამოს ლევან ახვლედიანისაგან. სხვათა შორის ანაკლიის განვითარების კონსორციუმის გუშინ კიდევ ერთი ღონისძიება ჰქონდა, როგორც ჩვენს მაყურებელს უთხრა, როდესაც ისინი ტენდერში გამარჯვებულ ამ წეების შემოყვან კომპანიასთან ხელშეკრულებას აფრთხილდნენ და პარალელურად მიდიოდა მთელი ამ ინფორმაციის მიწოდება BMG-ის მკითხველებისათვის და ზოგადად მედია საშუალებების მხრიდან. მეორეს მხრივ მთელი ეს პროცესი, რომელიც გუშინ საკანონმდებლო ორგანოში ვითარდებოდა. მაშინ როცა საინფორმაციო თქვათ წყაროები სხვადასხვა ინფორმაციას გვაწვდიან და მესმის რომ მათი გადმოსახედიდან სხვადასხვა არის დამოკიდებულება თუნდაც რიგ შემთხვევებში და როდესაც საუბარი მიდის ამ დამოკიდებულებიდან გამომდინარე ხდება ხოლმე ხშირად რაღაც არგუმენტების მოყვანა და ინფორმაციის მიწოდება. რა შთაბეჭდილებას გიტოვებს შენ გუშინდელი მოსმენა პარლამენტში, რა ინფორმაცია მიიღე და რა კითხვები დაგიტოვა ვიცე-პრემიერმა? ხო, ანუ მე ვფიქრობ, რომ გაცილებით მეტი კითხვა გაჩნდა, ვიდრე რეალურად პასუხი მივიღეთ, იმიტომ რომ ეს
პასუხები. კი, არა, მართლა ესე არ მეთანხმები, იმიტომ რომ პრაქტიკულად ჩვენ შეგვეძლო. რაღაცები არ ვიცით, ხო, უბრალოდ რაღაცები მოვისმინეთ უფრო მკვეთრად. ან მხარეების პოზიციისგან რაღაცები მოვისმინეთ ბევრად მკვეთრად, ხო? მათ შორის რომ შესაძლებლობა არსებობს რომ სხვა ინვესტორმა დაასრულოს ეს პროცესი და ასე შემდეგ, ხო? ანუ ამიტომ ვამბობ რომ ბევრად მეტი კითხვა გაჩნდა, ვიდრე რეალურად პასუხი მივიღეთ და მე ვფიქრობ რომ ესე ვთქვათ, აი ის საუბარი რომ ჩვენ გვინდა და მუშაობთ ამ ინვესტორთან რომ გადავარჩინოთ ეს პროექტი, ხო? ანუ რამდენად რეალურად ესე არის ამ თემასთან დაკავშირებითაც დამრჩა კითხვა, იმიტომ რომ როგორ შეიძლება ეს ასეთნაირად იყოს, რომ ვიცე-პრემიერი ერთ საუბრობდეს, მერე ბექასთან კონსორციუმი მას სხვას პასუხობდეს და რეალურად არ იყოს აი ეს თანხმედრა და მზაობა, ესე ვთქვათ, არ არის ისე დასკვნების გამოტანის რეჟიმში. იყოს და სხვათა შორის ძალიან საინტერესო იყო თუ არ ვცდები ბატონმა ზურაბ ჭიაბერაშვილმა თქვა თავის კითხვაში, რომ ანუ არის რაღაცეები, რაც არ შესრულდა, ესე ვთქვათ, ინვესტორის მხრიდან, მაგრამ ასეთივე პუნქტები არსებობს, რაც არ შესრულდა, ესე ვთქვათ, ხელისუფლების მხრიდან და ვფიქრობ, კარგი არის, რომ გავარკვიოთ, ანუ ეს პუნქტები ძალიან საინტერესო არის იმისთვის, რომ სრული სურათი გქონდეს, ანუ რა ხდება ამ ძალიან მნიშვნელოვანი ჟურნალისტების, მოქალაქეების, ადამიანების, ვინც ამ ქვეყანას ხო ყველაზე მნიშვნელოვანი ინტერესი არის ის, რომ ეს პროექტი განხორციელდეს, ხო, ეს სპორტი უნდა გაკეთდეს, ნამდვილად არის კონსენსუსი. რაღაცა თემაზეა კონსენსუსი მე მგონი. ერთი ის რომ ეს პროექტი უნდა გაკეთდეს და კიდევ ერთი თემა, რომელზეც კონსენსუსი არსებობს, მათ შორის სახელმწიფოს მხრიდან და თავად ანაკლის კონსორციუმის მხრიდან, რომ ანაკლის თემაზე კითხვა აღარ ისმის, საერთოდ ის გვჭირდება თუ არ გვჭირდება, გვჭირდება თუ რა ხმაწყლოვანი პორტი და ესეც მე მგონი მნიშვნელოვანი გზავნილი იყო მათ შორის ვიცე-პრემიერისგან, რომელმაც მეორე მხრიდან დაადასტურა, რომ მართალია წინა ვიცე-პრემიერს არ დავეთანხმები, რომ ესე ვთქვათ, პროკურატურამ კარგი საქმე გააკეთა და ამით დადგა დღის წესრიგში ანაკლის სპორტის მნიშვნელობა და ბევრი ჩვენგანისთვის უბრალოდ ნათელი არის, რომ ხმაწყლოვანი პორტი ამ სხვა გზებით შეიძლებოდა ამ ყველაფრის გაკეთება. პროკურატურა ნამდვილად აი ძალიან ოპტიმისტური შეხედვაა. თუმცა ბევრი რაღაცა შეიძლება არ დავეთანხმოთ, ან დავეთანხმოთ რესპონდენტებს, რომლებიც ამ თემასთან დაკავშირებით არიან ძირითადი წყაროები, მაგრამ მაინც მგონია, რომ დღეს ვართ მხოლოდ ანალიზის რეჟიმში ჩვენ, როცა შეგვიძლია მხარეებს მოусმინოთ და რაღაცა კონკრეტიკასთან დაკავშირებით ცოტა უფრო მეტი ინფორმაცია გვჭირდება. 15 წლის შემდეგ იმედია კარგად გავიხსენებთ ამ პერიოდს. იმედი მაქვს 15 წელი, ხო, ძალიან ოპტიმისტური გადმოსახედი იყო შენი მხრიდან, მეც და პესიმისტურად უყურებ უკვე ამ ყველაფერს, მაგრამ ნახოთ. იმედი მაქვს, რომ ყოველ შემთხვევაში გაცხადებული სურვილი იმის, რომ ეს პროექტი შედგეს, ორივე მხრიდან იქნება ასრულებული და ძალისხმევა არ იქნება არც ერთი მხრიდან დაშვებული. წარმატებულ ეთერს გისურვებთ. წარმატებულ ანალიტიკას ვუსურვებ ჩვენს მაყურებელს, რომელიც დარწმუნებული ვარ, რომ სამივე გამოშვება ძალიან დიდი ინტერესით მიადევნებს თვალს, ბევრი საინტერესო გელოდება და ძალიან ბევრი საინტერესო რესპონდენტის მასპინძლობა შედგება ამ სტუდიაში დღის განმავლობაში. მე ორშაბათამდე გემშვიდობებით, ასევე საინტერესო სტუმრებს გვპირდებით ორშაბათიდან დილის 8 საათიდან, ისევ საქმიანი დილის ეთერში. ბედნიერ უქმეებს გისურვებთ და ორშაბათამდე შაბათს წარმატებები საქართველოს ეროვნულ ნაკრებს ფეხბურთში შვეიცარიასთან. აი ევროპა იმედია შვეიცარიას მოვუგებთ. ბევრი რამით არიან წინ, მაგრამ ხვალ იმედია ვაჭრობთ. ბედნიერი უქმეები.